მოკლედ სალამი, ეს არის თავის დრო, მისი მორიგი ეპიზოდი, დასაწყისში ყველა შევახსენები, რომ უკვე გვაქვს ყველა სოციალური ჩენელი მე მგონი, ვისაც არ უნდა ვიდეოთ ნახოს, ეს ყველაფერი შეუძლია Spotify-ზე მოგვისმინოს, ვისაც არ უნდა სრული ეპიზოდი ნახოს, რომელიც გრძელი იქნება, შეუძლია TikTok-ზე მოკლე ვიდეოებად ნახოს. მოკლედ რა ფორმატში და როგორც ესიამონება ჩვენს მაყურებელს თუ მსმენელს, ისე შეუძლია შემოგვიერთდეს და გამოგვიწეროს. დღევანდელი ჩვენი სტუმარები, დღეს ორი სტუმარი ყავს და არა ერთი. ეს არც ისე ხშირად ხდება, მაგრამ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს და ამიტომ წარგიდგენთ ამ სტუმრებს და მე ესეთი ტრადიცია გვაქვს სტუმრები თავიანთ თავს თვითონ წარადგენენ. დღევანდელი ჩვენი სტუმრები კი არიან ლევან ბუთხუზი და თემო პოპიაშვილი. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. და შეიძლება რომ გაეცნოთ მაყურებელს ვინ ხართ, რა ხართ. დაიწყო. აი, მე ვარ თემო, როგორც ითქვა. ვარ ფოტოგრაფი და ძალიან დიდი ხანი, სანამ გადავწყვეტდი, რომ ვარ ფოტოგრაფი, მუშაობდი გარემოს დაცვის სფეროში და ეხაც ნაწილობრივ მუშაობ ამ სფეროში. ძირითადი ფოკუსი, როცა დავიწყე მუშაობა, იყო ვაშლოვანის დაცული ტერიტორიები და მერე ნაკრესთან ერთად უკვე მთელ საქართველოში გავაგრძელა. ამჟამად ძირითადად ფოტოგრაფია, ჩემი საოჯახო სასტუმრო მაქვს დედოფლ წავში და აი ამ სფეროში ვარ. ჩემილია უკვე, ნუ ჩემი სახელი არის ლევან ბუთხუზი. მოკლედ რომ თქვა რამდენადაც შესაძლებელია, მოკლედ ესე იგი განათლებით თუ არ ბიოლოგი. მუშაობდი მრავალი წელი აკადემიურ მეცნიერებაში და შემდეგ უკვე ბიომრავალფეროვნების კონსერვაციაში, ანუ ბიომრავალფეროვნების დაცვაში და კვლევაში. თემა მახსენა ნაკრესი, ეს ორგანიზაცია, რომელიც ჩემი დაფუძნებულიც არის რამდენიმე ადამიანთან ერთად, დღევანდელი ზურა გურიელიძე, რომელიც არის ზოოპარკის დირექტორი, იყო ჩვენი თანამფუძნებელი, ბატონ იასონ ბადრიძე, რომელიც იყო ჩვენი პროფესორი, გიგი თევზაძე, რომელიც ილიაუნის პროფესორი იყო და ნათია კოპალიანი, რომელიც ილიაუნის პროფესორი არის ახლა, გიგი თევზაძე რექტორი რომელიც იყო. და ამ ადამიანებმა და გია თოდუა ერთად ძალიან პატარა ვიყავ მაშინ, 90-იანი წლების დასაწყისი იყო, როდესაც დავაფუძნეთ ნაკრესი, ზუსტად ის ორგანიზაცია, სახეობათა კონსერვაციის ცენტრი, რომელიც თემა მახსენა. შემდეგ მრავალი წლის მუშაობის შემდეგ ამ ორგანიზაციაში მოვიდა დრო, რომ ცოტა შემეცვალა პრიორიტეტები და გადავწყვიტე, რომ ესე იგი გარემოს დაცვითი განათლება, განსაკუთრებით ბიომრავალფეროვნების დაცვითი განათლება და მეცნიერების პოპულარიზაცია იყო არსებითად მნიშვნელოვანი ჩემთვის. მე და ჩემი კოლეგები ვიყავით ერთ-ერთი მრავალ ქვეყანათა შორის, ახლა ნუ ბევრი ქვეყანა მაქვს მოვლილი 70-მდე, მინდა ვთქვა, და ვიყავით უგანდაში, გორილებს ვაკვირდებოდით, როდესაც ამერიკა ჩემმა მეგობარმა გიორგი რამიშვილმა და იქ და მითხრა, რომ იცი, გვინდა შემოვიყვანოთ საქართველოში ჟურნალი National Geographic და თუ დათანხმდები, რომ იყო მისი მთავარი რედაქტორი, რაზეც სიამოვნებით დავთანხმდი, მივატოვე უგანდა და გამოვიქეცი საქართველოში, დავიწყეთ მუშაობა და შემდეგ 7 წელიწადი ვიყავი ამ ორგანიზაციის და ძალიან მეამაყება ამ ორგანიზაციის არამარტო ჟურნალის მთავარი რედაქტორი, არამედ თბილისის საქართველოს ოფისის დირექტორი. შემდეგ უკვე პანდემიამდე ცოტა ხნით ადრე დავაფუძნე ორგანიზაცია, რომელსაც, ნუ საერთოდ ზოგადად ეს ვფიქრობ ხოლმე, სადაც 5-7 წელი არის მაქსიმუმი, სადაც ადამიანს შეუძლია იყოს, იმიტომ რომ ეს საერთოდ ქართული სენი არის, არამარტო ქართული, მაგრამ უმრავლე შემთხვევაში ქართული სენი არის, როდესაც ადამიანები ეზრდებიან ხოლმე სკამს, არც სხვას აძლევენ გაზდის საშუალებას და არც თვითონ იზრდებიან, იმიტომ რომ იხარშებიან ხოლმე თავიანთ წვენში. მე ეს ვიცოდი, რომ ეს არ შეიძლებოდა, ეს ჩემ ერთ-ერთ პლიუსად მიმაჩნია და ამიტომ 5-7 წლამდე, სადაც ხელმძღვანელ თანამდებობას სადაც ვარ ხოლმე, შემდეგ იმას ვტოვებ. ასევე გადავწყვიტე რაღაც მომენტში, რომ National Geographic-ში გავზარდებ ჭყალებში, რა თქმა უნდა, ახლა მე ფიზიკური და არ იგულისხმება, ძალიან კარგი გუნდი, ისევე როგორც ნაკრში ჩემი დამსახურებაც არის, ეს კაციც შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი ერთ-ერთი ხელშეწყობილი არის ყოველ შემთხვევაში, მე რომ მოვდიოდი Geographic-ში, მაშინ მოვიდა ეს ნაკრში. გადავწყვიტე, რომ ესე იგი ჩემი National Geographic-იც ავაგე უკვე, მას შეუძლია დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, 17-ის დახმარებით მას შეუძლია უკვე იყოს და წამოვედი უკვე ხომ ციური დეიდას გასანათლებლად, იმიტომ რომ National Geographic-ი თავისთავად არის ძალიან ესეთი მაღალი დონის ჟურნალი და რაღაცა გარკვეული თავისი აუდიტორია ყავს და პანდემიამდე ვგრძნობდი, რომ რაღაცა დადგება საქართველოში, რაღაცა მომენტი იქნება, როდესაც ჩვენ დაგვჭირდება სერიოზულად ვიცოდეთ
რაღაცები, რის გამოც არ უნდა დავიხოცოთ. Მე რა თქმა უნდა პანდემიას ვერ დავინახავდი ვერანაირად, მაგრამ მოხდა ეს და სწორედ National Geographic-ი არიძლეოდა საშუალებას, რომ ჟორა ბიძია და ციური დეიდას გამოგონილი პერსონაჟები მიყავს. Matze gausuliqav, imito ro misi segmenti aris sashualo da magali shemosavliani adamianebi interesit savso, romelis mova sakhshi daghlili tavis intelektualuri samushaodan, tavis biznesidan gadashlib shvenia jurnals, fotojurnals da tsaigitkhavs. Magram tsiuri deida da jorabizia rchebian garets interesisa, ris gamots pandemia daiqo tu ara, chven qavda 17000 gardatsuli, romelis arunda gardatsuliqo da 70% აუცილებელი ადამიანი. ეს რა თქმა უნდა ზუსტად იმის ბრალი იყო, რომ არავის არ ქონდა მეცნიერების კომუნიკაცია ადამიანებთან, მეცნიერების შესახებ და ადამიანებს სამწუხაროდ სჯეროდათ ბუნებრივი ძალის და ასე ბუნებრივი ძალის მიერ გამოწვეული რაღაცა ისეთი პრობლემებისა, მათ შორის ჩიპები და ასე შემდეგ. იცით ახლა ეს ყველაფერი. Ну, შემდეგ პანდემია მომისწრო და უკვე ასე თქვა, როგორც ახლა ჩემი სტუდენტები ძახიან ხოლმე, ვერ მოვხოდე CD ისე კარგად, როგორც საჭირო არის, მაგრამ ახლა მოხოდვის ფაზაში მაქვს, თუმცა რამდენიმე ძალიან სერიოზული პროექტი, აი აქ ტერმინალში, ჯინოს დახმარებით და ტერმინალის დახმარებით გავაკეთეთ ფანტასტიკური პროექტები, რომელზედაც მე ვილაპარაკებ, რადგან თემა მახსენა ფოტოგრაფიასთან მიმართებაში, თუმცა ახლა რომ დავასრულეს ჩემი უზარმაზარი ეს იგი შესავალი და ბოლოს და ბოლოს რომ ბოლოსკენ გავიდე, ვარ აი ახლა აი ამ მოხოდვის ფაზაში CD-ს, რომელიც არის მეცნიერებისა და გარემოს დაცვის პოპულარიზაციისა და მეცნიერების კომუნიკაციის ორგანიზაცია, განათლებაზე არის ძირითადად ორიენტირებული, თუმცა მასში შედის ესეთი სეგმენტი, აი აქ შემაისურს აწერია People and Cultures, ხო, ადამიანები და კულტურებიც, რომელიც პრინციპში ცოტა მოპარული მაქვს National Geographic-ის კონცეფციიდან. ჯანმრთელობასაც ეხება, სადაც მეცნიერება არის, სადაც მეცნიერებაზე არის რამე დაფუძნებული, მათ შორის ხელოვნებაც კი შეიძლება ვარდებოდეს CD-ს ინტერესში. ეს რამდენადაც შესაძლებელი იყო მოკლედ მე თქვა. მე თუ მომეცით საშუალება ძალიან ბევრს ვილაპარაკებ. ამიტომ და გამაჩეროთ ხოლმე. არა, მაგ მაგისთვის რომ ბევრი ვილაპარაკოთ. არა, შეგეძლოთ ეს კითხვებს და ცოტა შემავიწროვეთ. არა, ძალიან კაი შესავალი იყო თან ახლა ეგ რაღაც ბევრი ახალია ჩემთვის ხა CD პირველად გავიგე მაგალითად. ეხლა ვიხოდებით და იმიტომ გაიგეთ პირველად. კაი, თან ახლა სოციალური ქსელები არ მაქვს ასე შემდეგ და ესეთი ცოცხალი კომუნიკაცია მიშო. იცი რა, უკაცრავად ვიცარგებლები მომენტი, თორედაც თავიდანვე მინდა რომ თქვა რომ მე ვიღაცა არ გადართოს, არ გადმართოს და ასე შემდეგ. თქვენ ძალიან კარგად თქვით, რომ 2 საათი შეიძლება ძალიან გრძელი იყოს. ახლა რადგან თემოზე ვლაპარაკობდი და ახლა მოხოდვის ფაზაში მაქვს, ხო? ორგანიზაცია, ну, фантастиური ბორდი ეგრეთ წოდებული გამგეობა მყავს ორგანიზაციაში, ბეჟან ლორდგიფენძე ჩემი მეგობარი, რომელიც ასევე CD-ს, то есть ნაკრესის წარმომადგენელი არის, ლაშა ბაბუაძე ჩემი მეგობარი და მინდა რომ ესე იგი თემოც გაერთიანდეს მოკლედ ამაში და მინდა რომ ესე იგი არა მარტო ჩვეულებრივ წევრად იყოს და მე მგონი ამაზე დამთანხმდა, ასევე მინდა რომ ჩემი ორგანიზაციის ბორდის, ანუ გამგეობის წევრიც იყოს, იმიტომ რომ ერთად ძალიან სერიოზული რაღაცები მინდა ვაკეთო. ეს არ არის რა თქმა უნდა მისთვის ასე ვთქვათ მოულოდნელი, ჩვენ ამაზე მანამდე ლაპარაკი ქონდა და თუმცა ამისით ხმას მინდოდა თავიდან რომ ჩვენი ურთიერთობა ახალ ფაზაში გადადის და მე მგონი ძალიან ესეთი კარგი მომავალი აქვს ისაც, იმიტომ რომ ამისთან ადამიანები დასაკარგები არ არიან. ჩვენი ერე. მადლობა, მადლობა. ჩვენც მადლობა, რომ გაგვიზიარეთ ესეთი შიდანური კომუნიკაცია. ცოტა შორიდან დავიწყებ მაშინ და გითხავთ, ანუ აი პატარა ლევანი და პატარა თემო რო გამოვყვეთ იქიდან, რაც ანუ ყველა მისწავლე სკოლაში ბიოლოგია ყველა შევეხეთ რაღაცას, მაგრამ ფაქტია რომ ვიღაცები უფრო დაინტერესდით და ხმათ ჩახვეთ ვიღაცები არა და სათხდება ხოლმე ეგ რას უმაინტერესებს ყველა რაღაცნაირად ვეკითხები, როდის ირჩევს ადამიანი, რომ აი ეს არის ჩემი საქმე და იქნებ ეგრე გამოვყვეთ თქვენ პატარაობიდან აქამდე როგორ მოხვით. ხო. მე ესეთი ისტორია მაქვს რა ამ შეკითხვას ხშირად სვამენ ხოლმე და ხომ არის ეს ბავშობა იყო ეს 90-იანი წლები როცა არაფერი არ იყო რა რა დასასვენებლად წასვლა და რა მშობლებ მუშაობდნენ დღე და ღამე და მეც ჩემით ვირტობდი თავს არა დენი არა არაფერი და სახში ქონდა ერთი დიდი ატლასი რაღაც გეოგრაფიული თავისი ფოტოებით ну ეხა ყველგან არის ეგ ესეთი რაღაცები, მაგრამ მაშინ ისუიათობა იყო და ეს იყო ჩემი გასართობი ერთ-ერთი, რომ ამ ატლას ვათვალიერებდი, ამ ტერიტორიებს უყურებდი, სურათებს უყურებდი და მე ვფიქრობ, რომ ამან გამოიწვია ის, რომ მაინტერესებდა აი რა შეიძლება მეტი მოგზაურობაზე, ბუნებაზე მეტი გამეგო. მე ბუნებრივად მოხდა ისე, რომ გეოგრაფია ვირჩიე
და მე ისევ შემთხვევით და თავისით, ისე რომ მე დიდად არ ხვარიან ადამიანები, რომ აი რაღაც მიზანი აქვს და იმისკენ რაღაცნაირად თავისით გამოვიდა შემთხვევით, ესე რომ ერთხელაც წავედი ვაშლოვანში, ძალიან შემთხვევით ჭირდებოდათ მიხმარება ვიღაცებს და დამიძახეს. იქ გავიცანე იქაური ხალხი და ცოტა ხანში დამირეკეს, რომ სამუშაოს გთავაზობთ, წამოდი. Da, studenții vii cala mașină, ac, ha, tvilișii rohar, zan aktivuri, ha, ra, uamravi, tavșii sakcevia, megobre vida, cale dedopris garo, și sadac, ai ro dabnel debota, zan tavșii, sam sa hulian, sa hulian, sa hulian, midiudim, erti adamieni ar hulian, da, kușași, ra, sadac, kilometru na hivar, sau kilometru, se gaudiodi. Tats lili, microvoibuli, da, iko, raca, periodi, zan, depresie zoarze, mara, mere ucep, ați ახალი ინტერესები კიდე, nu aș lua și mușau, pic și ghidlia, ca, uite, asta s-i raga țin ahora, tan camera mag, manam de es camera, ce mi-ți s-a arțot snăgut, da. Am mușat o administrație și potu aparate, via, da, ese, nelnela, nelnela, ma am mușat de ansperu și mere, atunci când na crestan momiția, șeheba, pirul a pejani, o ce am usul datul se zebde, nu mă sați să te loga o cheta, da, e signal, da, e gargara, da, varaudob, dar oi, datul ce e lăsat, da, mogda, mrahat periodis mere, da, an, s-a dat punac și ea, da, ubrau signalii argamodis, da, cadă ați voi taro, satita o quadratul kilometri, misul ihoda, i se da escanere vina, uprozilieri antene. Da, am quadratul kilometrul ze dau pe bodimet. Da, mere ese gaucan bejani, mere albat ese mohti na creșit simtoro. Icodne ro ik viqavi, mere ragats proiekti iqo, romelits vashlovanze iqo koncentrirebuli da nu ik cirdebodat adamiani da ese es adamiani me aghmochti da mere მოგვეთით აქამდე რა. Ეს ხო ჩემი ისტორია, როგორ აღმოჩნდი ამ სფეროში. ატლასი დაიწყო მოგვეთით. ხო, ესე დაიწყო და რაღაცა შემთხვევით არ იყო ეს ხო. მე ატლასი ინტერნეტივით იქნებოდა მაშინ, ანუ ხარ ინტერნეტია მანდეგრე, ფანჯარა, ახსნის ფოლები გიფართავდება. მეც ხარ ძალიან ბუნდოვნად მომს რაღაც ეგეთი რაც მქონია სახში. იპოვე ვარსკლავში. რატომაც წარმოიდგენია, რომელი ატლასიც არის, ესეთი საბჭოთა ატლასი იყო, აი ესეთი ფერის გარეკანი ქონდა და შუაში დედამიწა გარედან იყო. სხვადასხვა ფენები რო ქონდა ეგ ხო? მე ეგრე მგონია რომ ეგ რა თქმა უნდა უამრავი ატლასი იყო. დედამიწა ახატია ოღონდ როგორც გრძედები და განედები თეთრად. მეტი არაფერი. უბრალოდ ეს და და გარშემო ქონდა, აი ზუსტად აი ფერის ქონდა ეგეთი საბჭოთა ის ქონდა ატლასი აი ქიშდებოდა. რა პატარები ხარ. რა პატარები. აი თქვენი სიყვარული როგორ იწება? ხო, ჩემი სიყვარული იწება ჯერტი იმის თქმა თამამად შემილია რომ კარგი მეხსიერება მაქვს და ძალიან ძალიან პატარაობიდან მახსოვს ჩემი თავი. Ძალიან ცხადად მახსოვს საბავშვო ბაღში როგორ მიმიყვანეს, როგორ ჩამარტყეს თავში კოვზი და ასე შემდეგ კიდე უფრო ადრინდელიც. Rato ვამბობ ამას რომ არ მახსოვს ჩემ ცხოვრებაში არც ერთი მომენტი, როდესაც მე არ ვიცოდი რა მინდა და ეს მაშინ რა თქმა უნდა ბიოლოგია როგორც ასეთი ბავშვობაში არის, მაგრამ ვიცოდი რომ მინდა ცხოველი. გვქონდა ვერაზე კერძო სახლი, ეზოიანი, იქ მუდმივად იყვნენ დაწყებული ვირთაგვებიდან დამთავრებული, არ ვიცი მე გოგოცი და ჭიანჭველებით, ბავშვობიდან ობსესია მქონდა რომ აგვირდებოდი ამებს და ყველა მიწოდა რომ მე უნდა გამხდარიყავი ბიოლოგი. Ну, მინიმუმ ветеринари майнц. მაგრამ ну ბიოლოგიისკენ მიდიოდი. ასე რომ ჩემ ცხოვრებაში არ იყო მომენტი, როდესაც არ მინდოდა ეს. შემდეგ უფრო რაღაცა დაიხვეწა აზრი. Da, nu rog abigero biologia arsebos, și am de gupăr fundamentului kitrovi tinejerovi sasakși, gacinte, e kitrovi romuzdat, nu pasva e ratominda biologia, ha? Da, nu, ovul twist vicodi, ertip asohiro, minda, გავიგო როგორ არის მოწყობილი სიცოცხლე. ეხლა რაღაც ძალიან ამბიციურია, რა თქმა უნდა, ვერავინ არ გაიგებს, მაგრამ მაშინ მჯეროდა, რომ აი ვიღაცა ტიპი იყო, რომელმაც შეცვალა სამყარო. სადღაც მე თინეიჯერობის ასაკში გავიგე და ნუ ეს ტიპი, რომელმაც ბიგლით იმოგზაურა სამყაროს გარშემო, მაგრამ მისი ცნობილი სიტყვები იყო, რომ ჯერ კიდე ბევრი რამე აღმოსაჩენია და სამყარო არ არის ესე ჩემს მიერ დასრულებული აღმოჩენა. Ну, მოგესალმება დარვინზე არის ლაპარაკი და მე ყოველთვის ვიცოდი რომ დარვინი იქნებოდი. ახლა რა თქმა უნდა, ეს ძალიან ამბიციური ამბავი არის. მე როდესაც გავიზარდე, მივხვდი რომ დარვინი ვერ იქნები.
მაგრამ შეიძლება სალვადორ დალის ნათქვამი მახსენდება, რომ სადღაცა 12 წლის ასაკშიო მინდოდა დიქტატორი ყოფილიყავიო, რაღაც იმის ასაკში რაღაცა მეორე 30 წლის ასაკში მინდოდა ღმერთი ყოფილიყავიო და მეორე ჩემი მადა სულ იზრდებოდა და იზრდებოდა და ღმერთიც კი დაუნდო და არ ვიცი, მაგრამ ეს ალბათ ადამიანის კარგი გაგებით სიხარბეს გულისხმობს და ამიტომ მუდმივად ეს რაღაც ამბიციური ამბები მქონდა. ყოველთვის ისეთი და ესე იგი ორი რამ არსებობს, ერთი როცა შემთხვევით, ასე ვთქვათ, ევოლუციურად შემთხვევით მოხდები სადღაც და შემდეგ გაშლიფრთებს და ხდები ის რაც ხარ, მაგალითად თემო მეორე არის, რომელიც აი მიზანმიმართულად რაღაცებს აკეთებ და აკვიატებები გაქვს, მე მაგალითად ცოტა აკვიატებების ტიპი ვარ, ცოტა დელუზიების, მაინდა მაინც ჯანსაღი ფსიქიკა არ არის ესა, მაგრამ ყოველთვის რაღაცები მქონდა აკვიატებული. მაგალითად ბავშვობიდან მქონდა ორი რამ აკვიატებული, ერთი იყო ისევ ჩემ ბავშვობას უკავშირდება, ასე რომ არ გავდივარ იმ კითხვიდან, რაც მენ დამისვით. წიგნი იყო, რომელსაც ერქვა მონადირე, ჯონ ჰანტერის, ნადირობის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, მაგრამ ფანტასტიკური იყო ის, რომ ესე იგი აფრიკაზე, აღმოსავლეთ აფრიკაზე და კენია, ტანზანიაზე იყო ეს წიგნი. ჯონ ჰანტერი იყო მისი ავტორი, როგორც გითხარით, პროფესიონალი მონადირე იყო, მაგრამ მე მხიბლავდა, იმიტომ რომ იქ ჰქონდა ფანტასტიკურად აღწერილი აფრიკა, აღმოსავლეთ აფრიკა. და ბავშვობიდან, ეხლა მე კომუნისტურ ბავშვობას მოვესწარი, აბსოლუტურად დახურული იყო ყველა საზღვარი, რა თქმა უნდა, და ჩემი მეგობრის ლადო გურგენძის მამა რაღაცნაირად მოხვდა ანგოლაში და რაღაცა ფიქრობდი ეს რა საოცრება არის, მაგრამ ბავშვობიდან ვიცოდი, რომ მე აფრიკაში აუცილებლად მოხვდებოდი და მგრძნობდი, რომ ეს არის ჩემი ბიოლოგიური სამშობლო. და მეორე აკვიატება, რაც მქონდა სხვათა შორის, იყო, რომ იყო გვანჯ აფაკიძე, ესეთი კაცი, რომელიც არ მინახავს თვალით და ესა მუხუცი კაცი იყო, სადღაც ალბათ ბაბუა ჩემის ასაკისა, ნუ რა თქმა უნდა დიდი ხნის გარდაცვლილი არის, მაგრამ ესეთი ნატურალისტური რაღაცებს წერდა ხოლმე გაზეთებში, კომუნისტურ გაზეთებში. მახსოვს უბრალოდ 10 წლის ვიყავი და იმიტომ მახსოვს კარგად, რომ მაშინ მკითხულობდი ტომ სოიერს და ტომ სოიერი არის 10 წლის და ჩემი თავის იდენტიფიცირებას ვაკეთებდი. ახლა ამას მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ იმიტომ, რომ ესე იგი 10 წლის რომ ვიყავი, იმდროინდელი ამბები არის. და ვკითხულობ გვანჯ აფაკიძის პატარა ნაკვესი არის რომელიღაცა გაზეთში, არ ვიცი, შეიძლება კომუნისტი, ახალგაზრდა კომუნისტი, რაღაც ეგეთი იყო რა. და ვხედავ, რომ ის ცხოველი, რომელსაც მე ვკითხულობდი ჯონ ჰანტერის წიგნში, მონადირეში, ლეოპარდი არის, ესე იგი, აქ მოკლული ეს ლეოპარდი და მას ადამიანები ადგენენ თავზე და ეს არის საქართველო. და გადავირიე, ხო, ფოტო იყო, ეს ფოტო არსებობს, მე მოვიძიეთ კიდევაც და ესე იგი გადავირიე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო აბსოლუტური აღმოჩენა, 10 წლის ბავშვი ვარ და ნუ ლეოპარდი, რომელიც გაგონილი მაქვს ჯონ ჰანტერთან, უცებ საქართველოსი არის და თან წერია, რომ ბოლო ეგზემპლარი მოკლეს თუ რაღაც ესეთი ამბავი იყო, ხა ზუსტად არ მოსულ შინაარსი, მაგრამ რაღაცები არის გამოსაკვლევი, რომ კიდე იქნება ალბათ. ნუ გადავირიე, საშინელი აღზნება და მემართა, დავჯექი ჩემი ოკრობოკრო იმითი ხელით დავწერე წერილი რედაქციაში, რომ ბატონ გვანჯ აფაკიძეს, მე მგონი არ მეშლება მისი გვარი, შეიძლება გვანჯ მანია თუ აფაკიძე, არა, გვანჯ აფაკიძე ის არის, რა ქვია, კონსტანტინე გამსახურდიას ერთ-ერთი, ხო, გმირი, გვანჯ მანია, მანია უკაცრავად ბოდიში, მის ასე ვთქვათ შთამომავლებთან დიდი ბოდიში, ხო, ამისთანა პატივსაცემი კაცი არ უნდა დამეწყებოდა, გვანჯ მანია. და ესა რა ქვია, ამ კაცს მივწერე, რომ ბატონო გვანჯი რაღაცა აგერ მე ვარ ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდა, რომელსაც უნდა ლეოპარდის მოძებნა და თქვენთან მიგულეთ და წამიყვანეთ ექსპედიციაში. 10 წლის. 10 წლის ვიყავი. Ну, შეიძლება 11-ის და ახალი დამთავრებული ქონდა ტომ სოიერი, მაგრამ ნუ ყოველთვის მაგასაკის ვიყავი. გაგიკვირდებაც და მიპასუხა წერილი, მომივიდა სახლში და გადავირი სიხარულისგან, ჯერ ერთი რომ ჩამთვალა ადამიანად, ამხელა კაცმა, ბაბუა ჩემის ხნის ალბათ ასე მეგონა, კიდე ერთხელ გვანჯი მანია იყო ბოდიში, გვანჯი აფაკი წიმდა, რომ სახელი არ ძალიან უცნაური და ამ ავრი ამის გამო, მომივიდა წერილი და მითხრა, რომ ლევან, დიდი მადლობა ამისთანა წერილისთვის, რა თქმა უნდა, კარგი არის, ოდესმე იქნება, მე უკვე ფიზიკურად აღარა ვარ იმ ფორმაში, რომ ექსპედიციას ჩავუდგე სათავეში, მაგრამ შენაირ ახალგაზრდა მე მჯერა, რომ ის იპოვის ლეოპარდ საქართველოსში და ეს დამრჩა ეს აკვიატება თავში და ორი აკვიატება მქონდა, რომ უნდა წავიდე კენიაში და საქართველოსში უნდა ვიპოვო ლეოპარდი. მოხდა ისე, რომ თუ ძალიან სერიოზულად გინდა რაღაცა, ის აუცილებლად ახდება. ეს ალექსანდრე ბლოკი ძალიან ცნობილი და მერე ბორხესი ძალიან ცნობილი, ეს არის, რა ქვია, თეზა არის. ოღონ ძალიან უნდა გინდოდეს, აი ძალიან უნდა გინდოდეს და თუ ის არ ახდა რაც შენ ძალიან გინდოდა, გულგაცრუება და გულგატეხილობა მოჩვენებითია, იმიტომ რომ ახდა ზუსტად ის, რაც გინდოდა. ანუ თუ რაღაცა სერიოზულად გინდა, აუცილებლად მოხდება. ლეოპარდი შეიძლება მე ვილაპარაკოთ, რომ თემოს ბევრი დრო არ წავარწმა, მაგრამ
გაიხსნა თუ არა საზღვრები დაავლე ჩემო ორ მეგობარს ხელი და გავარდით ესე რა ქვია კენია ტანზანიაში იმის მერე იქიდან ფეხი აღარ ჩამომიდგას ეს ჩემი ბიოლოგიური სამშობლოა აღმოსავლეთ აფრიკა როგორც ყველა ადამიანის ჰომო საპიენსის უყოლესი და საქართველოს რა თქმა უნდა სოციალური სამშობლო ეს ორ სამშობლოს შორის ვარ და 90-იანი წლების ბოლოსკენ 2003 წელს უკვე აღმოაჩინეთ საქართველოს პირველი ლეოპარდი ნოე, რომელიც ნაკრესიდან იყო და ბეჟან ლორდგიფანიძე ახსენა და ბეჟანი და გიორგი დარჩიაშვილი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ფიზიკურად ნახეს, მაგრამ ძალიან დიდი იკმაყოფილება მაქვს, რომ იმ დროს ნაკრესის დირექტორი ვიყავი და ჩვენს მიერ მოპოვებული გრანტით და ჩვენს მიერ ჩვენ ტვინში ჩაჭედილი აი აკვიატებით და აღმოჩნდა, რომ იასონ ბადრიძესაც ეს აკვიატება ჰქონდა, ზურაგური ელიძესაც, ნათია კოპალიანსაც, ყველა აკვიატებული გიჟები ვიყავით, ესე შევიკრიბეთ და ბეჟანი წავი და გიორგი და აღმოაჩინეს უცებ კვალი და მას თალკე ისტორია აქვს მოკლედ და რო დავასრულო ისე ატყობთ ხო რომ ძალიან ბევრს ვაპარაკო და რომ დავასრულო პასუხი ხო რომ დავასრულო პასუხი კითხვაზე არის ის რომ ესე იგი არც ერთი მომენტი არ იყო ჩემ ცხოვრებაში როდესაც მე არ ვიცოდი რომ ბიოლოგია უნდა ყოფილიყავი რა თქმა უნდა რაღაც ასაკში არ ვიცოდი ბიოლოგია რა იყო მინდოდა ცხოველი და ცხოველთან ურთიერთობა შემდეგ კი უკვე ამან მიიღო ესეთი ფორმალიზებული სახე და გავხდი ბიოლოგი საველე ბიოლოგი და ეხლა უკვე გადავედი ისევ ბიოლოგიისა და ზოგადად ბუნებისმეტყველების მეცნიერების კომუნიკაციაში ანუ პოპულარიზაციაში. ესეთი კითხვა მაქვს ორივესთან. ამ სამყაროსთან დაახლოება და სიახლოვის თავარი მიზანი რა არის? ის რომ უბრალოდ გაიგოთ და შეისწავლოთ როგორ არსებობენ და თანაცხოვრობენ ჩვენთან ერთად, ის რომ გაიგოთ და შეისწავლოთ და მათი დახმარება სცადოთ, რაღაც მათი ცხოვრების პირობების გაუმჯობესება და ასე შემდეგ, თუ კიდე შეიძლება რაიმე სხვა, მაგალითად ის, რომ გაიგო, მეც არ მგონია, მაგრამ უბრალოდ მაინც ვიტყვი, რა მგონია თქვენ ეგ ადამიანები იყოთ, მაგრამ გაიგო, შეისწავლოთ და მასზე დომინაცია კიდე უფრო, რა ქვია, მყარი და ძლიერი გახადოთ იმის კაცობრიობის ადამიანის. ალბათ ყველაფერი ერთად, მაგრამ ხო, ну, ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იყო რა, იმიტომ რომ როგორც წეგანაც რო თქვი, საერთოდ ამ ყველაფრისგან მოწყვეტილი ვიყავი, ვიცოდი რომ არსებობდა, მე ესე მაუგლი იყო, ტარზანი იყო, რაღაც წიგნებს კითხულობდა და იქ რო წერია, თითქოს ეს რაღაც სადღაც პარალელურ სამყაროში არსებობს და რეალურად არ არის ეს, იმიტომ რომ ვერც ხედავ ტელევიზორში, ტელევიზორი ქონდა, მაგრამ დენი არ იყო და გამორთული იყო უმეტესად და თუ ჩაირთვებოდა არ იყო რა ეს გადაცემების შესაბამისი. ხო და სულ გაქვს ამის ინტერესი. ჩემ შემთხვევაში ესე იყო, რაღაც ინტერესი მქონდა, რომ ჩემი თვალით მენახა ეს ყველაფერი რა. და აი ლევანის ისტორიას გავაგრძელებ პარალელურად ჩემი პოზიციიდან, როგორ იყო ეს ლეოპარდის თემა. ჩემი კამერით. ხო. Ну, სადღაც ჯერ მაშინ სტუდენტი ვიყავი და ვიღაცა მოიტანა ლეოპარდის ფოტო, რაღაც ამ ზომის ფოტოა და ეს ნაკრესის გადაღებული ლეოპარდი ჩანს და აი ეს გადაუღიათ ჩვენთან ნაკრძალში და გავატარ ყურადღება არ მოაქცია. რა, აი თითქოს რატო იცი არ დამეჯერა თან რაღაცა ფოტოა, ვერ დავაკავშირე რომ ესე ახლოს არის ჩვენთან და შეიძლება აქ დადის ესეთი ცხოველი და დარწმუნებული ვარ, ეხა კამერები მარტო ვაშლოვანში ეყენა, მაგრამ შეიძლება რომ ლეოპარდი ძალიან ახლოს მოდიოდა მოსახლეობასთან, სადაც ჩვენ ცხოვრობდით. მაგრამ ნუ რაღაც ყურადღება არ მივაქცია და ძალიან მალე უკვე რომ ვაშლოვანში დავიწყე მუშაობა და ჩავედი და ნახე ნაკვალევი, უყურებ, იცი რომ ლეოპარდის ნაკვალევია და ცოტა ხნის წინ ამან გაიარა. აი მაშინ მივხვდი რომ მაშინ გავაცნობიე ეს ყველაფერი, რას ნიშნავს, რომ ესეთი რაში გავყავი თავი. რაში გავყავი თავი რა. ხო და ну ეს არის პირველ რიგში ძალიან დიდი ნება, ეს რომ გაინტერესებს და რაღაცებს, მე შენი თვალით რომ ნახავ იმას, მაგალითად მგელს რომ დაინახავ და პირველი აი კონტაქტი რომ შედგება რა, შენსა და მგელს შორის, ცხოველს შორის, რომელზეც რაღაცა მითებში ხსმენია. ეგ არის პირველი. მე პრაგმატულად რომ შევხედოთ, ეხა ჩვენ რა გარემოში ცხოვრობთ, ეს ერთნი ვართ ხო, რაღაცა ესე კი იმდენად შორდებით ყოველდღიურ ცხოვრებით ბუნებას, რომ ხანდახან ბევრი ადამიანი ვერაცნობიერებს იმას, რომ რაღაცა ეს ერთი მთლიანის ნაწილია, მაგრამ ესეა. და გვაქვს პასუხისგებლობა, რომ ვიცოდეთ
თუნდაც იმიტომ ისევ კოვიდის თემას რო შევიხოთ, ხო, ხა რამდენად მართალია ძნელი სათქმელია, საიდან წამოვიდა ეს, მაგრამ თუ რამურიდან წამოვიდა, რაც მეტი ინფორმაცია გაქვს ამ ყველაფერზე, ვირუსიდან დაწყებული, სპილოთი და ვეშაპი დამთავრებული, მით უკეთესია და აუცილებელიც არის და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ საჭიროც არის პრაგმატულად რო შევხედოთ. ბეტონ. ჩემი პოზიციაც აბსოლუტურად გავს რა თქმა უნდა თემოს პოზიციას. უბრალოდ ერთ ხატოვან მაგალითს მოვიყვანდი, რომ ჩვენი პოდკასტის მაყურებლისთვის, მსმენელისთვის უფრო ესე კი ცხადი გახდეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისმებო ხოლმე საკითხი, ზუსტად ასე როგორც მართებულად თქვენ დასვით, ხო, იმიტომ რომ არსებობს პრაგმატული მხარე და რაღაცა თქვა ემოციური და ნუ რა არის აქ განსაზღვრელი არა. ეხლა ვინც პოდკასტს YouTube-ზე ადევნებს თვალყურს, ანუ ვთქვათ, შეუძლია მე და მინახოს, ნუ ხედავს ვთქვათ ჩემს უკრაინულ იმას რაკვე სიმბოლიკას, თემოს უკეთია ახა და ამას წინათ ერთ-ერთ ეთერში ყოველთვის არ მომბეზდება ამას ლაპარაკი. როდესაც კითხულობენ ასე რომ დაისმება ხოლმე კითხვა, ხო, იმაზე ვპასუხობ, რომ როდესაც შენს ძმას და დას, ნუ ამ შემთხვევაში უკრაინელებს ამაკლაპარაკი, ხო, უჭირთ და ჩვენ ვიცით საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ არის ძმაკაცობა, დაქალობა, ხო, ეხა ეს არ გვესწავლება. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის მთელ მსოფლიოში, რა, მაგრამ ჩვენ რაღაცა ზედმეტად ვამაყობთ ამით. როდესაც შენ ძმაკაცთან დაკავს უჭირს, შენ მის გვერდზე გეხარ და წერტილი და როგორც ზოგიერთი ამბობდა, ქვის წერტილი კიდე. ანუ დამთავრდა ამბავი. ანუ ეს არის სულის მდგომარეობა, როდესაც შენ რაღაცა გაინტერესებს, რაღაცა გინდა და აი პრაგმატული მხარე ვერ ვიტან იმ გამოთქმას, იცი რა, სოლიდარობა არის საჭირო, იმიტომ რომ აკლემი შენ კართანაც დაიჩოგებს. კი ბატონო, ეს პრაგმატული მხარეა, შეიძლება დაიჩოგოს და ჩვენ სოლიდარობა ერთმანეთს გამოუცხადოთ და ეთნიკურად ქართველი, ეთნიკურად ებრაელის გვერდზე დადგეს, როდესაც ჰოლოკოსტია, შეიძლება ვთქვათ, იქ ერთი მეორესთან არა აქ ამას მნიშვნელობა, იმ გაგებითაც რომ აკლემი შეიძლება მართლა მოვიდეს შენ კართან და შენ კარავთან დაიჩოგოს, ხო? შენ ლევან ბერძენიშვილს დაუდექი გვერდზე, იმიტომ რომ შემდეგი შენ იქნები. არა. ეს მეორადი არის. შენ ამისთან ამ მდგომარეობაში ხარ, იმიტომ რომ სხვანაირად შენ არ შეგიძლია ყოფნა. ეხლა ეს რო გადმოვიტანოთ იმაში, რა ქვია, სულიერ მდგომარეობაში და ცხოველებთან ურთიერთობის კუთხით, ზუსტად ანალოგიური ემოციური მდგომარეობა, ისევ როგორც ფუნდამენტური მეცნიერება, თქვა რომ ეხლა გეკითხათ, რომ რა გინდა აინშტაინს, რაღაც მართალია, ხან დარვინს ვადარებ ჩემ თავს და ხან აინშტაინს და იმედია რომ ესე იგი ქედმაღლობაში არ ჩამომართვან მხოლოდ ესე იგი ილუსტრაციული დახასიათებისთვის მინდა ეს მაგალითები. აინშტაინისთვის რო გეკითხათ ეხლა რომ შენ რატო წერ ეუდრის mc კვადრატს, იმიტომ რომ და რაღაცა მე ატომური ენერგია გამოვიყენო და რაღაცა გეტყოდა, ნუ ხარა სირობა არის, არა რა ვიცი მე რატო წერ, იმიტომ რომ მაინტერესებს და მორჩა, ხო, აი ეს ჩემი სულის მდგომარეობა. და ახლობით იგივე ამბავი არის, შენ ბავშვობიდან გაინტერესებს შენ ლევან ბუთხუს რაღაცა, გაინტერესებს შენ თემოს რაღაცა, გაინტერესებს შენ ვიღაცას, გაინტერესებს და ეს არის სულის ის მდგომარეობა, რომლის იქით შენ ცხოვრება არ შეგიძლია. მე აცნობიერებ ამის მნიშვნელობა და აი პრაგმატული მხარე და გამოყენებითი მხარე. უკვე შემდეგ მოდის და აღმოაჩენ, რომ უკვე რამდენად მნიშვნელოვანი რაღაცა არის, როდესაც წავალობ, ხო, იმიტომ რომ თემოს დავესესხები, რომ ერთნი ვართ, ერთი ეკოსისტემა არის მთელი დედამიწა, თუ მარტო დედამიწაზე არის ცხოვრება, ხო, შეიძლება სხვაგანაც არის სიცოცხლე სხვანაირი ფორმით, მაგრამ ერთნი ვართ, ერთად გადაჯაჭვულები ვართ და რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი, შემდეგ მოდის უკვე მნიშვნელობის განცდა და პრაგმატული ნაწილი აუცილებლად შემოდის. რა თქმა უნდა, აკლემი დაიჩუქებს. კონცეფცია ძალიან აქტუალური ხდება, თუმცა ემოციური მხარე, როგორც ფუნდამენტური მეცნიერებისა, არის ის, რომ შენ უბრალოდ აი გეკაიფება ამისი, აი ამისი ჩხირკედლაობა გინდა, ამაზე ხარ აკვიატებული და ეს გაინტერესებს და დანარჩენი ყველაფერი ფეხებზე კიდია, ამას აკეთებ. უბრალოდ მერე მოდის განცდები მნიშვნელობისა. აი ესე არის, თუმცა რა თქმა უნდა, პრაგმატული მხარე ძალიან დიდი არის. გარემოს დაცვითი კუთხისა, ბიოლოგიისა, იშვიათი სახეობების გადარჩენისა, კლიმატის ცვლილებისა და არ ვიცი ახლა არ ჩამოვთვლი, აქ შეგიძლიათ შეგვიძლია გავშალოთ ეს თემები სხვადასხვანაირად, მაგრამ ყველაფერ ამას უნდა გქონდეს ძალიან სერიოზული მეცნიერული ბაზა. თუ სამეცნიეროდ გამართული არ არის და მტკიცებულებაზე არ არის ეს დაფუძნებული, მე ყოველთვის იქნება რომ ჩიპი ჩამირდეს, ყოველთვის იქნება რაღაცა ეს იდიოტური აკვიატებები, ყოველთვის იქნება რაღაცა ზებუნებრივი ძალის დაჯერება და ნუ ვერ წავალთ წინ, არა და სამყარო მიდის წინ და ჩვენ უნდა ფეხი ავუწყოთ მას და ჩვენ გვაქვს ამისი პოტენციალი, რა ვიცი, ჩემი შეხედულება ესეთი არის. ეხლა წამით
კი არა და ალბათ ცოტა უფრო მეტი დაჭირდება თვითონ წამი მაგრამ თავიდან ისეთი რამე ახსენეთ უბრალოდ მე რე ცოტა სხვა თემებს შევეხეთ მაგრამ უგანდაში უნდა დაგაბრუნოს იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს თვითონ ეს პროცესი როგორია ხოლმე რაღაცაზე დაკვირვების თქვენ პრიმატებს აკვირდებოდით თუ როგორია კი პრიმატებსაც ხო რა პროცესი როგორი არის და კიდე რა მაინტერესებს ეს პროცესი როგორია შე კიდე ერთი მნიშვნელოვანი კითხვაა რომ რამდენიმე თვის წინ შეიძლება ერთი წლის წინ ნახე ეგეთი დოკუმენტური ფილმი ჩემი მეგობარი ჩემი მასწავლებელი მისა ოქტოპუსი რომელიც აღფრთოვანებული დარჩი ოღონდ რაღაც მომენტი იყო რომ ეს ადამიანი ვინც ამ დოკუმენტურს იღებს არ ჩაერევა იმ მომენტში როდესაც ეს რვაფეხა საფრთხის წინაშე არის რამდენიმე ეპიზოდში და ნუ მე ხა როგორც უბრალოდ მაყურებელი და დამკვირვებელი გავაკეთე რა თქმა უნდა რომ დახმარებოდა რა როგორ ხდება რამდენ როდესაც აკვირდებით არსებობს რაიმე სახის ჩარევები თუ ეს აგზავნ თუ აი მაგასაც რომ შევეხო კი ბატონო შევეხების ამონებით ოღონდ რადგან ესე გულში ვფიქრობდი რომ ხა ბევრი ადამიანი მსაყვედროს იმას რომ ნუ ნამეტანი ბევრს ლაპარაკობ კი მაგისთვის გვაქვს არა სხვა რამეს ვამბობ მე ის რომ ბევრს ლაპარაკობ მე ეს ვიცი მე სხვა რამეს ვამბობ იმიტომ რომ თემ მოგზალებული ადამიანია თან მაგის დირექტორი ვიყავი ოდესღაც და ესე ვფიქრობდი რომ მიდიხარ ხა ლეონ ჩემთან შევორნეოდი ერთ კითხვას რომ დასვავენ შენ უპასუხე მოკლედ მე თემ მიეცი საშუალება მე რაღაცა ეხა რადგან კითხვა და ის უბრალოდ პრივილეგიით სარგებლობ მე ვუპასუხებ ამ კითხვას მაგრამ მე მინდა რომ თემამ განავრცოს უკვე თავისი კუთხიდან იმიტომ რომ მასაც ზუსტად იგივე გამოცდილება აქვს თემა მაგასთან ეხა ძალიან საინტერესო რამ რომელსაც უგანდამდე სანამიოთ ხო ნაკრესი ანუ სახეობათა კონსერვაციის ცენტრი იასონ ბადრიძისა და ზურა გურიელიძეს უნდა ითქვას ეს ადამიანები აუცილებლად უნდა ახსენონ ეს 4 ადამიანი ყოველთვის რა ეს არის იასონ ბადრიძე რომელიც დამფუძნებელი იყო და რომელიც იყო აი მგლების სპეციალისტი ეძახოდნენ მაგრამ რეალურად იყო ქცევათ მეცნიერი და არის კიდევაც ძალიან დიდი მეცნიერი ქართველები ხო იცით რომ არ ვაფასებთ ხოლმე ჩვენ ხალხს ზურა გურიელიძე რომელიც ჩემი უახლოესი მეგობარი და არ ვიცი მისი ნიკოლოზის ნათლიავარ და არ ვიცი ჩემი ოჯახის წევრია მასთან ერთად ნათია ჩვენი და გია თოდუა ეს 4 ადამიანი რომლებაც ეს აკვიატებული სიგიჟეები დაიწყეთ და მე ბევრი ადამიანი შემოგვიერთა ბეჟანი ცხონებული აბუ ჩვენი რა ვიცი მე უამრავი ადამიანი აგერ ეს მშვენიერი კაცი და ბევრი ადამიანი სოსონ ნატრაძე რა ვიცი უამრავი არ მინდა რომ ვინმე გამომრჩეს ანუ მე ბევრნი გავხდით და ნუ მთელი სოფელი ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი აკვიატება და ამბავი მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ რაღაცნაირად, თუნდა რადგან ცხოველი ძალიან ძნელი დასაკვირველია და რადგან ჩვენ ვართ პრადვინუტი ტიპები, გვჭირდება ახალი ტექნოლოგიები იმისათვის, რომ ამ ცხოველებს დავაკვირდეთ და დრო შევამციროთ. ეხლა ლაბორატორიაში ჩვენ გიყვა და მგლები მაგალითად ზოოპარკის ტერიტორიაზე ქონდა ნაქირავები, ესეთი პატარა ადგილი, ოღონდ ზოოპარკს არ ეკუთვნოდა ისა და იქ ყავდა ხილით გაზდილი მგლები, რომლებზედაც ვაკეთებდით დაკვირვებებს. იმიტომ რომ იასონს ქონდა ესეთი მეთოდი, რომელიც ხალხში ძალიან საინტერესო მეთოდი იყო, იშვიათი ცხოველების აღდგენა ბუნებაში. თუ მგელზე გაამართლებთ ეს მეთოდი, რომელსაც იქვაკეთებდით, მე ყველა ისეთ მარტივ ცხოველებზე, რომელსაც მგელს ძალიან მაღალი ინტელექტი აქვს, მე მარტივ ცხოველებში მარტივ ცხოველებზე და მარტივ იქნებოდა ამ მეთოდის გაკეთება. ახლა ერთია, როდესაც შენ ყავს ეს ცხოველები და მათ აკვირდები და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ იწერმათ იქ ცხოველის რეპერტუარს და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველთვის ტვინში გაქრო, აი რა ხდება ბუნებაში, ხო? იმიტომ რომ ეს მაინც სახლში არის, ბჭყალებში გაზდილი, მიუხედავად რომ ველური არის, ხო? მოთვინიერებ გაწვრთილი ვერ არის, მგელი არ იწვრთნება, მაგრამ ხა არ კმენს. თუმცა დაგლეჯილები ვართ მე და ზურა, რა თქმა უნდა, იაგუარმაც დაგლეჯა, მაგრამ ეს ერთი მხარე არის და მეორე არის ნეტაი ბუნებაში რა ხდება, იმიტომ რომ ეს კითხვა, რომელიც ყველას გვაწუხებდა და ჩემად გავასაღე არ და რეალურად არისტოტელეს დროინდელი კითხვა, რომ როგორ არის მოწყობილი ეს სიცოცხლე, ხო, ყველას გვაწუხებს. ანუ და სიცოცხლე არის, რა თქმა უნდა, აკვარიუმშიდაც, რა თქმა უნდა, გალიაშიდაც, მაგრამ სიცოცხლე რეალური არის ველურ ბუნებაში. როგორ უნდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა, დავდიოდით ლაგოდეხის ნაკრძალიყო პირველი, სადაც ჩვენ დავიწყეთ ციარული, მე ყოველ შემთხვევაში, სადაც ზურამ წამიყვანა პირველად და აი გადავილიე და მაგ იქ მივხვდი, რომ დღემდე დავბერდი კაცი ფაქტიურად და 70 ქვეყანაში ნამყოფი ვარ და სადარა ვარ ნამყოფი, ხო? მე მაგალითად შემიძლია ლირიული გადახვევის და შეიძლება ეს სუბიექტურად ჩამითოს მაყურებელმა სმენელმა, მაგრამ ფეხებზე მკიდი ეგა არსად სამყაროში ვარსკვლავები ისე არანათებენ როგორც ლაგოდეხის ნაკრძალში. არსად, უბრალოდ ესეთი ადგილი სამყაროში არ არსებობს. შეიძლება ეს იმპრინტინგია ჩემი, მაგრამ ესეთია. ასეთი განცდა მაქვს. და პირველად გავშტერდი, იქ ნახე პირველად ირემი, იქ ნახე პირველად მგელი ველურ ბუნებაში, იქ ნახე პირველად დათვი და ნუ აი გადავირიე რა, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი. იმისაც რომ დავიწრო დროში
და შეისწავლო ამისათვის ტექნოლოგიებზე პრადვინტები ვიყავით მეთქი პირველი ფოტოხაფანგი რომლითაც ჩვენ აღმოვაჩინეთ ლეოპარდი მაგალითად იყო ნაკრესის მიერ შემოტანილი საქართველოში ანუ ვაყენებდით ამ ხაფანგებს X-ხივი გადიოდა გადაკვეთდა ცხოველი ეს იღებდა მაშინ ფირები იყო მაშინ დიგიტალური ციფრული ის არ არსებობდა ჩავდიოდით ბეჟანის საწყალი ჩადიოდა ყოველთვის ამ მოქონდა ეს ფირები ვამჟღავნებდით და უყურებდით რა ცხოველები იყვნენ შემდეგ უკვე ნელა დაიხვეწა ტექნოლოგიები შემდეგ უკვე შემოვიდა რადიო პელენგაციის სისტემას ვეძახოთით, ანუ როგორც ახსენა თემომ, ესე იგი ვიჭერდით ცხოველებს, ვაძინებდით მათ, შევავავდით საყელურს, რომელიც გამოსცემდა სიგნალებს, ეს ამ სიგნალს იღებდა GSM, ესე იგი ან მაგტი ან GSM-ი და ის მოდიოდა ესე იგი SMS-ებით კოორდინატები და იწერდი. შემდეგ გართულდა უფრო რა თქმა უნდა ტექნოლოგიები, შემდეგ უკვე გადავიდა აღარ გჭირდება ახლა ეს, უკვე სატელიტებზე არის შეერთებული და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ყველაფერს აქვს ორი მხარე. შენ გჭირდება იცოდე როგორ დააძინო უსაფრთხო ცხოველი შემდეგ როგორ იდგა ითემო როგორ ახსენა ხო ამ ანტენებით და როგორ დაიჭირო ეს სიგნალი და შემდეგ გააკეთო რაღაცა და ახლა უყურეთ რა საინტერესო რაღაცა ხდება მივიდივარ იქითკენ ბოდიში მაგრამ მაინც არა ძალიან საინტერესო და შემდეგ მივიდივარ იქითკენ ხო რაც არის ახლა მე ძალიან ვიგზნები ხოლმე ამ ჩემ თემაზე რომ ლაპარაკობ და ცოტა იმაში შევდივარ რა ქვია ენთუზიაზმი სათვალიც უნდა მოიხსნა და ახლა რა ხდება და ცოტა ისეთი სინთეზურად შეხედავ საკითხს რა მივიდეთ იმ მომენტში როდესაც შენ გააგზავნე ლევან ბოთოზი იასონზე მაკლაპარაკი ირაკლი შავგულიძე ლევან გოშაძე ბეჟან ლორთქიფანიძე სხვადასხვა ადგილებში სადაც მათ უნდა შეისწავლონ როგორ უნდა დაიჭირონ ცხოველი და როგორ უნდა დააძინონ რა თქმა უნდა თუ წასასვლელი იყო კოსტარიკაში კენიაში ტანზანიაში მივდიოდი მე თუ წასასვლელი იყო ციმბირში ვაგზავნიდი ბეჟანს ამაზე სულ ბოღმით წყდებოდა რომ ესე იგი კოსტარიკაში ეს დადისოდა ციმბირში მე მაგზავნიანო დათვები გამძალ ბეჟანს უთხარი შენ უნდა შეისწავლო დათვები მე უნდა შევისწავლო აფთრები და ბლომები მე მაგარი ტიპი ვარ და უნდა წავიდე უგანდაში ცოტა ძალიან მიმაშვები რა ქვია უკვე ძალიან ამბავში ფავეთ ხო ხო და მოკლედ ხდება ესე რომ წავედით შესასწავლად სხვადასხვა ადგილებში ნუ ბეჟანი რა თქმა უნდა ძალიან დასპეცდა იმიტომ რომ ძალიან მაგარი პროფესიონალია და გაცილებით უკეთესად აითვისა ცხოველების მისი რა ქვია დაწვენის ამბავი ანუ დაწვენის როგორ დაძინების ამბავი და მათზე ამ აპარატურის შემისა ვიდრე მე. მე ჩემ მეგობრებთან ერთად წავედი აფრიკაში, იქ იყო კალიფორნია ბერკლის უნივერსიტეტის ძალიან მაგარი კემპი იყო. ლორენს ფრანკი არის ლეგენდარული ესეთი ველური ბუნების ტიპი, რომელიც მახსოვს ჯერ კიდე მაშინ National Geographic-ში არ მუშაობდა და National Geographic-ის კონდა ძალიან სერიოზული პლეისმენტი, ხა თქვენ ვინც დაკავშირებული ხართ მედიასთან მეტნაკლებად იცით რა არის ესა და რეკლამაც არ იყო პლეისმენტი იყო, იმიტომ რომ ლორენს ფრანკი აფრიკაში მუშაობს, ყავს თავისი ტიმი, ასე თქვა ჯგუფი ველურ ბუნებაში Big 5, ესე უერეს Big Cats, დიდი კატების ეს არის პროექტი და ზის ტოიოტაზე. და ესეთი სასხვათაშორისო ხანდახან გამოჩნდება ხოლმე ტექსტი რომ extraordinary man drives extraordinary car. რომ extraordinary ადამიანი ატარებს extraordinary მანქანას და ჩაფენილი არის ეს ტოიოტას რეკლამა რა და ეს ტიპი ნუ აი გამომასირა რა აუ რაღაც ძალიან მაგარია და უნები გოშაძე შაგულიძეს რომ მეთქი აი აქ უნდა წავიდეთ იმიტომ რომ ერთადერთი არის სადაც აფთრებს სწავლობენ. ბეჟანი წავიდეს იქ სადღაც თავის ციმბირში გაუშვა ჯერ მაშინ რუსებთან კარგად ვიყავით რა კარგად. ხო და ესა რა ქვია ის წავიდეს იმა დათვები შეიძლება ჩვენ წავიდეთ აქეთ. ნუ ახლა რა თქმა უნდა სარკაზმი და ხუმრობა იქით იყოს და ჩვენ წავედით, დავიწყეთ ფრანკთან ვარჯიში. სურათებიც ამაკ როგორ ესე იგი დავაწვინეთ აფთრები, შევაბით, ლომები, ლეოპარდები, მთელი ამბავი იყო ეგ. მდიდარი ცხოვრება მაქვს რა და დანარჩენებსაც ბეჟანმა გაცილებით უკეთესად აითვისა და ეს ნაწილი ვისწავლეთ. ახლა როგორ უნდა დააძინო ცხოველი. ახლა მეორე მხარე არის, ხო, ის სიგნალი უნდა მიიღო. და რა უნდა უყო ამ სიგნალს? ამ თავარი კითხვა არის ეს, ხო? აი რა უნდა იყო და მე რაში უნდა გამოიყენო? სად უნდა გაიკვეხო, ხო? აი რა სიგნალია და მე მეტი არაფერი. და ვიღებთ ამ სიგნალებს. მოდის ბეჟანი გაშლის ამ იმას, როგორ ტოპოგრაფიულ რუკას, მაშინ სად იყო GPS-ი და უბედურება და ახლა ტრიანგულაციით, მოკლედ ახლა არ ახსნი რომ მაყურებელი არ გადავწვიხდო, მთელი ამ ბიოლოგიური მეევით, ტრიანგულაციით აღებულ ამ წერტილებს დავასვავთ ამ ტოპოგრაფიულ რუკაზე, მერე მეორე წერტილს, მერე წავა ბეჟანი როგორც თემო თქვა, დაიჭერს ამ სიგნალს, მოვა ჩაწერილი სად იყო, დაასვავს და ასე რა როჩე რა. გადის ნახევარი წელიწადი და ეს წერტილებს ვსვავ. უცებ მივხვდი ერთ რაღაცას რომ არა დამწერტილებს ოუყურებთ რომ სვავ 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 სამწერტილს აღარ დამთავრდა ეს წერტილები რა უკვე ყელში გამოსული
ყველას ალბათ მოსმენილი გაქვთ ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონია, ხო? დასაწყისში, როდესაც არის ვერ გაიგებ ორკესტრი პირველ ვიოლინოზე ასწორებს ნოტებს თუ არა, რაღაცა კაკაფონია არის, ხო? რამდენიმე წამი არის კაკაფონია, მერე სადღაც ობერტონები, სადღაც შორიდან მოდის რაღაცა ხმები, მერე მეორე ინსტრუმენტი, მერე მესა გეპარება. ეს კაკაფონიიდან უცებ და იქნება მეცხრე სიმფონია და ნუ ბოლოს რა ვიცი მთელი ევოლუცია არის სამყაროს შექმნა კოსმოგონია ამბავი და ჰარმონია და რა გადის უკვე ასტრალში ხო უყურებ ამას და აი უცებ აი ამ რაღაცა იდიოტობიდან და ფიქრობ რა სისულელია ეხლა ეს ყველაფერი რა ჯანდაბა მინდა არჯობი ხო ციფრი აი არჯობი ეხლა იმაში ვიყო სადღაც ლაგოდეხში ვიჯდე და იმას უყურებ და აი უცებ ხვდები რომ აი მეცხრე სიმფონია იჩითება რო დაცვი, მოიცა. აი აქ რატო გაჩერდა? აქ ალბათ ისა აქ რა ქვია, ბუნაგი. აქ რატო, აუ, აქ რაღაცას მგელმა შეუტია. აუ, აქ ფარა, ესე იგი აქ დაესხნენ. ხუთი რატო იყო ერთად? და უცებ, დგება მთელი ამბავი რა. აი მთელი სიცოცხლე უცებ წარმოშობა რუკიდან, რომელიც არის წერტილების მოტანილი და იყო ქაოსი მანამდე რა. და უცებ ხვდები რომ ეს მგელი აი ეს არის ბილიკი, რომელზედაც დადის. აი აქ არის ბუნაგი, სადაც თქვათ მას შეიძლება შვილები ყავდეს და ისინი ყავდეს. აქ არის მეორე მგელი, რომელიც მოდის და მასთან მაშობა ჟიმაობს, ხო? ის აქ ქმნის ოჯახს, აქ რაღაცა ხდება, აქ რაღაცა და მთელი ამბები იწერება და შენ ფაქტიურად ხდები, ესე იგი, მოწმე რაღაცა იმისი რა ქვია, სვინგერ კლუბივით რაღაცებს აკვირდები, რომ იქ ვიღაცა ჟიმოს და შენ შორიდან უყურებ. აი რაღაც საოცრებები ხდება. ოღონდ ამისი გადათარგმნა ხდება იმაში, რომ უკვე შენ იცი და შენ შეგიძლია მიხვიდე დაცულ ტერიტორიასთან, ადმინისტრაციასთან და უთხრა, რომ ძმაო, ძალიან მაგარ ბიზნეს გთავაზობ, საქართველოს გატანას გთავაზობ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოიყვანე თემოსნაირი ტიპი, რომელსაც აქვს გესთაუზი მაგალითად, რომელიც არის ძალიან კარგი გამყოლი, ააწყე პატარა ბიზნესი და როდესაც ჩამოიყვან ვიღაცა ტურისტს, კი არ ეტყვი რომ იცი რა იждები ხუთი კვირა აქ და რაღაცა, მე შენ ჩუმა წამომყევი და დაგაყენებ ზუსტად თავზე სად არის მგელი, გადაგაღებინებ სურათს. გადაგაღებინებ აი ამ არწივის სურათს, გადაგაღებინებ აი ამ დათვის სურათს. აი ეს ანუ და რაც მთავარია, რაც ყველაზე მთავარი არის უკვე ბიომრავალფეროვნების დაცვის კუთხეში, შენ უკვე ხვდები რომელი ტერიტორიებია მკაცრად დასაცავი, რომელი შეიძლება ნაკლებად იყოს დასაცავი და ასე შემდეგ და უკვე შეიპინგი ხდება, ანუ დაცული ტერიტორიის ფორმის მიცემა ხდება უკვე იმის და მიხედვით ცხოველის საცხოვროს და მისი მნიშვნელობის ზუსტი განსაზღვრა. ის კი არა რომ ვიღაცა ხა იმაში რა ქვია ზის კაბინეტში მოიფიქროს აა მოდი აი ხა აი ეს დავიცვათ რა ეს ტერიტორია ან ის რატო აი რატო ზუსტად აი ეს სენს პასუხს რა რაც თქვენ დასვით ეს კითხვა აი საიდან მოდის და როგორ მოდის და რა არის და უგანდას რაც შეეხება რო დავამთავრო ახლა ეს ნაწილი. ეს არის ის ერთი ნაწილი ნაკრისი, იმიტომ რომ მე რიქ შემოვიდა გენეტიკური კვლევები, მთელი ამბები გაიშალა, რა თქმა უნდა, მაგრამ უგანდას რო დავაუბრუნდე, ხო? ისევე როგორ არის ხოვრება მოწყობილი და როდე რაღაცა მომენტში დავინტერესდი ძალიან, ნუ ევოლუცია ყოველთვის მაინტერესებდა, ცხადია, მაგრამ პრიმატებით და დაიან ფოსი იყო ერთ-ერთი ძალიან მაგარი ადამიანი, რომელიც მე მოკლეს, გორილებს სწავლობდა და ჯეინ გუდოლი, რომელიც ცოცხალია და რომელთანაც ბედნიერება მხდა წილად, რომ მას შევხვედროდი, შიმპანზეებზე მუშაობს და რა თქმა უნდა ლეოპარდი ძემის მე ციცოცხლე გორი მოწყობილი, რადგან უკვე აფრიკაში გაყვალული მქონდა გზა, ვიფიქრე რომ ეხლა, ნუ პირველი ტიპი ვარ და უკვე შემიძლია იქ ჩავიდე და მოთხარი ჩემებს რომ ვიცი რა მეთქი, ძალიან სერიოზული კონფერენცია გავაკეთეთ საქართველოში 2011 იყო მე მგონი, ხო? თუ არა, ცოტა უფრო ადრე, დათვების 19-ე საერთაშორისო კონფერენცია იყო, ხო? და იქ ძალიან სერიოზული ამბავი გავაკეთეთ, ბეჟანი მე და ირაკლი წავედით მექსიკაში გავიმარჯვეთ, იქ წელიწად ნახევარში ერთხელ ტარდება ხოლმე კონფერენციები და საქართველოს წარმოადგენთ, ძალიან მაგრა წარმოადგენთ იმ კუთხით, რომ რატომ გაკეთებულიყო, თან ომი ახალი მომხდარი იყო 2008 წელს, თან და გერ უნდა შენს უყოლო რა ჩამოსულიყვნენ 600 კაცი საქართველოს ამხელა კონფერენცია არ მიუღია. დავამარცხეთ ალასკა, დავამარცხეთ ინდოეთი, დავამარცხეთ თურქეთი და მე მგონი ეს რა ქვია რაღაც მეოთხე ქვეყანა იყო აღარ აქვს მნიშვნელობა და იქ გავიმარჯვეთ და კონფერენცია ჩატარდა აქ და ძალიან სერიოზული ამბავი იყო. მოკლედ რო გავწყდით წელი წელიწადის განმავლობაში ამ კონფერენციის იმითი რა ქვია მე როგორც ახლა კარგმა დირექტორმა გადაწყვიტა რომ ბონუსი
გამეკეთებინა ჩემი თანამშრომლებისთვის და მეთქე ხა წავედით აფრიკაში სულა ერთად მე ბეორნი წავედით აფრიკაში და შევიყვანეთ იქ უგანდაც ამ ტურში შევიყვანეთ უგანდაც ვიყავით ტანზანიაში და კენიაში წავედით ერთად და გარე ჩვენი მეგობრებიც დავიმატეთ რა თქმა უნდა დიდი თემი იყო და ჩვენ ნაწილი წავედით უგანდაში რომ გორილების დაგვეწყო პროექტი, ისე როგორც ყველა პროექტს ვიწყებდით, საიდანღაც იწყებ ამ პროექტს. რომ ჯერ გვენახა სადარინეს გორილები როგორ ანაირად, ცოტა ხანი მათზე დაკვირვება გავკეთებინა, მე რა თქმა უნდა მქონდა ჩემი ეგრეთ წოდებული აჯენდა, რისი შესწავლა მიდოდა, რომ მე რომ დავბრუნდებოდი უკვე გამეშალა ეს კვლევები, იმიტომ რომ მე ხომ მუდმივად ვიღაცას ვემსგავსებოდი და სულ ხან დერვინობა მიდოდა, ხან რაღაცა, უკვე დაენფოსობა მიდოდა, უბრალოდ ის ბრაკონიერებმა მოკლეს და ეგეთი სიკვდილი არ მინდოდა, თუმცა ბრაკონიერების ტყვია მოხვედრილი მაქვს ლაგოდეხში 90-იანი იბნელ 90-იანებში, როცა ეს ჯერ კიდე პატარა იყო. მაგრამ სამაგიეროდ ჯეინ გუდოლი ცოცხალია. და აი ეს მომენტი იყო, როდესაც პირველად ჩავედით და დავიწყეთ იქ ბაზის მომზადება, რომ შემდეგ უხშირშე ჩავსულიყავით, მაგრამ National Geographic-მა ჩაგვიშალა გეგმები, თუმცა კაი ხანი ვიჯექი და გორილებს უყურებდი და იქ ძალიან ფანტასტიკური მასალა ჩამოვიტანე და ამაზე მე რო წერდი კიდევაც იმებს, რა ქვი, იქ აღმოაჩინე რომ გორილა კაი ბოზია, მართლა, კალები, გორილას კალები, ის მთელი ამბავია. აა, საინტერესო, ისო, თემა შენს გითხარი. ხო, ბოდიში რა, გითხარი რა იყო? რა ქვია? დაკვირვება როგორ ხდებათ? ხო, ნუ აი ეს დაკვირვება, ну, ყველაზე საინტერესო მომენტი აქ არის, რომ ძალიან ძნელია რა. ჯერ ძნელია რომ დაინახო და მე როგორ გინდა რომ შეისწავლო ის, რასაც ვერ ხედავ და აქ გიწევს უпростоრად, ну, არიან მეცნიერები, რომლებიც ამ მეთოდიკებს იგონებენ, მე ამოწმებენ, მე შენ შეიძლება შენი რაღაცა მეთოდი შეიმუშაო, ან უნდა ვიღაცის გადმოიღო, ხო? მე ის უნდა გაითვალისწინო ეს მეთოდი როგორ პირობებში არის გამოცდილი. მე შენ უნდა გატესტო, შენ გამოცდილებას კი არა და იმ გარემოს მოარგო და ამ პროცესში გიწევს ძალიან ესე შემოქმედებითობა რა. შეიძლება ცხოველს ხედავ ვიზუალურად, ან შეიძლება ვერ ხედავ და მოგიწიოს იმის კაკებში აა, იმის კაკების შეკრება, კექვა, აღრიცხვა, ათასი რაღაც რა და ხანდახან აი რაღაც ხوარი განტოლება, სადაც გაქვს უცნობი და რამდენიმე ცნობილი, ან შეიძლება ბევრ უცნობიანია და შენ რო საბოლოო თუნდაც თქვა რიცხოვნება, ხო, რაღაც სახეობის შეადგინო, ჯერ უნდა გაიგო რაღაცა აი ამ განტოლების სხვადასხვა კომპონენტები და მე შეაკოწიწო რა და საბოლოო ჯამში იგებ ფორმულას, რომლიდანაც მე ეს ფორმულა გაძლევს დაახლოებით რიცხოვნებას და ну, ძალიან ესეთია, შემოქმედებით უნდა რაღაცა სადღაც გამოიჭირო ეს მონაცემები, რომ რაღაცა მოგწეს. ეს ეხა მაგალითი რა შეიძლება მოიყვანთ, აი მაგალითად, როცა აგროვებ არის ესეთი დაჭერა, კლავ დაჭერის მეთოდი, ძალიან ესეთი ფართოდ გავრცელებული და რას ნიშნავს? ჩვეულებრივ სტატისტიკა გჭირდება, აგროვებ მონაცემებს და უშუალოდ იჭერ ცხოველებს ფიზიკურად, ჩიტებს თქვათ, ხო? დაიჭერ, მონიშნავ, გაუშვებ, მერე კიდე დაიჭერ და აი მეორე დაჭერაში რამდენიც შეგხვდება უკვე მონიშნული პირველზე. აქედან ფორმულაში წავ და გეუბნება დაახლოებით პოპულაციის რაოდენობა რა არის. ეს ძალიან მარტივად ვთქვა. არც ისე კარგად ჩახედილი ადამიანისგან რა, ამ ძალიან ღრმა სტატისტიკაში. მაგრამ ხანდახან არის რომ ცხოველს ვერ იჭერ ფიზიკურად. მაგრამ მაინც იყენებ ამ მეთოდს რანაირად, ხო? აჰა. ამაში გეხმარება ფოტოხაფანგი. ფიზიკურად კი აღარ იჭერ უკვე. იღებ მაგალითად ფოცხვერის სურათს და ცნობილია რომ ფოცხვერის ხალები ყველა არის უნიკალური. და ამის საშუალებით, ანუ პირველად რომ გადაიღებ და უშუალოდ ერთი თვე იღებ, შეაგროვე რაღაცა რაოდენობა, მერე მეორე თაკეთებ იგივეს და ადარებ რა, პირველად დაიჭირე და უშუალოდ 100 ფოცხვერი მეორეთაც დაიჭირი 100 ფოცხვერი, მაგრამ მეორე დაჭერილებიდან წინა ჯერზე ამ გამეორდა და აქედან გამომდინარე უკვე შეიძლება რაღაცა
populația datuală. Ho, populația datuală, da. Ai ese tragaça șemoliti gzebit, ეჭიდები ხავს რო რაღაცა გამოიყვანო, მაგრამ ნუ სტატისტიკა იძლევა იმის საშუალებას, რომ ხა შეიძლება ზუსტი ციფრი ვერ თქვა, მაგრამ ძალიან მაღალი სიზუსტით გეუბნება, რომ აი ფოცხვერის რაოდენობა ვაშლოვანში არის 9-დან 11 ინდივიდამდე. Და ეს რო სწორია 95%-იანი სიზუსტეა ამის. Რაც საკმაოდ მაღალია. Ა ბოდი შე ისე აი ფოცხვერზე რადგან ახსენეთ უბრალოდ შეგეკითხებით 9-დან 11-ამდე ეს მართლა ესე არის 9-დან 11-ამდე და რა მაინტერესებს თუ მართლა არის. ანუ 9-დან 11-ამდე ინდივიდი საკმარისია იმისთვის რომ არ გაწყნენ? კი, ვაშლოვანის შემთხვევაში საკმაოდ მაღალი არის ფოცხვერის პოპულაცია. ანუ 11 ინდივიდი საკმარისია იმისთვის, რომ თუ არავის შეეხება. ხო, ნუ ვამბობ, რომ ნახევარი მამრია, ნახევარი დედრია, დავუშვათ. აქ არეალი არის გასათვალისწინებელი, ეხლა თუ ვლაპარაკობთ იმაზე, რაც თემა უნდა გქონდეს ძალიან მართებულად, რომ ვაშლოვანის ნაგაზრები წარმოიდგინო პატარა ტერიტორია და თქვა, აი ამ ტერიტორიაზე 9-დან 11-ამდე საკმარისია ამ ტერიტორიისთვის, მაგრამ არც ერთი სახეობა და არც ერთი პოპულაცია არ ცნობს არავითარ საზღვარს, ხო? შესაძლებელია მთელ საქართველოს უკვე სხვა რიცხვი იყოს და საქართველოს პოპულაცია არის თუ არა მოწყვლადი, არის თუ არა იშვიათი, ეს უკვე სხვა საკითხია და თემურასაც ამბობს აბსოლუტურად სწორია. ვაშლოვანისათვის იმ არეალისათვის ცხრიდან ეს კი საკმარისია, საკმარისია. თუმცა შეიძლება საქართველოსთვის საკმარისი არ იყოს, ისე პირობითად ვამბობ რა. კი, ცხრიდან 11-ამდე ეს ვაშლოვანშია, ხო? აქ არის მერე სიმჭიდროვე. ეს არის რაოდენობა გადაანგარიშებული ფართობზე. სიმჭიდროვე რაც არის ვაშლოვანში, თელ საქართველოსში რო მაგაზე ნაკლებიც იყოს ცოტათი, ძალიან კარგი იქნებოდა რა. ხო. ამ საკმაოდ მაღალი სიმჭიდროვე ბოლოკლევა. რა თქვით კიდე, ეს არ არის თვალ ორი ბუნებისთან, მაგრამ ფიზიკაში რაც გავიგეთ, რომ ფოტონს თუ აკვირდები, იგი იწვის ქცევას. ხო და ცხოველის შემთხვევაში და ცოცხალი ორგანიზმის შემთხვევაში როგორ არის ეს, ანუ იგივე არის თუ აი საერთოდ ეგრე არის? გამიმარტეთ, იმიტომ რომ მაღაზე პასუხი უკვე რა თქმა უნდა მომივიდა თავში, მაგრამ მინდა რომ ზუსტად მიხვდე სუპერპოზიციას გულისხმობ. რას გულისხმობ? ხო, ანუ დამკვირვებელი როცა აკვირდება აი ფოტონს. ანუ თქვენ გულისხმობთ კვანტური თეორიის ამბავს? ხო, და დაკვირვება და ხო. ხო, ახლა კვანტურ ფიზიკაში რო არ შევიდა, თუმცა ეს ძალიან ცნობილი ამბავი არის და ახლა ალბათ ამაზე გიადვალი გაცილებით უფრო უკეთ შეიძლება და სხვა შორის რეკომენდაციას გაძლევს, რომ ესე იგი საქართველოს არა, თორე უდიდესია. ციტრა ჩემთან და ჩააწყოთ საქმე. ხომ რო რა თქმა უნდა, თუმცა გია თუ გიყურებ, მოდი აქ ძალიან კარგი ხალხია. და ზაზა კოკაია, კიდე ასევე ზაზა არის, გიათ ხო ფანტასტიკურია, მაგრამ ზაზა არის ფანტასტიკური, ფანტასტიკა არის ზაზა. კი, ჩამოვატვარა აუცილებლად, იმიტომ რომ ზაზა არის მეჯიშენი, აი რაზედაც მუშაობს, არის ჯადოქარი რა, ღეროვანი უჯრედები ცალკე ამბავი არის. მაგრამ რო დაუბრუნდეთ იგივე საკითხს, რაც თქვენთვის ძალიან საინტერესო რამ არის, ოღონდ სხვა კუთხით არის საინტერესო. ორი ასე ვთქვათ ამბავი გვაქვს ეთოლოგებს, ნოეთოლოგებს, ცხოველთა ქცევის მეცნიერების შემსწავლელები, ხო? ამბავი პირველი, ახლა ლაბირინთები, ლაბორატორიაში ლაბირინთები არის ძალიან ცნობილი ამბავი, როდესაც ვირთაგვას ჩასვავ და ლაბირინთში და ნუ ვთქვათ იმან უნდა რაღაცების გამო გამოითვალოს ყველაზე უფრო მოკლე გზა სად არის, მე რომ მიაღწიოს საკვებს და აიღოს, ხო? ხო, ოპტიმალური მარშრუტი. ან კიდე ვთქვათ ესე გამოვიდეს, ნუ გართულებული არის, რომ ვთქვათ 4 კარი აქვს და რომ ერთი არის ყველაზე უფრო ახლოს და ის უნდა გამოთვალოს, რომ იქიდან გამოვიდეს, რა. და არის ეგეთი, ნუ ანეკდოტი კი არა, რაღაცა სახალისო ისტორია არის, ცნობილი ისტორია კი არა, ეს ანეკდოტური ისტორია არის, რომ როდესაც ამბავი, როდესაც ეთოლოგები აკვირდებიან ერთ-ერთ ჩასვეს იმაში ლაბირინთში, მისცეს 4 კარი და ნუ კიდე შიმპანზე იყოს, კიდე ვირთაგვა არ აქვს, მნიშვნელობა ვთქვათ შიმპანზე და უნდა მან მოძებნოს ამ 4 კარიდან ყველაზე უკეთესი გამოსასვლელი და შიმპანზე მოძებნა მეხუთე გამოსასვლელი რა. ანუ რაღაცა რაც აბსოლუტურად შენ ვერ დაუშვი და სიცოცხლის მთელი არსი და ფიზიკა რადგან ახსენეთ მდგომარეობს იმაში, რომ და განსხვავება თუ დააკვირდებით ბიოლოგიაში კანონი როგორც ესეთი არ არსებობს, ბიოლოგიური კანონი აი დააკვირდით არ არის, ხო? F უდრის MA-ს, ანუ ნიუტონის მეორე კანონის მიხედვით ეს არის სხეული, ხო? სხეულზე მოდებული ძალა მისი მასისა და აჩქარების ნამრავლის ტოლია. ანუ მე თითქმის აბსოლუტური სიზუსტით, აბსოლუტური არაფერი არ არის, შემიძლია გამოვთვალო რა ძალით და დავარტყამ მობილურს რა დისტანციაზე გადაადგილდება ის და ეს ამ გრავიტაციულ ველში მეტნაკლების სიზუსტით შემიძლია განსაზღვრო, შემიძლია
თქვენ ვერასოდეს ვერ განსაზღვრავთ როგორ მოიქცევა ცოცხალი ორგანიზმი წინასწარ. რა თქმა უნდა მოდელი არსებობს, მაგრამ ალბათობა რომ მეხუთე გამოსასვლელს მონახავს, არის ყოველთვის ვალიდური დასაშვები რა. რაც შეეხება ხა მეორე ამბავი, როდესაც არის რომ აი ესე ჩასვეს გორილა ან შიმპანზე და დატოვეს ერთი, ისა რა ქვია, ნახურეტი, საიდანაც უნდა დაკვირებოდნენ და ნუ აქ აწყობენ მთელ ამბავს, რომ ეცი რა ის ჩუმად რაღაცა არ შევაწყო ცხოველი, რასაკეთებში ძალიან მნიშვნელოვანია რაღაცაკეთი და ნუ მოკლედ მთელი ეს მეცნიერები და ფუთფუთებენ და მოვიდა მომენტი, რომ ისინი უნდა მივიდნენ და შეიხედნენ, რომ დააკვირდნენ და რომ შეიხედნენ, იქნებ თვალი დაინახეს რა. ანუ ამისი, ასე ვთქვათ, ამ მეტაფორის შინაარსი ის არის, რომ you never know, როგორც იტყვიან, ხო, შენ არასოდეს იცი ვინ ვის აკვირდება და რა თქმა უნდა შენ ინტელექტი უფრო მაღალია და შენ ყოველთვის შეგიძლია ის დაჯაბნო თუ იარა გიჭირავს ხელში, მაგრამ ვინ ვის აკვირდება არის ძალიან ისეთი ფარდობითი ცნება არის და ერთი კონკრეტული მაგალითი მაქვს მე თუნდაც კენიიდან. მოდივართ ერთი სოფლიდან მეორე სოფლში, მაშინ გათხოვებული სტუდენტები ვიყავით და გაუბედურებულები, არ ქონდა ფული და ძალიან ცოტა ფული გქონდა, მოუჩიკეთ ეს და გვინდოდა გაპარვა, საერთოდ არ შეიძლება ეგეთი რაღაცა, თუ ვინმე მოხდებით კენიაში, არ გაიპაროთ ჩემს სისულელეებზე, ესე იგი არ გააკეთოთ და სამნი ვართ და ლევან გოშაძე, ჩემი ზოგადად ჩემი მეგობარი, რომელიც ჩვენ ერთად იყო წამოსული, ლევანს ახალი ნასწავლი აქვს მანქანის ტარება. Ну, ინტერნეტ პატარები ვართ, ახალი ნასწავლი აქვს, მე ცოტა უფრო დიდი ვარ რა. Да, викиравет რაღაცა Land Rover-ი, რომელიც არის აი არ არის Land Rover-ი კი არა, ну არ Zaporozhets, რაღაც დაנגრეულია რაღაცა, იმიტომ რომ სულ მქონდა 5 დოლარი და ну რაღაცა ფერმაში გითხრეს, რომ აი ეს თუ მინდა წაიყვანე და თუ რამე მოუვა, მაგის დედაცვატირე რა, ну აი ესეთი მანქანა. წავედით. წავედით და ოღონდ არც დაცული ტერიტორია არ არის, არც არაფერი, ლაიკიპი არის პროვინცია, რომელიც აი სადღაც in the middle of nowhere არსად არ არის რა და გავიპარეთ ასე ვთქვათ. ლორენს ფრანკმა გითხრა, რომ თუ ის იმის მასკოლამ იმის პოსტგრადის სტუდენტმა არონმა რომ გაჩა არ გახვიდეთო, იმიტომ რომ აქ ერთი და ლომი ლეოპარდი რაღაცა სპილო იმ წუთში დამთავრებულია თქვენი ამბავი. ჩვენ მაინც გავიპარეთ. Да, გვიღამდება უკვე და ხვდებით, რომ ძალიან ცუდად ავართ და არც GPS-ი გვაგეწაღებული, არც არაფერი და დავიკარგეთ. და აფრიკაში დაკარგვა არის ძალიან მარტივი. ვაშლოვანში არის დაკარგვა ძალიან მარტივი. ისე რომ შეუჩვეველი თვალისთვის ლანდშაფტი ისე გავს ერთმანეთს, რომ ვერ მიხვდები სადმე დიხარ. მივდივართ მანქანით და ლევანმა მითხრა, რომ ისე რა ქვია, დამსვიო საჭესთან რა და მე იდიოტმა დავსვი საჭესთან რა. წავედით, წავედით რაღაცა მომიჩი და ხედავთ, რომ მოპირდაპირე მხარეს, ესე იგი ბილიქსზე დაიწყეს სპილოება გადმოსვლა რა. და ლევანს ვეუბნები და მანქანა ოდნავ დახრილი არის ესე და ვეუბნები, რომ ესა რა ქვია, გააჩერე ხა მანქანა, ნელ-ნელა შეაჩერე, იმიტომ რომ ნუ გადახდილ ტენტიან მანქანაში ვარ და ისინი რომ გაღიზიანდნენ, ნუ ცო დაბრედილი ხარ რა. და ლევანმა დაიწყო მუხრუჭზე ფეხი დაჭრა და ბრახ დაიძახა მუხრუჭო და მანქანა მოკვდა უცებ. თავისუფალი სულით განაგრძო გორაობა. ოღონდ ახლა ეს რომ მარტო მე რო ყოფილიყავი და ორი ადამიანი რო ყოფილიყო, თქვენ თამამად მეტყოდით, რომ ახლა სისულელეებს ლაპარაკობ და რეებს იგონებ, მაგრამ ორი ცოცხალი მოწმენყავს გადარჩენილები. დაიწყო მანქანა მდაგორება და მანქანა აღარასოდეს აღარ ჩერდება. მიდის პილოების ხარეს, ხო? პირდაპირ პილოებისკენ მიდის. ოღონდ უკვე ვიცით და ეს კი აღარ ვიცით რა ვქნა და ეხლა მე ექსპედიციის ხელმძღვანელი ვარ ხო და რაღაცა ხო უნდა ვქნა და გაგებაში არა ვარ რა უნდა ვქნა. Ну ვიცი რომ ეხლა ეს ორი ადამიანი გადასარჩენია რაღაცნაირად, მაგრამ ვიცი რომ გადმოხტებით თუ არა ვერ გაექცევი ვერსად ხო და ნუ აი რა უნდა ვქნა. Да რაღაცა მოჭი, აი გაფითრებულები ვარ და აბსოლუტური სიჩუმე არის და მივდივართ, ну აი უკვე უნდა სპილოებთან მივიდეთ ხო? და რაღაცა მომენტში მანქანა გაჩერდა, მაგრამ ვაი შენ გაჩერებას რო გაჩერდა და ხარ ნუ რაღაცა იქ 20 მეტრში ხარ და სპილოები გადადიან და ის ვთქვათ პატარა ჩვენი ბედი რო პატარა ნაშიერი არისო თორე ნუ აქ ვეღარ ვიქნებოდი აქ გადავიდნეს უყველა გავიდა და ერთ-ერთი სავარაუდოდ მატრიარქი დედა მობრუნდა ეს და ბუშიქვია ეს ბუჩქები და დადგა ამ ბუჩქებიდან და დაგვიწყო ყურება და აქ პასუხი თქვენ კითხვაზე. რა თქმა უნდა, მას გონია რომ ის დამალულია და არ ჩანს. და ჩუმად გვიყურებს საიდანაც რა. ოღონდ მთელი ეს მაგის ტრაკი და ყველაფერი ესე იგი საგაკეთო ჩანს. ოღონდ
და იქ მივხვდი რომ გადავჭით, იმიტომ რომ რადგან დაიმალა და გვაკვირდება. ასე იგი აფასებს რომ ეხლა ესენი თუ დაიძრებიან, მაშინ მე გამოვარდები და დავიცავ ჩემს იმას, რა ქვია, რა თქვია მაგათ, რა ვიცი, ნახირიც რა რაცა ხო და თუ არა და წავლენ და მე ვთქარი, აი ეხლა უნდა დავგოგოთ და ნელა წავიდეთ, იმიტომ რომ გვაკვირდებიან. Da, aia este momentul iar, da, ძალიან სასაცილო იყო, ეხლა კი ძალიან მეცინება, მაგრამ მაშინ სველები ვიყავით. ზემოთ, რა თქმა უნდა, ხა სამივე რა. მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე ეს და როდესაც განსაკუთრებით მგლებში არის ხოლმე ეგ სუპერ ინტელექტუალური ცხოველია და სუპერ გრძნობები აქვს, გრძნობათა ორგანოები, ხო? ანუ იმან 90% შემთხვევაში გაცილებით უფრო ადრე იცის, რომ შენ ხარ მის არეალში, ვიდრე შენ შეგიძლია წარმოიდგინო. შესაბამისად, დაკვირვებასაც თავისი ხელოვნება უნდა და თუ არა თანამედროვე ტექნოლოგიები ძალიან რთულია ცხოველებზე დაკვირვება, იმიტომ რომ ისინი უფრო გაკვირდებიან, ისინი უფრო გსწავლობენ და ამას უკვე რა შედეგები აქვს თვითონ კვლევაზე, საკმარისად ისეთია რა, ვალიდური კითხვა არის, ანუ მთელი არსი თქვენი კითხვისა არის ბიოლოგიურად ძალიან გამართული, იმიტომ რომ ცხოველი მაშინ არის შენთვის ფასეულის ინფორმაცია, რომელსაც იღებ, როდესაც ხოლმე არ იცის, რომ იქ ხარ, იმიტომ რომ ის ბუნებრივად იქცევა და იმან თუ იცის, რომ შენ იქ ხარ, ის იქცევა იმის ადეკვატურად, საფრთხისა, ამიტომ შენ უკვე ვეღარ ხვდები პასუხი კითხვაზე, როგორ არის მოწყობილი სიცოცხლე, უკვე სხვა მიმართულებით მიდის. ამიტომაც არის ტექნოლოგიები ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც თემ მოყვებოდა და ფოტოხაპანგებიდან დაწყებული ეს რადიოსაპელენგაცია, გენეტიკური ანალიზი, რაღაცა, ეს ყველაფერი საშუალებას გაძლევს ავთენტურ გარემოსთან კონდეს საქმე და მინიმუმამდე დაიყვანო ის გენიალური კითხვა, რომელიც თქვენ დასვით, რა, იმიტომ რომ ცხოველი ყოველთვის გაკვირდება, კვანტური მექანიკის არ იყოს, ის ყოველთვის იქცევა ისე, რომ მისთვის საფრთხე შეაფასოს და უკვე არადეკვატური არის. ეს ადეკვატურია საფრთხის მიმართ, მაგრამ ბუნებრივად აღარ იქცევა. ხო, შენ გარაშე როგორც მეიქცევა და უფრო სწორი ფორმულირება ზუსტად ეგ არის. მადლობთ, კარგი ის იყო, რა ქვია, შენიშნა რა. აი ზუსტად ეს მომენტი არის. ამიტომ უნდა მონახო ისეთი მდგომარეობა, რომელიც ბუნებასთან არის ძალიან ახლოს და მან მინიმალურად დაგინახოს. და რა თქმა უნდა, როდესაც მაგალითად გლებზე გაქვს სამუშაო, ეხლა ლომებს მაგალითად ფეხებზე კიდიათ რა. აი Pride ისი არის მიშვეული და მთელი ამ National Geographic-ის და Discovery-ის გამო, ხო, აი 10 მეტრში წეს და მართლა ფეხებზე კიდია და ბუნებრივად იქცევა. გელი ძალიან სერიოზული ამბავია, ეგრე არ არის რა, იგივე აფთარის, ხო, ხო, ზოლებიანი აფთარია ხალების ზერამ. მიახლოვა არ არის ეგრე მარტივი და ივან იმწუჩით, ამიტომ შენ უნდა მოძებნო რაღაცა გზები საიმისოთ, რომ ის ბუნებრივად იქცეოდეს. ამიტომ ძალიან ხარ შეიძლება ძალიან გამიხარდა და ხა კომპლიმენტები მინდა გითხრათ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინტერვიუ მქონია და ესეთი ჭკვიანური კითხვა არავის არ დაუსვია სოთეშურის. ყველას დიდი პატივისცემა, ვისთანაც ინტერვიუ მქონია. ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე კიდე ამ კვლევებში ერთი ახო როგორც ცვლის კვლევა ცხოველის ქცევას და მეორეა რომ შენი მხრიდანაც გამორიცხოს ობიექტივიზმი, რა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შეიძლება აი თუნდაც მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ერთხელ ატარებ კვლევას, რაღაც მეთოდი გაქვს ან კითხვარი და მეორე წელს უკვე შენი კოლეგა ატარებს. ის სხვანაირად აღიქვამს ყველაფერს რა და კვლევის მეთოდი როცა იწერება, იქ არის ცალკე ინსტრუქცია, როგორ უნდა გამორიცხო ეს. ერთია რომ ყველაფერს ცდილობ რენდომიზაცია გაკეთო, შემთხვევითად შეარჩიო კვლევის ტრანსექტი მაგალითად. მეორეა რომ აი დაუშვათ გამორიცხო სხვადასხვა ადამიანის სხვადასხვანაირად აღქმას, ობიექტურად აღქმა და ამ ამებსაც ითვალისწინებ აუცილებლად სხვა შემთხვევაში. მინიმუმზე უნდა დაიყონო. კი, ახლა რა მახსენდება იცი? ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანა თემომ, იმიტომ რომ ძალიან სუბიექტური ხარ და ზუსტად აი კვანტურ მექანიკასაც უკავშირდება ეს რა, რომ შენ აკეთე პროექციას შენი განცდებისა რაღაცა დაკვირვების ობიექტზე და შენ გაგაცნობ. კი და შე ხო ბაიასტ ხარ და შენ აღწერ ისე როგორც შენ წარმოგიდგენია, როგორც ეს არის და იმისაც რომ ეს მინიმუმზე იყოს დაყვანილი, იმიტომ რომ ახლა ძალიან მიყვარს ხოლმე ეს ფრაზა, რომელიც ჩემი მეგონილია, რომ შეფასება და სამყაროში ობიექტური ჭეშმარიტება არ არსებობს. შენ როგორც კი რაღაცას აფასებ და ზეცარტავი შემოგაქ, ანუ პასუხი კითხვაზე როგორ იყო, იქ უკვე სუბიექტური და ბაიასტ ხდები რა. და ნუ სულ მახსენდება ხოლმე აკუტაგავას იმაში, რა ქვია, უსიერტევში, ხო, ძალიან მაგარი ის არის, მე გადაღებული აქვს, კი, წეში მე იმის, რა ქვია, კუროსავასა გადაღებული ფანტასტიკური ფილმი, ხო, მიფუნე თამაშობს და იქ ადამიანს კლავენ და რამდენიმე ხუთი ადამიანი თავისი კუთხით ყובה ყველაფერს და ვერ ხო ვერ ხვდები სად არის სიმართლე, ხო.
აი ეს რომ მინიმუმზე იყოს დაყვანილი და შენ ზუსტად გაიგო თუნდაც იმ პრაქტიკული შედეგის მისაღებად სად არის დასაცავი როგორ არის იშვიათი სახეობა როგორ არის ასაღდგენია ან კიდე უბრალოდ გასცე პასუხი კითხვაზე როგორ არის ცხოვრება სიცოცხლე მოწყობილი ხო შენ და მინიმუმზე დაიყვანო ძალიან სწორი ისა თქვა რა მინიმუმზე დაიყვანო და ამიტომ და შეთანხმდე რომ გამორიცხული იყოს პერსონალური აღქმები რომ გამორიცხვით რა თქმა უნდა ვერ გამორიცხავ მაგრამ მინიმუმზე იყოს დაყვანილი და სწორედ ამიტომაც სტატისტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი შენ ინდივიდუალ ლური მეებს რა ქვია შემთხვევის სათვალელავში არ აგდებ. ხო, ხო, ტრენდი უნდა გატრენდო და აი ხშირად გაიგონებთ ხოლმე ხო იმას რა ქვია რომ რა საჭირო არის სოციოლოგიური კვლევები, რა საჭირო არის ისინი რაღაც ეს მაინც არჩევნების სხვანაირად თავდება, არა. ეგრე არ არის. თუ კარგად არის ჩატარებული კვლევა და გასაშვალოებულია, ის განახებს ზოგად ტრენდს, რა თქმა უნდა, აბსოლუტური არაფერი არ არის სამყაროში. მე ეგეთი რაღაც მახსენდება ხოლმე, ჩემი ძმისშვილები პატარები რო იყვნენ, მეკითხებოდნენ ლომი მოერევა თუ ვებხვი და ანუ ლომი მოერევა თუ ხარი და ნუ ეხლა მაგაზე ერთი პასუხი არ არსებობს კი ალბათ 100-დან რაღაც 90 შემთხვევაში ლომი მოერევა მაგრამ ეხლა ხო ყველას უჭირავს კამერა ხელში და უამრავი ვიდეოა როცა ძალიან უცნაურ რაღაცას აკეთებენ ცხოველები რა არის ვიდეო როცა ანტილოპა აშინებს ლომს მაგალითად და ეს ლომი გამოძებული გარბის სადღაც ან ერთია რომ ლეოპარდი მისდევს რაღაცა ჩლიქოსნის ნაშიერს ძალიან პატარას და ეს ნაშიერი არ გარბის და უცებ ლეოპარდი ვეღარ იგებს რაკნას რა ეს ის თიკ აღარ კარნახობს რომ და ყელში წუდეს და ესე მივა დასუნავს და გაბრუნდება უკან და ესეთი რაღაცები ბევრია და ამას ვაჩვენებდი ხოლმე რომ აი ეხა შენ გადაწყვიტე რომელია და იბრეოდრე ხოლმე მაგრამ ნუ ესეა რა საბოლოო ჯამში სტატისტიკაში უნდა მოაქციო ყველაფერი თორე და სხვათა შორის ეს ერთეული შემთხვევები ძალიან მერე იწვევს ხოლმე უფრო სწორედ საფუძველს ქმნის რომ სხვადასხვანაირი მითები შეიქმნას რა აი მაგალითად გველზე რომ გველი გამომეკიდა რეალურად გველი არავის არ გაეკიდება შეიძლება გველმა უბრალოდ ვერ აღიქვას რომ იქ რაღაც ადამიანი დგას და იმის მიმართულებით გაიქცეს და ამას გონია რომ უი მე მომდეს საკმენად და მაგის მერე ყובה ამ ამბავს როგორ გამოიკიდა აი კარგი რამე ახსენე ხა ეს გველის ამბავი და მინდა რომ განვარცოთ ეს გველი არა კონკრეტულად ანუ უამრავ არ ცოცხალ არსებაზე ცხოველზე არსებობს უამრავი რაღაცა urban legend მითი თავს ვერ ატრიალებს დელფინი რეიფისტია შეიძლება სიმართლეც იყოს რაღაცები მაგრამ უამრავი ესეთი მითი არსებობს აი რამოდენმე მითის დებანკინგი რო გავაკეთოთ ქართულად რა ქვია მაგას დაანგრევა მითი დაანგრევა მითი რო დავანგრეოთ რაღაც არსებებს რომელზეც ადამიანებს აქვთ არასწორი წარმოდგენა და ეგეთები სინამდვილეში არ არიან ხა ძალიან ალბათ ბევრი მაგალითი იქნება რომ დაგეგმარ მაგრამ თუ რამე გაგიგიათ აი თქვით და თქვა გელიზე გამიგია რა თავს ვერ ატრიალებს აი ისე ატრიალებს აი დელფინებზე გამიგია რომ რეიფისტები არიან რეიფისტი არა მარტო დელფინია უნდა ითქვას ესე იგი რეიფისტი იმ გაგებით ახლა ანთროპოცენტრული გაგებით თუ ანუ ჩვენი გზნობების პროექციას თუ გავაკეთებთ სამი სახეობა რაც მე ვიცი რომელიც რაღაცა კუთხით შეიძლება რეიფისტი იყოს იმიტომ რომ მათ ბიოლოგია უწყობთ ხელს ანუ დათვი ლომი და დელფინზეთაც ლაპარაკობენ რომლებიც ასე თქვა ძალიან საყვალფურო ქართული თრო თქვა დაუპატიურებენ ცოლებს ბჭყალებში რა ოდი შეიძლება გაწვეტინებ რა ძალიან კარგი ვიდეო გვაქვს გადაღებული მაგ ფაქტის დათვებში ხო როცა დედრი იყო სავარაუდოდ ну უკვე ციფე მაგრამ ძალიან პატარა ზომით რა და ალბათ 2 წლის და მამრი ცდილობდა და უარეს გეტყვი რომ არა მარტო ცდილობდა არამედ მე და გიორგი დარჩიაშვილი ვიყავით სავარაუდოდ ან ლაგოდეხში ვიყავით ან ბაშლოვანი ნამდვილად არისო და იქიდან დისტანციიდან უყურებდით მე მას მაშინ არც ვიდეო კამერა გქონდა და ფოტოაპარატი ძალიან შორს იყო 300 მმ-იანი კი გქონდა ლინზა მაგრამ ისეთი არისო სადაც პირდაპირ მნიშვნელობით გაუპატიურა აი ნამდვილად რა ის ცემა კიდევაც და ასე შემდეგ სხვაჩვენის ესენი პრიმატებში შედარებით უფრო ნაკლებად ხდება თუმცა შიმპანზეებში ხანდახან არის ამიტომ თლად იმისი თქმა რომ ეს მართალი არ არის თუმცა მეორე მხრივ აქაც ადამიანის პროექცია არის რას უძახი შენ იმიტომ რომ ფანტასტიკური გამოთქმა აქვს ინგლისურ ენაში ხო you never know არასოდეს იცი რომელიც ქართულში არ გამოდის მაგრამ ნუ პრინციპში აზრზე არ ახარ ხო გარტყმაში არ ახარ ის რაც შენთვის ჩანს ბჭყალებში რეიფისტობა და გაუპატიურებად შეიძლება საერთოდ ესეც არ იყოს ლომი მაგალითად ძალადობს ვიცით რომ ასე ვთქვათ ყველა კადრის მიხედვით ძალადობს ძულ ლომზე მაგრამ
realurat meure cutchit roșehedav, zusk ceva, imismerat copulația dasruldeba, sulargaus, scherplis, ambaus. Handahan, iți oameni holme, amitome, ha mi-ar mi-a meșicat, uite, italien, arșeid leba, paralele, bizgau leba, adamien sa da, tove lebze, și a seba misat, es, șei leba, igos, martal, șei leba, gașin, rogur, șehedav, da? Da, gasrulebina, tu ne chamber tu alba, tu ești urban legendi romeli, îți mai uiți, are ro, telpini, adamien sa upati, ok, upati, ro, țara, ma grama, ra, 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 ucasrot, visat, țarli, holia. Mamri zahli, da, sogier, te trebuie, ima zahlian, gargatici, rogorana, nireps, zahli, pehze, ho, ho, ratkma, da. Ce mi toalit romarum condes, ne-a neha analogiuri, delpinsa, da, ima zahli, adamianze, delpinariumši, n-am duilat, rodesat, Isus, tata se tive, cevas, veruit, anam, ima scartul, ima zahli, ahorciele, ganma ahorciele, bine, șesul, da, ragața, sisulele, magram, ai amas, roake, da, ce mi toalit, magram, ne-a ce mi toalit, da, aseve, ce mi-a govorit, pata, și așa, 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 bancratela, așa, și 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 patara, adamieni, mistuis patara, ho, s-ar putea să faci ce s-ar condamna, nici nu o ba, ori ești într-o așa, și sigur, cu ea, mamri, e cu adamieni. Atunci, ce gulie, șator, ok, sigur, cu ea, aferi, eșap. Magram, anu, realurat, arșeile, bați, inaam de ghiuar, holmer, odesat, șen, rodesat, figata, ambo, sami standard, agațas, șesat leveli, ești, ciueni, șehedulebi, gaudes, ho, ciueni, ahmit, gaudes, ești, izrat, ciueni, sam, aro, și hteba, magram, realurat, ești, arikos, imși, narcis, matarebeli. Tumca, masturbația, velga, narcevops, homosexualoba, vela, saheobașta, vela, clasi, arcevops, arperi, buneba, și ara, riset, irat, adamia, sarcista, vice versa, nu, pirikitra, ubralot, culturul evoluția ta, cultura smotanilia, chisa tiragața, culturul e fenomenul, e ho, romelic, irda, irari targuneba, velur buneba, zedar, atkma, unda, cu șemă de zucă morali, șemă de zbeuri, ragața, e romelic, nu, șens instinctiv, da, șens geneticas, a corecti reps, e bitor, adamia se hlășe, leba, culerti, an ori instinctiv, contest, șemorceni, magalita, de dobru instinctiv, sau șemorceni, mamă, brui instinctiv, iar ar se os, ce mi-am gândit, iar ar. Anu, instinctul ritual s-a zărisit, cațilebi tu procen, geneticurat, predispoziția cu a canțho bilivart, ragațe bismimart, vidre, cuenic ceva, ihos, determinire bulis, cațarat geneticurat. Ara, cuen, cu at, nu ragațe, romeligața, țeri, ic ceva, iese, daba de bismimart, i-am dat vera periama, sversia, sulei, ne-am stă, iese, are instincti, holo, adamiani, aris, canțho biliru, muicțe sase, anu, cațilebi meti, siurse rceba garemos, șețualos, șenic ceva, da, iac șemodis ucue morali, iac șemodis adamianu vorba, iac șemodis is, rasa ce nu vezi zahit, rog, arșe izleba, ragațe, bida nu ce nu tasu a controlat. Adamian este aimis ca ușire, ești la momentul acesta, știi? Șed mipski nehol, mi-e persoană, vorba. Da, da, ismi. Ai srasa ce am instinctiv, act schovels, da, Adamian și vezi zahit, tau ispal nebas. Ai ragața, ai să-ți zahane Adamienul Hedua, tu, zust adegrea, tu ai sad gadizuare, ai mi-o rabit, smerovic, cevis, instinctiv, am odrauit, tu ești ce mi-a uis pe alneba, ai hazan, filozofiul ăsta, sau am apara, biologiul ăsta, tu ești el magis. Când se zvrăza, mă interesează, mi-o ragața, ai să-ți hoge, zer, da, la curva, mi-a dat, mi-a dat, mi-a mina haos, ragața, ai bucur, agar, ai gasten, li-a home, tit, mi-a instinctul ceva, dar nu, Adamien și home, instinctiv, ochirat, zahan, zlierie, ha, magazet, ai hoge, bine, orice, mi-o ni arțu, da, optimara. Ai ragața, tu ar se vos, tu ai da, curva, mi-a dat, mi-a snieruli. Teza magaze. Ki, anu, pasuki magaze aris, rac upro magla audivert sistematikurat magal klasebshi, ase vtkvit, ganvitarebul klasebshi, sanam adamianam de miolt primatebi, ho qvelaze upro akhlos chventan shimpanzeebi, bonoboebi, shemdeg gorilebi da kvemot kide orangutanebi da mere kvemot chamodivert, rac upro socialuri organizatsia khdeba sakheobisa natipi, da es ar ari joguri, imitoro magalitat, is rakvia irmis
ირმის არვე ქვია თუ არა ჯიხვის არვე და ირმის ჯოგი ეს ჯოგია ეს არ არის რაღაცა გარკვეულ წილად რა თქმა უნდა სოციალური ორგანიზაცია არის იმიტომ რომ ბევრნი არიან ერთად მაგრამ არ არის სოციალური სტრუქტურა ოჯახური არ არის ეს თქვა დელეგირებული არ არის ჩამოი იერარქია არის რა თქმა უნდა იმიტომ რომ 20 არსებობს ალფა და ბეტა და ასე შემდეგ ქათმებშიდაც კი არის იერარქია მაგრამ აი სოციალური სტრუქტურა არ არის ისეთი მაგალითად როგორც მგლებში მაგალითად როგორც პრაიდში არის ხო ანუ რაც უფრო დახვეწილი არ და მტაცებლებში არის ეს განსაკუთრებით დახვეწილი თუმცა გამონაკლისების სხვაგანაც არსებობს და ფრინველებშიდაც და კოლონიურ ცხოველებში რა მაგალითად ვირთაგვებში ან კიდე კლანურ ცხოველებში მაგალითად აფთრებში ხალებიან აფთრებში ხო სადაც ძალიან კაფიო იერარქია არის და სოციალური სტრუქტურა არის რაც უფრო რთულდება ეს და რაც უფრო ინტელექტუალური ხდება ამ თვალსაზრისით ცხოველი და სახეობა მით უფრო იკლებს ინსტინქტის დომინაცია ხო მით უფრო მეტი არის გარემოს გავლენა შენს ქცევაზე და რაც უფრო მაღლად იხარ მით უფრო ნაკლებია პირდაპირი გაგებით ინსტინქტი და მით უფრო მეტი არის თავისუფლება შეიძლება ვერ დავარქვა მაგრამ გარემოს მიერ შემოტანილი კორექტივები და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხა თავისუფლება ძალიან ისეთი სერიოზული ფილოსოფიური სამსჯელო საკითხი არის და დღემდე პასუხი მაგაზე არ არის წინასწარ რომ ხო, არსებობს თუ არა, იმიტომ რომ მაგაზე ძალიან სერიოზული ესენი კვლევებია, მაგრამ ნეიროფიზიოლოგიაში რომ გადავიდეთ და ერთი წუთით რომ დავანებოთ თავი იმას, რა ქვია, სახეობებს და ცხოველებს, ხო? ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ადასტურებს, აი მარტივად მაყურებლისთვის და მსმენელისთვის გასაგებად რო თქვა, ადასტურებს იმას, რომ სანამ შენ გააზრებულ ქცევას ჩაიდენ, ასე ვთქვათ, განახორციელებ თვალებში, მანამდე გარკვეული სტრუქტურები შენს ტვინში რეაგირებენ უკვე, ესე იგი შენს ტვინს აქვს პასუხი იმაზე, თუ შენ როგორ მოიქცევი, მაგრამ შენ ეს გააზრებული არ აქვს. ანუ დაყოვნების პერიოდი გადაწყვეტილების მიღებიდან ქმედებამდე და გააზრებამდე არის იმხელა, რომ უკვე კაცმა აღარ იცის, შენ უკვე ვეღარ ხვდები რეალურად არის თავისუფალი ნება თუ არა და ეხლა ძალიან შორს აგვიყვანს ამას ლაპარაკი თუმცა ამისი საწინააღმდეგო ექსპერიმენტებიც არსებობს ამიტომ ჯერჯერობით არ ვიცით და მთელი მეცნიერება და ბიოლოგია და ზოგადად მეცნიერება იმითი არის ფანტასტიკური და იმითი მომწონს რომ კითხვები არ მოიწურება და პასუხები მაგაზე ვერსუს იმისა რომ სადღაც რაღაცა გონიერი ზენარსი არსებობს რომელსაც ყველაფერი განსაზღვრა და ასე იქნება ესე არ იქნება. ყველაფერი არის ქაოტური და ადამიანები რომ ამბობენ, რომ იცი რა, ეს ისეთი მოწესრიგებულია სამყარო, როგორ შეიძლება ეს ვიღაცა ინტელიჯენს მემას რა ქვია, გონს არ შეექნა. არა, სამყარო არ არის მოწესრიგებული, სამყარო არის ძალიან ქაოტური და ჩვენ ვცდილობთ მის ასე ვთქვათ, რაღაც ლოგიკაში მოქცევას. პასუხი ჩემი აზრით კითხვაზე არის ის, რომ არ ვიცით, რა თქმა უნდა, არსებობს თუ არსებობს დღემდე open question, რასაც ეძახიან, ღია კითხვა არის, რომელსაც პასუხი არ არის, თუმცა ერთი რამ ფაქტია. ინსტინქტი ჩადის უფრო ქვემოთ და ბევრი სხვა რამ, გენეტიკური პრედისპოზიციიდან დაწყებული შენი ინტელექტი უკვე სხვა რაღაცეები ერთვება საქმეში და ასე ვთქვათ, ჩვენ ესე პრიმიტიულად ინსტინქტურად უკვე აღარ ვიქცევით ისე როგორც მოიქცეოდა მაგალითად რომელიმე ბზიკი, რომელიც ნუ კრაზანა, ხო, რომელიც შეიძლება ეგ არის ინსტინქტის რთული ფორმა. იცი რა, ამ თლათ ხა ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ოდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ შენ ხარ გენეტიკურად განწყობილი, რომ ასე მოიქცე, ეს აი მაგალითად, ხო, ჩვენ ვიცით, რომ ადამიანებში ну მაგალითად დაავადება შიზოფრენია არის გენეტიკური და ის გენეტიკურად გადაეცემა და რაღაცა თაობის რომელიღაც ემებში ის გამოვლინდება თუმცა რაღაცა თაობებში ვთქვათ ის ნაკლებად ვლინდება ან მისი ფსიქოტური ელემენტები ვლინდება და ბოლომდე ღრმა შიზოფრენია არ არის ხო რატომ იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ უნდა დაემთხვეს ერთმანეთს იმისათვის რომ ადამიანმა გამოავლინოს ეს რისკიანაც არის მიდრეკილი ისევე როგორც შიზოფრენიას რო თავი დაავადება შეიძლება ეს ცუდი მაგალითი იყოს. მაგალითად, მიდრეკილება დანაშაულისადმი. დანაშაულისადმი მიდრეკილებაც ნამდვილად გენეტიკურად განწყობილი ხარ, დეტერმინირებული არ არის, მაგრამ განწყობილი ხარ. უკვე ეს არ ნიშნავს, რომ შენ თუ რაღაცა გენთა კომბინაცია გაქვს, რომელიც შენ სისხლის რისკენ გიბიძგებს, რომ შენ აუცილებლად მკვლელი იქნები. არა, იმისაც რომ ეს რეალიზდეს, ამას ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი უნდა დაემთხვას. უკვე შენ თუ ხარ კრაზანა და შენ ხარ მკვლელი,
შენ იქნები ყველა შემთხვევაში მკვლელი, შანსი არ არის ძალიან რო გავაპრიმიტიულოთ რა. იქ უკვე გარემოს ძალიან მინიმალური შანსი აქვს. ინსტინქტი არის ისეთი რაღაცა, რომელიც გენეტიკურად არის აბსოლუტურად დეტერმინირებული და შენ ვერანაირად მას ვერ შესული. ქცევა, რთული ქცევა უკვე ხომ კოგნიტურ შესაძლებლობებში არის ძალიან დიდი სხვაობა. კრაზენასა და ადამიანში ეს მაშინ ვამბობთ, რომ კოგნიტური ევოლუცია არ მომხდარა რაღაცა დაახლოებით. Ma cognitiv revoluția ze mina kitkhot, ratkomna albat ese pasuxi, ese pasuxi albat ara ar geknebat, rogor da ranairat moqta, mara romelime teoria tu arsebos, romelis qvelaze metad moqtsont, rato moqta is rats moqta tavizroze ro ese chvens chveni da primatebis cinaparshi, rom utseb ragats tsertilze khteba is ro ერთი მხარე, ერთ მხარეში ხდება კოგნიტური რევოლუცია და ადამიანები ხდებით ნელ-ნელა და მეორე მხარე იყოფა და პრიმატები ხდებიან. ანუ რა შეიძლება მომხდარიყო ესეთი, რომ ესე გამოგვეღვიძა არსაიდან. აი, მაგრამ ისწორდება ეს კითხვა. და თქვენ და ხშირად ვივლი ხოლმე რა. არა, შენი კითხვა. Stone Deep. Ара, ეს ძალიან კარგი ტედი არის. ერთი ჩემი ну, ნაცნობი ხუია ქართულად მაგას, იმიტომ რომ არ ვიცნობ ხა დიდ ადამიანებს, ხა ბევრს არ ვიცნობ. ერთი ჯეინ გუდოლს შეხვედრი ვარ, ერი კენდელი იყო ერთი უდიდესი ადამიანი, თქმით ცოცხალი ნობელის პრემია მიიღო. ოღონდ მე მანამდე ჩამოვარჩიე ხელი კოლუმბიის უნივერსიტეტში და რა ვიცოდი, რომ სამ წელიწადში ნობელის პრემიას მიიღებდა, იმიტომ რომ მუშაობდა მეხსიერებაზე, რომელიც ძალიან მაინტერესებს. და ერთ-ერთი ეს არის ეს ადამიანი, რომელსაც ძალიან მაგარი ტედი აქვს და მე ჩაგიგიტებს თუ კიდე. პასუხისცემს დაახლოებით იმას, რასაც თქვენ კითხულობთ, რა უნდა მომხდარიყო. და ძალიან თესლი კითხვა არის, ძალიან სიდ კითხვა, სიდი თესლია თან, ხო? და ძალიან სიდ კითხვა არის რა. წარმოვიდგინოთ და მარტივად რო ეხა ვეცდები რა შეიძლება მარტივად თქვენ, ხო? ადამიანის ევოლუცია და ადამიანის წინაპარი, ჰომინინი ჯერ კიდევ, მაგრამ ნუ ადამიანია უკვე რა. და ერთ-ერთი ბევრი ფაქტორი არსებობს, რა თქმა უნდა, რომელმაც თქვა გაქვადა ის, რაც გაქვადა, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან სერიოზული ფაქტორი, რამაც ევოლუცია წაიყვანა იქითკენ, როდესაც კოგნიტური ევოლუცია წამოვიდა, არის შემდეგი. ჩვენი წინაპარი წარმოიდგინეთ თქვენ ძალიან კარგი პარალელი თქვით, აი თქვა პრიმატი და ესა რა ქვია, ხო? პრიმატების წინაპარი და ჩვენი წინაპარი რა არიან სადღაც. გორილა, დღევანდელი გორილა, იმისაც, რომელსაც მე ვაკვირდებოდი და ჩემი კოლეგები არ მომცემენ საშუალებას, რომ მოვიტყუო. 24 საათიდან 10 იმ საათზე ეკვატორზე რადგან არის გვენ და არა, ჭამს, ხო? ღეჭავს. და 10 საათი ჭამს. ადამიანი 10 საათი არ ჭამს. რა ხდება, ხო? რაღაცა მომენტში, ევოლუციის მომენტში ჩვენ აღმოვაჩინეთ ცეცხლი და მოხდა ფერმენტაცია საკვების. ამან გამოათავისუფლა უზარმაზარი დრო. ხო? ამან გამოათავისუფლა უზარმაზარი დრო და ჩვენ სამჯერ შეგვიძლია ვჭამოთ, ან ჩვენ წინაპარ სავანაში შეძლო ერთხელ ზომისად ეჭამა და მე 12 საათი ვაფშე უკაცრავად ამ სიტყვის საერთოდ არაფერი არ ეჭამა. ევოლუცია კი წავიდა რა თქმა უნდა და ძალიან ფუნდამენტური პასუხი კითხვაზე არის, კი, რა თქმა უნდა, არსებობს სინთეზური თეორია, მოძღვრება ევოლუციისა, რომელიც რა თქმა უნდა დარვინს ეფუძნება და ცოტა კორექტირება დააზუსტეს და მხოლოდ ეს ხსნის ის, რაც ხდება. ოღონდ ამის ერთ-ერთი კერძო მაგალითი არის ზუსტად ის, რაც ახლა თქვენ გამოიცანით რა. ეს იყო ცეცხლი, სავარაუდოდ, როდესაც მოხდა საკვების იმ დონეზე მიყვანა წინასწარ cooking-ი, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ მინიმალური დრო დაგვეხარჯა იგივე კალორიის მისაღებად. გამოთავისუფლდა უზარმაზარი დრო და თუ ამას გავწევავთ რამდენიმე ათეული მილიონი წლის ევოლუციის განმავლობაში, გადარჩევა მოხდა ზუსტად იმ კუთხით, რომ ტვინმა დაიწყო გაზრდა, ნეირონებს, სინაფსებს, უკაცრავად, სინაფსებს შორის კავშირების სიმჭიდროვე გაიზარდა, სიხშირე გაიზარდა და ხდება ფანტასტიკური რაღაცა. ადამიანი, რომელიც ზის მაგალითად სავანაში და იყურება ან ზღვის პირზე. ზღვა უფრო უკეთესი მაგალითია, მიყვარს ხოლმე ეს ლექციებს ვლაპარაკობ ამას. ზღვის წინ ზის, ხო? და ვიღაცის ტვინში, იმ ტვინში უკვე, რომელიც უკვე აღარ არის გორილას ტვინი, იბადება კითხვა. რა არის აი იმ ხაზის იქით? ჰორიზონტი არის, ხა ჰორიზონტი რა არის, მაგრამ იქით რა არის? ბიჭო,
და სინთეზი ტვინი აკეთებს ძალიან სერიოზ ტვინს ორი უნარი აქვს ორი ძირითადი ანალიზი და სინთეზი ხო რაღაც რთული კონსტრუქციის დაშლა და სხვადასხვა ტვინებიდან შეკრა და უცებ ახსენდება რომ ჩემი შული რომ მოახდა რაღაცა მორს არ ჩაიძირა მოიცა ორი მორი რო გავაკეთო და რო იმას და იქნება მივიდე იქამდე და იქნება პირველი ტივი ახლა მე ძალიან ვაპრიმიტიულებ ამას იქნება პირველი ტივი რომლითაც ადამიანი მიდის ჰორიზონტს იქით სანახებად ეს არის ის გენიოსი პირველი გენიოსი და მრავალი ასეთი გენიოსი არსებობდა რომლებიც ფიქრობს რომ რა არის ჰორიზონტს იქით და აქ იწება უკვე ექსპანსია ადამიანებისა ხო ის თუ სავანაზე გადმოვიდან ზუსტად აი ეს არის რომ აი იქ რა არის იქ რა არის იქ რა არის და შემდეგ უკვე ადამიანი და პოპულაცია იზრდება და იპყრობს უკვე სამყაროს რა თქმა უნდა ეს არის საფუძველი კოგნიტური ევოლუციისა შემდეგ 10000 წლის არც თუ ისე დიდი ხნის მერე 10000 წლის წინ არც თუ ისე დიდი ხნის წინ ხო 10000 წლის წინ ადამიანი უკვე ეჯაჭვება ემას რა ქვია ნიადაქს ანუ ემას იწყებს აგრეკულტურას ხო და უკვე ცივილიზაცია შეგვიძლია ვთქვათ რომ 10000 წლის წინ დაიწყო კულტურული ევოლუცია. ანუ ცივილიზაცია იწყება. მაგრამ რო გადავიდეთ მილიონი წლების უკან, პასუხი თქვენ კითხვაზე არის რომ ცეცხლი არის ის ერთ-ერთი, არა ერთადერთი, ის ერთ-ერთი ძირითადი ამბავი, რომელსაც ბიძგი მისცა და ევოლუციამ გადაუხვია კარგი გაგებით იმ გზისკენ რომ გორილას ტვინი რომელიც ფანტასტიკურია და ძალიან sophisticated არის და ყველაფერი, მაგრამ ადამიანის ტვილი გაცილებით უფრო ნატიფი არის, ხო? აი ცეცხლი იყო ერთ-ერთი, რამაც გამოიწვია ეს. აი გორილა ის რა სახეობამაც ცეცხლი აღმოაჩინა, ხო? ის უკვე განსხვავებული ხო უნდა ყოფილიყო გორილასგან. ანუ იმას უკვე ქონდა რაღაც. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აუცილებლად ეს ლაპარაკი არის ადამიანის წინაპარზე. ანუ ჩვენ საერთო წინაპარზე გორილასა შიმპანზეზე და ჩვენ შორის. რა თქმა უნდა, ჰომინინი იყო ის. კი, რა თქმა უნდა, ეს უკვე დივერგენცია იყო. ანუ ის ჩვენ უკვე სხვადასხვა სახეობები ვიყავით. მე ვლაპარაკობ ჰომო ემაზე რა ქვია და არა ეს რა ქვია გორილას წინაპარზე ან შიმპანზეს წინაპარზე. ეგ თეორია არ ახალი არის ახლა ჩემთვის ხო ან მე მგონი ეგ ტედის მაგ დანახი ხომ ეგ არის ერთი ნაბიჯით უკან მაინტერესებდა ნუ არავინ არ ვიცით უბრალოდ ასე ეგ არის უკვე დაწყებულია პროცესი და ეს აჩქარებს იმიტომ რომ შემწვარი ხორცი უფრო ნაკლებ დრო ჭირდება საჭმელად ნაკლებ დრო ჭირდება მოსანელებლად და ერთი მიმი არის რამდენჯერმე შეხვდა იმაზე ინსტაგრამზე ადამიანი დღეს რა ხდება ადამიანი ტუალეტში რო შედის მობილურის გარეშე და ეს კაციზის და უბრალოდ არაფერი ხდება რთულია და ახლავით ეგეთ რამე დაემართა რა ადამიანს რა 12 საათი რო ჭამდა და რო აღაჭა და ეგ მოდა გასაფრთხე რთულია რუსული არის მიმ დროდნა ეს კაციზის აღეს რაღაცაზე მე მგონი რაღაც ეგეთ დაემართა ადამიანებს ოღონდ ის რაც ენი გულისხმობთ იგი მანამდე რა ხდებოდა ხო მანამდე ის ზუსტად ის სინთეზური თეორია არის რომელიც ამას და ესე იგი მან ყველაზე რთული სხვათაშორის ეხლა შეიძლება პარადოქსი ვთქვა ვიღაცისთვის მაგრამ მე მაინც ასე მგონია რა რომ ფარდობიტობის თეორია არის საკმარისად რთული გასაგები კონცეფცია ხო თუმცა მისი პოპულარული ვერსიები არსებობს და შეიძლება იპოვოს ადამიანმა ძალიან სპეციალური და ისიც რა ქვია ზოგადი ფარდობიტობის თეორია კვანტური მექანიკა როდესაც თქვენ თქვით ხო ასევე ძალიან რთულია იმიტომ რომ ადამიანის გონებიდან აი ცოტა არარსებული რაღაცები ხდება და თუ ამას მიიღებ მე ბერი რაღაცები ახსნადი არის ხო რთული კონცეფციები არის და მაგრამ ორივე რაღაცნაირად შენ შეგიძლია კომპრეჰენდინგი გააკეთო ამისი რაღაცნაირად მოაქციო იმაში. რა თქმა უნდა ევოლუციურ მოძღვრებასაც შეგიძლია ესე, მაგრამ სამივეს აქვს ერთი პარამეტრი, რომელიც ხდის რთულად. და რაც ჩვენთვის ძალიან ძნელი გასაგები არის ხოლმე. და ჩემ სტუდენტებს როდესაც ვკითხულობდი, სულ მაგას ვეუბნებოდი, რომ აი მიაქციათ აი ამ ფენომენს ყურადღება. იმიტომ რომ სამივე მოძღვრებაში, კვანტურ თეორია მოძღვრებაშიდაც, ფარდობიტობის თეორიაშიდაც და ევოლუციაშიდაც, ხო? და პრინციპში თეორიები არც ერთი არ არის მოძღვრებებია, იმიტომ რომ ინგლისურად თეორია მოძღვრებას ნიშნავს და ქართულში თეორია გამონაგონილს, არა, გამონაგონილს მოძღვრება. სამივეში არის ერთი პარამეტრი, რომელიც ძალიან რთულად დასახმელი არის, ეს არის დრო ფენომენი. როდესაც ევოლუციაზე არის ლაპარაკი, ადამიანს ვერ წარმოუდგენია მისთვის 60 მილიონი წელი, არის 60 მილიონი წელი და იქ შემთხვევითი მუტაციების გამო მომხდარი რაღაცეები და თვალის წარმოშობა იმდენად ნატიფი რამეა, რომ გინდა არ გინდა მიდიხარ ზებუნებრივ არსთან, რომ შეუძლებელია თვალი გამოეგონა ევოლუციას.
ოღონდ აი აქ თუ ევოლუცია მეტნაკლებად გესმის, რომელიც ძალიან რთულია საქმელია, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანებს გონიათ, რომ ძალიან მარტივი რამეა, აა, რატომ დახლა რა მაიმუნისგან წარმოიქმნა ადამიანი და მორჩა, ხახახა, ესე ხო არ არის და თვალი როგორ წარმოიქმნა და რა სიმჩნე და თუ ღმერთი არ იყო, აბა თვალი რამ შექმნა, ძალიან მარტივი პასუხია, მაგრამ რეალურად ეგრე არ არის და იმისათვის რომ გაიგო ეს, უნდა ჩაწვდე არს დროს და ერთ-ერთი სირთულე დროის კუთხით, ხო? თუნდაც ფარდობიტების თეორიაში, ხო? სივრცე დროის ეს არის, რა ქვია. ხო, ამბავი არის, რომელიც აი სივრცე დრო ძალიან რთული ასახმელი ამბავი არის, არა? და იგივე ემაშიდაც, რა ქვია, კვანტურშიდაც ზუსტად ხო, კიდე უფრო რთული რამ არის, ამიტომ და ასევე როგორც ევოლუციურ მოძღვრებაშიდაც, რა? და ეს ძალიან სერიოზული კონცეფცია არის, რომელსაც დაფიქრება ღირს და ამაზე პასუხები არ არის და მთელი გენეალოგია მეცნიერებისა მაგაში მდგომარეობს, რა? აი სულ იმაში ხარ, რა ქვია, ანალიზში ხარ და სულ და ვითომ არ გვეყოფოდა ეს სირთულე სივრცე დროის და სინთეთური დაგემარტეს კიდე რომ საერთოდ ყველაფერი გარკულებული სადავა. ერთი პრიმატებზე ეგეთი კითხვა ჩვენ თარა მოვიტანოთ. ორი კითხვა ხარ, მოდი ჯერ ერთი დავიწყებ, რომ მე რამდენადაც ვიცი არსებობს პრიმატების ორი ტიპი, ერთი არის peer bonding ქართულად არ ვიცი, ანუ წყვილის შემქმნელი და ერთი არის სადაც ალფა არსებობს და რაც იერარქია სხვანაირად ყარდება. ასევე მაგის გაგრძელება არის, რომ თუ თავის ქალები მამრის და დედრის არის თანაბარი ზომის, ეგ არის peer bonding-ის ნიშანი. თუ ეგეც ისევ სწორად ვიცი და თუ დიდია უფრო თავის ქალა მამრის ვიდრე დედრის, ეგ არის უფრო ალფას და იერარქიულობისა და ადამიანი მაგ ლოგიკით არის peer bonding სახეობა, მაგრამ რაღაცეებში გავლენთ ამ ალფას და ბეტას და ასე შემდეგ იმასაც და რამე ისევ მიმართულებით რამე კონკრეტულად ხო არის ეს მე ხა ძალიან ზოგად კითხავს რა ხო არა თან დავიბენი იმიტომ რომ იცი რა დავიბენი იმიტომ რომ peer bonding-ი ჩემი გაგებით სხვა რამე არის და თქვენ ახლა პარალელი მოიყვანეს ხოა იმიტომ რომ peer bonding-ი ჩემთვის არის თქვათ უფრო მონოგამის და პოლიგამის მაჩვენებელი ანუ peer არის წყვილი წყვილის bonding-ი არის შეკავშირება წყვილის წარმოქმნა სადაც ან ალფარსეოს ან გამა ეს არის თქვენ ბეტა ან კიდე ეს არის ანუ ცოტა ვერ ხვდები მერე ალფა ბეტა ის არის სოციალური სტრუქტურის ნაწილი ხო და ეს არის სქესთა შორის ორ სქეს შორის იმის წარმოქმნა რა ქვია ან ერთი და იგივე სქესი თუ მეგობრობაზე არის ლაპარაკი და ცხოველებს ახასიათებთ მეგობრობა ხო ორ სქეს შორის მეგობრობა შედარებით უფრო ნაკლებად მაგრამ ერთი და იგივე სქეს შორის კი არის ამიტომ peer bonding-ები ჩემთვის სხვა რამე არის და ხო და ვერ მივხვდი რას ამბობთ ამიტომ ადამიანის მას შეიძლება მაგ ხოლოს ქესობრივი ცხოვრებაზე ხო არ არის ანუ ადამიანი უფრო peer bonding-ი ტიპის არის ანუ ჩვენ homo sapiens ვიძახი და ანუ უფრო მონოგამიური მიმართულებით არის მისი ტვინი და ის მოწყობილი თუ ალფაზე არის დაფუძნებული ოიმე ეს ალფას ვერ ხვდები რა და ალფა გორილა ხო არის ყველა მდედრი არის ალფასი და იმას ეკუთვნის მთელი დედრის იმსახეობაში და peer bonding-ში ვიღაცას უწოდა ხო ყველასთან კი არ გაქვს მე ურთიერთობა ერთი ფეარი ყავს და იქ ხوار არის ფეარი. აა ხო, აი ხა მანდ არაურია რაღაცა. არა, არაურია და ხა მე დაახლოებით ხვდები, თუ გინდა ეს არ ხო. აა არის, როგორ არის საერთოდ წარმოდგენა არა მაქვს, მაგრამ ალბათ მანდ კულტურა შემოდის. რაღაც კულტურებში არის ესე ერთი ადამიანის ხარეკულტურაზე ხო? ხო, ამ კითხოს ჩავმოდი კიდე ერთ რაღაც დეტალს. ადამიანების homo sapiens-ის გარდა მონოგამი არსებობს ადმე? ჯერეთი დავიწყოთ კიდე რომ ადამიანი არ არის მონოგამური. ხო. ანუ ეგ არის ჩემი აზრით, ეგ არის დიდი შეცდომა. და პრაქტიკულად როგორც აღმოჩნდა, არც ერთი სახეობა მონოგამური კლასიკური გაგებით არ არის. ყველაზე უფრო კარგი მაგალითი იყო, როდესაც ეგონათ მაგალითად ფრინველების რაღაცა გარკვეულ სახეობებზე იციან, რომ ეს არის აი lifetime bonding-ი ამ შემთხვევაში ახასიათებს რა, რომ თქვა ერთ წყვილს ქმნიან და თუ მეორე წყვილი არ მოკვდება, თუ ის არის და არის. ერთ-ერთი ყველაზე კლასიკური მაგალითი ამისი არის გედები მაგალითად და ასე იყო ყოველთვის რომ გედი სანამ არ მოკვდება მას მეორე არ ეწყვილება და სად იყო და სად არა გაჩნდა გენეტიკური ანალიზი და ავსტრალიაში ჩაატარეს სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა ეს არა ქვია როდესაც აკვირდებოდნენ გენეტიკურ ანალიზს იკვლევდნენ აღმოჩნდა რომ ერთი ხო არის ეს წყვილი მდედრი და მამრი და ყავთ თავენთი ჭუკები გედებს რა და ნუ ესენი თან უყურებენ მეცნიერები და ძალიან რეზონირებს იმ კითხვასთან რაც თქვენ თქვით რა ნუ ის გაკვირდება თუ შენ გაკვირდები უყურებდა ახლა ვიღაცა PhD სტუდენტი სწავლობს ამ გედებს ძალიან ჩვეულებრივი ტრივიალური ეს აქ რა ქვია საკვლევი ეს აქ და გენეტიკურ ანალიზს აკეთებს რა გენეტიკურ ანალიზმა აჩვენა, რომ სიტყვაზე აღარ მახსოვს ზუსტად არ მინდა რომ შეცდომა შევიყვანო მაყურებელი, მაგრამ პირობითად დავუშვათ, რომ 30% ემებს, რა ქვია, ჭუკების არის სხვა მამისგან.
Da, e sigur că asta seriosul lui, ucep zarim tels etologia și tels amparș. Dar sus e din listă, e bai sambab. Mas merez geneticul analizii gamboșta. Anu, mere gaime ori se scoagă, n-a dat agmoșta rog, avela gedi, ai soclios nebismir certul și im de drebit zali ancarga de bozoben. Turmi agmoșta, da, anu, is rode sa cengonia roesenit, horobis bolom de irtatari, an plata grețarari. E la amisi magaliti, ce mi concretul li, dacă urmă vidan gorila și ari, rode sa cen, zustatiki veho, alfa mamri arsebops, da, aus haremi, haram hana. S-a dat pe urim de drebi arian. Da, Chdebe se tiram, ugh, dați ce-n toalet cu care n-a dat, ghidi cu o bătă, da? Es silverback-i cu ea, nu, es acra cu ea, verțhlisperi, zulghiac, dominanti, uzarmazari, ormetriani, era asta colosia, da? Soate ce-i sahlă și ghilie, mi-i cuide de gada o ghide ați. Izis, ce am să am tau și mas cu ea, nu s-a și neli sunit ca simit ora sul e maziara cu ea, scenariul sa cu obzeta, ce am să ati sati, zic am nălubășit, scenariul sa cu obi ati sati, tau și ședegebi aux, da, găunevaro, aihla, iso, dedrze, hom, cam zurali e obuchkep și eu, da, mica, o aim, ahalgaz de mam, soromeli, tu arari, eu am ce copii steori, da. Da, uite, da, da, mă interesează, mă nimitoro, rumț aesoro, am silverbacks, orive sta prida, da, o să-i toși imams, mă calau, da, uite, silovat. Mare este ni pozoben, miuha da, timisaro, zalian, itfuleba rom, am haram hanidan, argatian, da, zalian, a controlebs, da. Anu, monogamia e cu care agarar imkagebit rom, erti, mamrit, cu atram de nimeni, poligamia, mamrit, tu sari, magram, nu, eseni, a erdguleba sari, n-ar ciune ben, i se rogor si mași, da, șemdec radgan, ai i se corelirep, si mastar asta, tu eras cu antuit. Instinctepton, da, cultura asta nasă, cu at, mgeli, an lomi, Zustat hudeba, ragața, tavisi, gznoba de organism, mihedit, misi șvilia tuara. Rogurski misi bokoeriara, isklaus, te infatocidi, zalien seriozulia, imepsi, lomi autilat, mihedit, schvis, ho, imperos, schvis, genia, nu cam laudes, mihedit, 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 isgrznops. Nu, savara udot, albat, cunosuit. Chvens da primatebsa tsukve takarguli gva kes gznoba, anu chven da imitom tskvi ro namobrivi instinkti ar arseos, chven stsavlobt mamobas. Cultura gvasavlis mamobas da gorilebshi es zhan kargat chans. Rogorc ki da damakdeba da orsuldeba is mdedri romat mitsa svas, kho uchdeba. Traditsiulat rodzats sheni silverbackisgan gachdeba sheni nashieri, nu ragats erti 2 dghe qaws geshinia ro mainz mama marimasnas ragatsa, mara meri achvenev. Sklebebe machvenes rom rogorc ki ukanonok ch'alebshi nashieri qaws, im tsutshi muarbeninebs da tenis am mamas. Asta nu este mama, dar sunt oameni care au fost înscrisi, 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 au Da, e mai șovar cu ea. Și asta m-am zis, dacă zdan s-a interesat magalitieri, tau vizavă de șeile bez garță de zalien bevr sau de sua sa heobebze. Tumca im sa heobeb și sadat scrznoba ta organă obi ari zalien serios la tgan lui tarebuli, e ca ciuen da primata și toali ari zangan lui tarebuli, mara o nosua ugui agara gua, ki se tri ogrzm gheos, ho? Amit o pic roben ro, geli, lomi, dat, cu atigi ve datui, ho? Sac marisat, cargat scrznobs, vinari, misi nașire de vinara, da tau iz nașire de zarerci. Sau așa, dacă am de gonat ro datui bi ercian nebismier bels, magra magboci taru egri araris, tau iz nașire de zarercian. Da, pasuhi, it was a rom, tlat, iseti clasicuri gagebi, dar aromoști, sahelbebi, monogamebi, rogorit, chuen, gvinda, rogosat, cultura gvasta, ulis, rovihot. Da, misi, irti, șeile bahadzan, șorsta, antropologia, șeiga, uicer, da, vila, antropologie, ma, șemistoron, ma gram, irti, s-a interesat, ramiaris. Imis gamoro, chuen, așa, gulie, da, odginut, vinaris, chuen, ișvili. Chuen kuchirdeba imisana barbarosuli fenomeni rogorits aris sakaltsuli apki rom me darzmunebuli viqo ratkoma 100% da rakhar darzmunebuli magra me unda viqo darzmunebuli rom es aris chemi shvili imtoro dovlati romelis me davagrobe chem genshi gadavides kho da დღემდე, ასე ვთქვათ, კაცობრიობა სხვადასხვა რელიგიის საშუალებით ამას ებრძვის, არა? იმიტომ რომ დღეს ახლა 21 საუკუნეში, როდესაც ვთქვათ, ბავშვი იზრდება, პრინციპულად ახლა უკვე 21 საუკუნეში აღარ აქვს მნიშვნელობა ახლა შენი გენეტიკა თუ არა, იმიტომ რომ შესაძლებელია შენი ცოლის შვილი იყოს და შენ ზუსტად ისეთივე ინვესტიცია ჩადოდე ისევე უმამო და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური ადამიანური მოვლენა. ჩვენ აი ზუსტად ეს არის, ჩვენ უკვე ინსტინქტებზე აღარა ვართ დამოკიდებულები.
პასუხი კითხვაზე არის ალბათ ის, რომ არ არსებობს მონოგამია და ადამიანი განსაკუთრებით ალბათ სავარაუდოდ იყო პრომისკუიტეტული სახეობა. ანუ ყველა ყველასთან ჟიმაობდა, ყველა ყველას აძლევდა პრეისტორიულ იმაში და კულტურამდე ამბავში, თუმცა ალბათ სავარაუდოდ ინცესტი რაღაცა მექანიზმებით იყო მინიმუმზე დაყვანილი სავარაუდოდ. ასე მგონია და ამაზე ბევრი არ ამაქვს მართლა კითხვა საკითხული, მაგრამ ალბათ შედეგობრიობიდან გამომდინარე. იცით რა, ხო, მაგრამ აი იქ ხა კითხვა საინტერესო კითხვა ისმო და სხვა შურის ეს დასაკითხი მაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი, იმიტომ რომ თუ ვთქვა ჩვენ ვამბობთ იმას, რომ შენ ვერანაირი გრძნობათა ორგანოებით ვერ განსაზღვრავ შენ ნათესაურ კავშირს, ხო, მაშინ როგორ უნდა განსაზღვრო პრეისტორიულ იმაში, რა ქვია, პრეკულტურულ პერიოდში როგორ უნდა განსაზღვრო ეს შენი დაარი თუ არა, ხო? და ხდებოდა თუ არა ინცესტი და მერე შემოიტანა თუ არა კულტურამ. ეხლა მე არ ვიცი, ალბათ გამოკლება იქნება, უბრალოდ ეხლა მე არ წამიკითხი ესენი და არა ვარ კომპეტენტური რაღაცა ჩავმოთ მაგრამ კითხოს რომ მე რამდენადაც ვიცი, სექსის დროს სიამოვნების შეგრძნება, ორგაზმის განცდა ადამიანის გარდა სულ რაღაც ხელზე ჩამოსათვლელ არსებებს შეუძლია ცხვებში, ეს არის ინსტინქტი გადაარჩინო საკუთარი სახეობა. მთლად ვერა, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული სახეობათა რაღაცა გარკვეული იმიდან დონიდან რა თქმა უნდა ალბათ ეს არის, მაგრამ იცით რა, ორგაზმი არის ის ჯიუდო, რომელიც მოგონილია ევოლუციას, რომელიც შენ სურვილს გიჩენს, რომ კიდევ ერთხელ დაამყაროს სექსუალური კავშირი. ამიტომ ხო, ამიტომ უნდა არსებობდეს რაღაცა ტიპის ჯილდო საიმისოთ, რომ ესე იგი შენ, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ინსტინქტურად შეწყვილება შესაძლებელია არ იყოს, რაღაცა სიამოვნების ელემენტები უნდა არსებობდეს. ანუ ახლის შობა არ შეიძლება იყოს ის ჯილდო, რომელსაც იღებ. ჯილდო არა, ნუ აი ემოციურ ჯილდოზე მაგ გრძნობით ორგანოების დონეზე ჯილდოზე მაგ ლაპარაკი. შეიძლება ეგეც ჯილდო იყოს და შეიძლება შევსების ჯილდო იყოს, თქვათ, მდედრი ორგანიზმისთვის. არ ვიცით. ეხლა ჩვენ ვერანაირად ვერ გავიგებთ რას გრძნობს ქალბატონი ვირი ჟიმაობის დროს, ხო? ანუ აბსოლუტურად ვერ მიხვდებით მას, ორგაზმი აქვს თუ არა, მაგრამ რაღაცა ქცევებით, თუ ეს ძუძუმწოვარია, ხო, რაღაცა გარკვეული ქცევით ჩვენ შეგვიძლია მაღალი ალბათობით ვიგულისხმოთ, რომ ეს არის. ახლა თუ თქვა მდედრმა ღორმა გადაატრიალა თვალები და ჰაერში იყურება და რაღაცა და ღრუტუნებს სხვანაირად და რაღაცა, ხო, ასე, ნუ შეიძლება დაუშვარო, თქვა, ორგაზმის რაიმე მსგავსი არის. თუმცა ის რომ მაგალითად, ნუ ძუძუმწოვრებში რომ არის, ფაქტია. ხო, რამდენიმეზე ვიცი, უმრავლესობაში, თუნდაც იმიტომ რომ მაგალითად ჩემი თვალით მაქვს ნანახი, იმისი, რა ქვია, გამრავლების ყვირალობის პერიოდში მამრი, ახალგაზრდა მამრები, რომლებსაც ალფა მამრები არ უშვებენ გასამრავლებლად, როგორც განა და მასტურბირებენ და ნუ არსებებში, ირემში, ხო, მასტურბირებენ ძალიან ესეთი თან, იცით, მასტურბაცია როგორ ხდება, რომ ესე იგი ერეგირებული ფალოსი ეკრება მუცელს და ნუ ახახუნებს რა, და მე ეაკულაციამდეც მიდის. მე ეაკულაცია არ მინახავს, ახლა რო ტყუილი არ გამომივიდეს, მაგრამ სავარაუდოდ მიდის. ანუ ის რომ არ არსებობდეს რაღაცა ჯილდოს მოლოდინი, ეს არ იქნებოდა და ეს ჯილდო ორგაზმი შეიძლება იყოს. მე ასე წარმომიდგენი, არ ვიცი. ხო, სანაც არისო. მაიმუნებზე მაქვს ერთი რაღაც უცნაური გაგონილი, აი ხა რაც თქვით, მაგის გაგრძელებაა, რომ რაღაცა, ანუ ძირითადად როცა ალფა მიდის და ახალ ტერიტორიასე ან ინაწილებს და გაყრის და რჩება ეს კონკრეტული დედრები, ყველა ფეხძიმდერცაც ცემს და შეგვინებს მუცელს ერთიაო და ჭამს ან კლავს პატარებს, მაგრამ რაღაც სახეობაზე იყო, რომელიც დედრმა მოიგონა ეგეთი რაღაც, რომ მომოდის მამრი, ხო, კლავს ყველას იმას, ის თუ ფეხძიმეთ არის, ამას რო სექსი ქონდეს, ევოლუცია მოსდის, ევოლუციას იწევს, ამას გონია რომ ეს შესაძლოა ფეხძიმეთ არ არის და სექსი ექტებოდაც ორ კვირაში, აი ბავშვი. გაგიგია თრამეგეთი. არა, სადღაც მოვისმინე და არ ვიცი რა თქვა. არ ვიცი, თუ ხო, არ ვიცი. ხო, არ ვიცი. არაფერი გამორიცხული არ არის, არ ვიცი, ეს ხა მე რო არ ვიცი, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ეს არის. ძალიან გამიკვირდა, რომ რაღაც ერთმა სახეობა მე გამოიმუშავა, რომ არ მოკლას და ნაყოფი არ მოუკლას. შეიძლება ერთი თქვენს კომპეტენციაში შემოვიჭრა და ერთი მიმართულებაზედაც მინდა რომ დავილაპარაკოთ, იმიტომ რომ იმან, რა ქვია, თემო მახსენა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც არ მინდა რომ გამოგვჭეს, რამდენად ახლა ტექნოლოგიებზე გვაქვს ლაპარაკი და რამდენად მნიშვნელოვანია ყველაფერ ამაში, ესთეტიკაც და დოკუმენტირებაც, ხო? და ახლა თემო დაიწყო თავისი, ასე ვთქვათ, თავის თავზე ლაპარაკი, კაი გაგებით, როდესაც აი მე ვარ ფოტოგრაფი, მე რეკარე
თემოსდამცველი, მე ნატურალისტი, მე თქვა გეოგრაფი და ასე შემდეგ, ხო? Და აი მინდა განსაკუთრებით 21 საუკუნეში და აი ამ გაჯეტურ სამყაროში აი ფოტოგრაფიის, იმიტომ რომ ხა National Geographic-ში ნამუშევარი როვარ და ჩემთვის ხა ფოტოებს კი ვიღებდი, მაგრამ როდესაც კონტრაქტს მოაწერე ხელი, ჩემი ამერიკული კონტრაქტი ამბობდა, რომ მე უფლება აღარ მაქვს, უნდა გადავდო ფოტოაპარატი, იმიტომ რომ თავი რედაქტორს აქვს საკმარისად დიდი ძალაუფლება და მას შეუძლია თავის ფოტოჟურნალი არის National Geographic-ი, ხო? და ამიტომ შენ შეგიძლია ასე ვთქვათ, შენი ფოტოების ფუშინგი გააკეთო, როდესაც უამრავი გადასაზრდა. კი, აუცილებლად. და ეს არის, რა ქვია, და ფოტოჟურნალი, რადგან ფოტოჟურნალი ვახსენე, ხო? ბუნების შემეცნებაში და გადაცემაში და განათლებაში, განსაკუთრებით დოკუმენტური და იმაშიდაც კულტურაშიდაც, ხო? დღემდე მიუხედავად ამ გაჯეტების არსებობისა, დღემდე ფოტოგრაფიას, ანუ კლასიკურ ფოტოს არ დაუკარგავს თავისი შინაარსი და თავისი ძალა და არსი. და ეხლა რატო ვლაპარაკობ ამას და რატო მინდა პასით გადავიდე იმისკენ, რა ქვია, თემოსკენ რა, რომ არსებობს ამ სამყაროში და ამ ქვეყანაში, ამ სამყაროს ამ ნაწილში, რომელსაც საქართველო ქვია, ეს ხო ისე განსხვავებს რო უყურს, გაუმარჯოს იმას, რასაც სიყვარული ქვია და რაღაცა სიცოლელებით რო გამოდიან ხოლმე, ხო? განმახორციელებინე შესვლა. რო არსებობენ ადამიანები, რომლებიც სწორედ მძიმე კაცთან ვიყავი ერთხელ ინტერვიუზე და დამისვა კითხვა, რომ დათო კონსილი სერვისის დაწერა, ხო, და მისმა კითხო, რომ ეს რა ქვია, აი გავიგეთო, რომ ჩვენ თელი მსოფლიოდან რაღაცები შევიწოვეთო რა, და აი ჩვენ რა მივეცით მსოფლიოსო, ხო? Ну იქ წავიდა დავით კაკაბაძე, რაღაცა ნუ რუსთაველი თარგმნილი არ არის სამწუხარო და ამიტომ გავლენა ვერ მოახდინა და დანტემ უფრო და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ არსებობენ ვიღაცები, რომლებსაც მსოფლიო წვლილი შეიტანა. შეიძლება სამყარო არ შეცვალეს, მაგრამ თავისი სიტყვა თქვეს, ხო? ივანე ბერიტაშვილიდან დაწყებული, რა ვიცი, მე მეც 21 საუკუნეში, 20 საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნეში არიან ადამიანები, რომლებიც აი მსოფლიო დონეზე, რაც თქვათ, თივ მაკარიმ გააკეთა ფოტოგრაფიაში, იგივე შემილია თქვა, რომ გააკეთა ლევან ხერხეულიძემ აქ, ნათელა გრიგალაშვილმა, ციბახამ და ასე შემდეგ, რა, ადამიანებმა, რომელთანაც პრივილეგია მქონდა მუშაობისა და უდიდესი ბედნიერება მათთან ერთად და ტერმინალშიდაც გავაკეთეთ მასტერკლასები ფანტასტიკური, რომელიც ეს კაციც იყო ერთ-ერთი მასტერკლასის წამყვანი, რა. და მინდა თქვა, რომ ესე იგი დოკუმენტური ფოტოგრაფია ახსენა. მისი ფოტოები არ ვიცი ნანახი გაქვს თუ არა, მაგრამ ერთ-ერთი ის ადამიანი არის, თემოზე მაქვს ლაპარაკი, რომელსაც აქვს წარმოუდგენელი თვალი და იმიტომ კი არა, რომ ძალიან მაგარი ფოტოაპარატი აქვს, არც ისეთი მაგარი აქვს ხვათაშვილის, რა, მაგრამ წარმოუდგენელი თვალი და ისეთ რაღაცებს იღებ, რომელიც მე როგორც ფოტორედაქტორს უკვე და 7 წლიანი გამოცდილების ადამიანს, რომელსაც ასწავლი და ანი ლებოვიცი მაგალითად და სტივ ბანქარისთან შეხვედრილი ვარ და ასე მაქვს ხელი მოკიდებული და იმისი მასტერკლასის გამოშვება ვარ, ხო? უკვე ჩემ თავს ვაძლევ უფლებას, რომ შევაფასო ვიღაცეები, ხო? და ის კოლიფეები, რომელიც ჩამოთვალე და მათთან ერთად თემო რო იყო იმ მასტერკლასების შემადგენელი ნაწილი, ხო? და მათ რომ აღიარეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა უბრალოდ ეხლა აი ამაზე და ეს მინდა რომ მე მგონი საინტერესო თემა არის და მინდა რომ აი თემოსთან ეს გამოწუროთ, იმიტომ რომ ძალიან გასაპოპულარულებული თემაა რა. ძალიან პაპსა, კაი გაგებით, პაპსა თემა, იმიტომ რომ ფანტასტიკური ხალხი ყვავს. და ცოტა ეს ხალხი ფოტოგრაფები არ არიან ისე დაფასებულები, როგორც საჭიროა რა. ციბახაც ძალიან დაფასებულია, ნათელაც ძალიან დაფასებულია, ლევან ხერხეულიძეც ძალიან დაფასებულია, ლევან ვერძეულიც ძალიან დაფასებულია, ყველა ბევრი და დაქტოქორიძე, გურამ მურადოვი, ბევრი შემილია ჩამოთვალო უამრავი რა, მაგრამ აი არ არის ისე როგორც მაგალითად ანი ლებოვიც, რომელიც ძალიან მაგარი არის, აი უფანტასტიურესი არის, მაგრამ არ არის ნაკლები ლევან ხერხეულიძე მაგალითად რა. Ну, მაგას უბრალოდ ლოგიკური ახსნა აქვს, ხა, ანუ ბაზარი კარნახოს 21 საუკუნეში ბაზარი აღარ უნდა იყოს, როდესაც არა, არა, ხო, ხო, კი, სამწუხაროდ. არა, არა, ეხლა ექსაკტი ზუსტად არ მინდოდა შემომეყვანა, უბრალოდ სწორედ აი სხვა და მე მგონი რომ დოკუმენტური ფოტოგრაფია და განსაკუთრებით wildlife photography რასაც ქვია, ხო? ძალიან ესეთი საინტერესო თემა არის და მე რა ვიცი, ეხლა ეს გაცილებით უფრო უკეთსაც ილაპარაკებს ვიდრე მე, იმიტომ რომ მე მარტო შემფასებლად გამოდგები რა. და აი მე მაგალითად სულ მიკვირს და არ მქონია, მივხედნით რომ ამდენი ხანია იმას, ხო? აი არ მქონია, არ დამისვას ამისთვის კითხვა და არ ვიცი, იმიტომ რომ ფოტოგრაფიას ჩამოვშორდი ძალიან დიდი ხანია.
აი ფოტოები რომლებიც თქვათ წამს ყინავს, იმისი არის ყოს რა ქვია, ტექნიკურ სარგულის ხომ რო შენ ფოტოაპარატს შეუძლია წამში 8000 კადრი გადაიღოს, ხო? თუ რაღაც უფრო სწორედ წამის 8000-ში შატერი დახუროს. მაგას არ გულისხმობ. აი გოეთეს აქ ძალიან მაგარი ეს რა ქვია ფრაზა, ხო? Verweile Augenblick du bist schon შეჩერდი წამო, შვენიერი ხარ, ხო? აი რაღაცას აფიქსირებ და ნუ ხდება აიკონიკ რა. ოღონდ ამას რა უნდა, ეს უკვე აღარ ვიცი და ჩემი კითხვა ძალიან დიდი ბოდიში შემოჭერდა და ჩემი კითხვა აი ეგ არის, ხო? რო აი და მე მგონი საინტერესო იქნება მაყურებლისთვისაც რა, რო აი რა არის რა რეებისგან და შედგებოდეს რა ის მომენტი დაიჭირო რა. აი ის ორგაზმი, აი ის მომენტი რა, ის გათავების ის მომენტი რო აღმეჩნდო კატო, აი მე რა რა ამბავში ვარ. ხო, ეგ მიკროფონში ხოლოდა. როგორ არის ხო მეცი რო ხანდახან გამოდის კარგი ფოტო, ისე რომ შენ თვითონაც არ გეგმავ. ნუ აპოსტია კეფე ხარ რა. არა, არა, ხშირად არის ესე. ну хшират хшират არის რომ იცი იმაზე მიდიხარ კონკრეტულად მაგალითად აი მაგალითად გინდა გადაიღო ორბი რომელიც იქნება რაღაცა მოქმედებას გააკეთებს და იქნება იმას ექნება ფონიც ну აქ განათება რომ უნდა იყოს და კვეთრი ფოტო რომ უნდა იყოს და რაღაცა კომპოზიცია ძახია ხო კომპოზიცია უნდა იყოს და ისტორია ხო ხანდახან არის რომ ამას გეგმო, მაგრამ ეგ ძალიან რთულია, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთს დაამთხვიო, უნდა გაგიმართლოს ყველა შემთხვევაში, მაგრამ ხანდახან არის ყოფილი შემთხვევა, რომ წავედი გადასაღებად, კაი მზიანი დღეა, მომწონს, წავედი ტბებზე, რომ ზამთარია და ეს წყლის ფრინველები გადავიღო და ან ჩემი სახლიდან დავეშვი ქვემოთ აღმოჩდი ღრუბლებში რა იქ საერთოდ სხვა ამინდია ნისლია აი არაფერი არ ჩანს მანქანით ნელა მივდივარ რომ არაფერს დავეჭახო და რომ მივედი დანიშნულების ადგილს არაფერი არ ჩანს რა და მეთქი აი გზებს მაინც ნახავ რომ ხვალ წამოვიდე და ამ სიარულში რაღაც ტბებია ხელოვნური იმას გარშემო უვლი და უცებ რაღაცა ეს კამერა ხო გიჭირავს და რაღაც ხმა ჩიტების მოვიხედე გადავიღე რაღაც გუნდი მიფრინავ და გადავიღე ჩამოვწი არც მინახავს რა გამოვიდა იმიტომ რომ მეთქი არაფერი რა უნდა გამოვიდეს წამოვიდი სახში და აღმოვაჩინე რომ ძალიან ძალიან ერთ-ერთი საუკეთესო ფოტოა სადაც რამდენიმე ფრინველი ერთ ხაზად მიფრინავს გადასარევად არის ფოკუსში იმიტომ რომ დაბალი განათება ისინი აქ შუმებს როდა ხმაური და პიქსელები ძალიან უხდება ეგ იმ ფოტოს და წყალზე არის ამათი ანარეკლი და მეტი არაფერი თეთრი წარმოიდგინე ნაცრისფერი ფოტო და ჩიტები და იმათი ანარეკლი ტბაზე საერთოდ ვერ მივხვდი რომ გადავიდეს ამ სახში არ მოვედი რა ხშირად არის ესე და ძალიან ბევრი გამოდის ესეთი კაი რომ მე რა აღმოვაჩენა მაგრამ მაგას ალბათ ძალიან ბევრი პრაქტიკა ჭირდება მაგრამ რაღაცისგან შედგებოდა რა ის რომ აი ეს ერთი რაღაცა მაკვირვებს ხოლმე ძალიან რა არიან ადამიანები, რომლებიც სწავლობენ ფრინველებს, ხო? ან ბერდოჩერები არიან, ან ორნითოლოგები. და ბევრ მათგანს ყველას არა, ძალიან კარგად იციან სხვადასხვა ფრინველის ხმები. და როცა სხვა ადამიანთან, რომელსაც ეს ფრინველები არ აინტერესებს, მიდიან, ჩვეულებრივ ამ მეორე ადამიანს ელაპარაკებიან, მაგრამ ამავდროულად უკვე რუკა აქვს შედგენილი რა, იციან იქ რაზის, იქ რაზის, რა ფრინველის, აიდან რა ხმა მოდის, ეს ყველაფერი იციან რა. და თუ კითხავ გეტყვიან რომ აი აქ რაღაცა იმის ხმა გავიგონე ეს მომენტიც wildlife ფოტოგრაფს უნდა კონდეს განვითარებული რა რაღაც ეხა იმ ხმისთვის რომ ყურადღება არ მიმექცია სიტყვაზე არ ჩემობრუნდებოდი გაიფრენდე და დაიკარგებოდა ეგ მაგრამ ხო ესეთი რაღაცები შენ ეხა ძალიან აპუსტია კეპ ყალებში თქვა და იმას რა მნიშვნელობას იმიტომ რომ რაც მე ძალიან მომწონს ამის ფოტოგრაფიაში და ზოგადად ფოტოგრაფიაში რა რომ რა განასხვავებს ჩვეულებრივ გაჩხაკუნებულ კადრს სხვა ფასეული კადრისაგან ხო იმიტომ რომ გინდა თუ არ გინდა ნებისმიერი გინდა შემთხვევით გამოგივიდეს გინდა დაგეგმო ხო რაღაც ამბავს ყובה ეს ამბავი შეიძლება იყოს მეგა ამბავი და სერიებისგან შედგებოდეს, ანუ ფოტო სესია იყოს მთელი, ფოტო ამბავი იყოს, ან შეიძლება იყოს one shot-ი რა, რომელიც თქვათ აი რაღაცა ამბავს ყובה რა.
ეხა იმისი არ იყოს რა კვესტივ მაკარიზე რო ლაპარაკობდით ის ავღანელი გოგო ცნობილი შარბათ გულას National Geographic-ის აიკონიკ ფოტო რო გახდა ხო ნუ ის მთელ ამბავს ყובה მთელ ტრაგედიას ყובה იმის თვალები ხო ყველაფერია და რაღაც ამის ფოტოებსაც სხვათაშორის ეგეთი რაღაცები აქვს ეხა აი რო დახედა ერთი ფოტო აქვს თუ არ მეშლება რა ორბი ახსენა ხო მე მგონი ორბი არის რა ისა ხო და ხო მაგრამ იცი რა არის ბევრი ორბია გადაღებული მაგრამ აი ერთი ჩემთვის ერთი გამისწორე თუ შეცდომით ვამბობ მაგრამ ესე მახსოვს შეიძლება ბაიას თوار და არასდროს მახსოვს ზემოდან არის გადაღებული ეს ორი ხო ოღონდ შენ ვერასოდეს აი შენ ლევან ბუთხუზი ხო რაც უნდა მაგარი wildlife ტიპი იყო და რაღაცა და ცხოვრება გატარებული ქონდეს ექსპედიციებში ხო ზემოდან ორბს ვერ ნახავ თუ სპეციალურად რაღაც აი თუ დრონით არ ახვედი და რაღაცა ხო და ის ჩემთვის არა მარტო ორბზე ყובה ამბავს ის ყובה ფოტოგრაფზე და ამბავს და მთელა იმას რასაც ახლა მე ნერვები ამეშალა ბჭყალებს შორის აპოსტიეკებს მეთქი ან გეგმავს და ახლა უბრალოდ იმიტომ რომ ახლა მე ენა მაქვს მოკიდებული და უფრო მეც ვლაპარაკობ და შემილი რაღაც ხატონა და ამან ცოტა დამორცხებულად იცი მაგრამ რეალურად ამის თანაფოტოებში აი მთელი ამბავი არის რა რომ აი სად დგეხარ შენქვევით როგორ უნდა გაიფრინოს ორმა როგორ უნდა გადაიღო როგორ უნდა შეარჩიო ეს ყველაფერი და ერთი ძალიან მაგარის მახსენდება, ახლა კიდე ერთ კომპლიმენტად მინდა გითხრა, იმიტომ რომ ოღონ სხვა ადამიანის სიმიდან. მოდი ვერთ მე ერთი ძალიან ცნობილი ფოტოგრაფი ქუჩაში რა. და რაღაცა მომენტი არის და ვეუნები რომ მესმენთკი რა ქვია, კამერას უნდა ფლობდე, რაღაცა ის მე მიყვება რომ რაღაცა აი თავიდან უნდა ძალიან ივარჯიშო და შემდეგ აი უცებ უნდა ამოიღო და უცებ გადაიღო. და ეგ არის ძალიან მაგარი, ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ ბევრი უნდა ივარჯიშო და მოდივართ ქუჩაში და მეცნიერებათ აკადემიის წინ რუსთაველზე ვართ რა. გოგო და ბიჭი დგანან და ლაპარაკობენ გაჩერებაზე და მეუბნება რომ აი ხლა ეს გოგო გაარტყავსო და აიღო ეს რა ქვია, მე ვერ მივხვდი გაარტყავს რას ნიშნავს რა, ანუ და აიღო უცებ ამოიღო ფოტოაპარატი რომელიც ჰქონდა და გაჩხაკუნება და სილის გაწმა იყო ერთი, ოღონდ ყველამ ეს დავინახეთ, მაგრამ და სალვადორ დალის აქვს ძალიან მაგარი ერთი სურათი, იმისი რა ქვია, ფუტკრის სიზმარი 5 წუთით ადრე გაღვიძებამდე, რაღაც შიზოფრენია რა, ეგეთი რაღაცა ქვია და აი დაახლოებით მიქელანჯელოსაც აქვს, მოსეს, არ ვიცი ვისაც ნანახი აქვს მაყურებელს, ხო? მოსეს კანდაკება, რომელიც აი თითქმის დგება, არ დგება რაღაცა და აი წნარად არის, მაგრამ აი ის მომენტია, სანამ გაიაზრებს, ათიმცნება რა არის. და სანამ სამყარო შეიცვლება, მანამდე მაგისი ცოტა გაუაზრებელი რაღაც. აი ის მომენტი, როდესაც შენ უნდა ამოიღო, გადაიღო, გვერდითი პერიფერიული მხედველობით რაღაცა მოწვა და იცოდე ეხლა რა მოხდება, ეს ძალიან დიდი ნიჭია და აი მორფში, ეხლა ამ ხელ ამბავი დამჭირდა და რა ქანდა ვიცოლიყავი, ხო? აი მორფში ჩემთვის შეიძლება შენ ვერ მიხვდეთ ეს ანალიზით ვერ დაშალო და მოგეწონოს. უარა თესლის სურათი ეს რა მაგარია ზემოდან გადაღებული და ვერც მიხვდი ადამიანი არც არის საჭირო. ვან გოგის იმას რა ქვია მზესუმზირები სულ არ არის საჭირო მიხვდე რა არის და როგორ არის. რო ხედავ აი ძალიან მაგარია და ძალიან სიდურია, ძალიან თესლია, ხო? ეგრე ამბობ რა. და ოღონდ მე რო დაშლი ამას, ხო? მე მთელი ველასკესი ხდება, მთელი ამბავი ხდება, მე რაღაცები შეიძლება და აი ეს ორბი და მარტო ორბი არა, აი ბევრი ამისი ფოტო და ამითი არის კარგი არა მარტო ამისი ფოტოგრაფია, არამედ ნუ არატო ვარ შეყვარებული თქვა აი ამ იმაზე დოკუმენტურ ფოტოგრაფიაზე და wildlife-ზე, ხო? რომ აი ამეების საშუალებას იძლევა და რა თქმა უნდა რეზონირებს ძალიან იგივე ნათელა გრიგალაშვილის ფოტოგრაფიასთან, ახლა მე ამათ ერთ იმაზე ვაყენებ რა და იგივე იმასაც რა ქვია ლევან ხერხეულიძესაც რა, რომ აი ლევანი მაგალითად ყველაფერში ძალიან მაგარია, მაგრამ აი პორტრეტები აქვს ისეთი, რომ აი მისი შერბეთ გულას არ იყოს, იმისი თვალები ყვებიან, იმის თან ამბებს, რომ აი გაგიჟდები რა. ნათელას ფოტოების თავის იმეებით რა ქვია რელიგიური მცირესობების დუხაბორების რაღაცას ფანტასტიკა არის, ხო? ციბახას კონცეპტუალური ფოტოგრაფია, ამისი wildlife ფოტოგრაფია, თუნდაც ლევან ვერძეულის ისინი რა ქვია სპორტული ისინი. ანუ ესენი ადამიანები არიან, რომლებიც აი წამს ყინავენ და ამბავს ყვებიან და მთელი ფილოსოფია არის რა. ხო, ნუ მე რაც სიამოვნებს ხოლმე რა, ეს არის რომ ამას რო მიიტან ვიღაც ადამიანამდე, ну რომელსაც შეეძლო რომ მსგავსი ფოტო ოღონდ ცოტა ის ამბის თხრობა რო გამოაგლო და რაღაც უცნაურობა რო გამოაგლო. იქაც ორბია, მაგრამ ეს ამბავი არ არის და რაღაც შენ არ ჩანხარ ფოტოგრაფი, ხო? ეგენი რო გამოაგლო, ესე გაატარებდა და უცებ კი აღარ გაატარებს, არასკროლავს, გაჩერდება და
მერე მოუნდება რომ დააკომენტაროს და იტყვის რომ უი ეს თუ არსებობდა ეგეც არ ვიცოდი რა. ესე იგი შენ ერთი ადამიანი სადღაც გადმოითრიე ხო აქეთ შენ მხარეზე და რაღაცით დააინტერესე. აი ალბათ ეგ არის ყველაზე ესეთი დიდი ჯილდო. ხო, ეგეც შენი ორგაზმი ეგ არის. ხო. ეს ფოტო ის მახსენდება ძალიან დიდი ხნის მერე მივხვდი ალბათ თქვენი არ ვიცი აი ეს დაკლემბი რომ მიდიან და ჩრდილები რომ აკლემებია და აკლემები ჩრდილები. ხო, ხო. უცებრო გეგრევ გადამეწყვეტო ძალიან დიდი. გაერო. დაწმუნებული რა ალბათ როგორც ვიცი. წმინდა პოლი რომ ამოგდის. ხო, არა, მართლა დაუჯერებელი იყო რა ეს რა. ერთი რაღაც ის თამი და კიდევ სათაშორის ეს დიდამბებზე რომ ეხა ესენი რაც თქვით ყველაფერი არის უფრო აი თითო ფოტო და თითო კადრი რომელიც ყובה მთელ ამბავს, მაგრამ აი ისინი რა ქვია ფოტოსესიები არსებობს რომელიც აი თვითონ რთულ ამბებს ყვებიან და გეოგრაფიკს მაგალითად ძალიან უყვარს one shot-იც არსებობს რა თქმა უნდა მაგრამ ხო კადრებით მოყოლილი ისტორია ამბავე ხო და ჩემი ძალიან საყვარელი მეგობარი არის ლელი ბლაგონდრავა სხვა შორის ლევანიც იბახას ნათელაც ლელიც მოიწვიეთ აი ძალიან საინტერესო ადამიანები არიან რა და ლელი და მე ტერმინალში ვისხედით და ლაპარაკობდით მას აქვს ბევრი იდეა და მინდა რომ ერთად განვახორციელოთ ეს კაცი რომ დაიწყებს ახლა ჩემთან ერთად მუშაობას და ლევანი ალბათ ავარაუდოთ იქნება CD-ის ფოტო რედაქტორი თავი რედაქტორი ფოტო მიმართულებით იმიტომ რომ გვინდა მთელი სკოლა შევქმნათ ეს ჩვენი ამბიცია არის და ეს კაციც მინდა რომ იმის ნაწილი იყოს და ლელიც და ერთხელ მოვიდა ფანტაზია, აი ძალიან მიყვარს ესეთი ადამიანები რა, ხა და მოვიდა და მეუნება რომ იცი რაო, მოდი მინდაო ერთად დავწეროთ რამე პროპოზალიო, რამე ფული ვიშოვოთო და გადავიღოთო მტყარიო. აი მეთქარი ლელი ხა შენ ცოტა რა, ამ მტყარი ხა რა გადასაღები და რაღაცა თქო რა და რას ლაპარაკობო რაღაცა და უცებ ყובה ამბავს. უცებ წამიღო და მიყვება ამბავს რომელსაც წამიღო უცებ ჰეკლბერი ფინი უცებ მისისიპი უცებ რაღაცა უცებ ოდისეა აი მთელი ამბავი ბრუნდები მიდიხარ სადღაც მტკვარზე დაშვებული ხა ლელი ხა არ მინდა ვიღაცა მოიპაროს ეს იდეა მაგრამ შეგიძლიათ ამოჭრათ რა მაგრამ ძალიან ამბიციური პროექტია და წარმოიდგინე რა რომ დინარეს მიყვები და სხვადასხვა კულტურები სხვადასხვა ეკოსისტემები სხვადასხვა ისინი სხვადასხვა ცხოველები სხვადასხვა ადამიანები და ისეთი ტრივიალური და ბინძური ესა რა ქვია დინარე როგორც არის მტკვარი უცებ ხდება მთელი ამბავი ხო ხო და იქ გადაღებული წარ ისტორია წარმოიდგინეთ როგორი არის და რა თქმა უნდა ეხა არა შეგიძლიათ ეს გაუშვათ იმიტომ ეს უკვე კოპირაიტიც არის არა კოპირაიტიც არის აბა ვინმე გადაიღოს ლელის გარდა დედასოტირებ რას ლაპარაკობ აი აქ არის დაფიქსირებული ეს ოფერი დიდებული ეგრე არ იქნება რაღაცა ლელი დროზე უნდა დავიწყოთ ეგ ამბავი რაღაცა ეგეთი ამბავი ჩდება ფილმი იქნება ფოტოსესია იქნება პატარა ვიდეო იქნება თუ რაღაცა გავაკეთოთ ეგა ძალიან ეხა რა თქვი ძალიან მაგარია ეხა წარმოვიდგინე დასაწყისიდან ბოლო მე ძალიან მე ვერც ისედაც არ ვარ ეგ ადამიანი ვერც მოგპარავთ ვერაფერს იმის ფოტო აპარატს ისე რამდენი არის ჩასაფრებული და ეხა უნდა ამიტომ და ცეცხლი შეუნთო გესმის რომ ლელი დროზე კალბატონი ხათონა იყო ჩემი ლექტორი იმაში გრიგალაშვილი იმაში თესეუში და ეხაც ვერ ხვდები როგორ ჩავაბარე ისაკაი სხვადასხვა კარგი ქულა დამიწერა მაგრამ აი ძალიან ძალიან ცოტა ფოტოგრაფია ერთი ცოტა ამ რაღაც ეს ყველაფერი რაღაც ძალიან არტისტულია გრძნობები ემოციები ძალიან კარგია ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ამასთან ერთად ალბათ არსებობს რაღაცეები ძალიან რაციონალური რომელსაც უნდა აკეთებდეს სახელმწიფო იქნება თუ ინდივიდები რომ ეს დაცული ტერიტორიები და ნაკრძალები არ იქცეს არ ვიცი არ იქცეს რა დაცული იყოს მართლა ანუ რამდენად კეთდება ეს ყველაფერი სახელმწიფოს მხრიდან და რამდენად ჩაოლებრე მოქალაქეები და ადამიანები რომლებიც ამაში ხელფას არიღებენ რამდენად აქვთ იმის შეგნება თუნდაც ტერიტორიაზე რო ხვდებიან რო რაღაც ეს არსებული წესები დაიცვან. ო ძალიან რთული თემაა. ეს უკვე შენი თემაც. ხო რთულია იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იმათაც კი ვინც ვისაც აბარია ეს დაცული ტერიტორიები ბოლომდე არ აქვთ გააზრებული რა ასნიშნავს რა. და რა რისი პატრონები არიან და ნუ ეხა ზოგადად საზოგადოებაც ესეთია არიან რა თქმა უნდა ადამიანები და თანდათან იცვლება სწრაფად ბევრი ხვდება რომ ეს სადღაც რომ შედიხარ და აი რა აკლია ხოლმე ადამიანებს იცი რომ ბუნებაში რომ შედიან მე ესე ვარ რომ შევდივარ რაღაცნაირად ხმას უწევ ქვემოთ და ხვდები აი სადღაც რომ შედიხარ მაგალითად
იგივე ახლმე აი ეკლესიაში შედიხარ სიტყვაზე და ვიღა ან რომელიმე რელიგიურ შენობაში სადაც ხშირად ყოფილიო მეჩეთში მაგათა სხვა ქვეყანაში იქ მიდის რაღაც პროცესი და მე შევდივარ დამთვალიერებელ და ვცდილობ რომ არ არ შეუშალო ხელი რა სურათს ვიღებ ისიც რომ არ გავანათო შეუმჩნეველი დარჩა ხო შეუმჩნეველი დარჩა აი იგივე არის ხოლმე ჩემთვის ბუნებაში რომ გავდივარ რა იქ შენ ხარ რაც სტუმარი აი ეს განცდა არ არის და არ ვიცი ეს საიდან მოდის სწავლება შეიძლება ალბათ ამისი ხო და ყველა ცუდი ისაა რომ ხშირ შემთხვევაში ყოფილა პრობლემა იმის რომ ვისაც აბარია დაცულ ტერიტორიაზე იზრუნოს და დაიცვას რაღაც შემთხვევაში იმისგანაც გიწევს ხოლმე დაცვა მაგალითად გამოაცხადებენ მშენებლობაზე ტენდერს ისე დროს როცა ეს ადგილი არის ფრინველებისთვის მნიშვნელოვანი და ბუდობის პერიოდში უნდა დაიწყოს ეს რაღაც პერფორატორით მუშაობა და ხო აი ეს პრობლემები არის მაგრამ ნუ რა მეტია და ამას ჭირდება რა ბევრი საუბარი აი მსგავსი საუბრები როცა რაც შეიძლება მეტ ადამიანს უთხრა რომ არა მოიცადე ეს დაცული ტერიტორია იმიტომ რომ ეს იყოს ისეთი როგორც არის გააკეთე რა მინიმალისტური რაღაც ინფრასტრუქტურა რომ ხელი შეუწყო ადამიანებს ისე გადაადგილდნენ ისე იარონ ბილიკებზე რომ ნაკლები ზიანი მიაყენონ მორჩა მეტი არაფერი არ ჭირდება იმას და არა მაინც და მაინც რაღაც დიდი ბეტონის ბილიკი გადასახედი როცა ისედაც ძალიან კარგად იყურები და მარტო ბარიერი შეიძლება გააკეთო რომ ვიღაც არ გადავარდეს ხო არა პლატფორმა უნდა იყოს აი ეს არის ხოლმე პრობლემა რა ჩემთვის ძალიან დიდი ნუ ეხა ის ბევრ ადამიანს რო ისე უნდა შევიდეს ნაკრძალში და იქინადიროს იმიტომ რომ ამით თავისი რაღაც პრივილეგირებულობა წარმოაჩინოს ეგ ანუ არის ხო ბრაკონიერობა ესე რა თქმა უნდა ხდება ყველგან ხდება მოდი დავიწყოთ იქიდან რომ ამერიკაში ხდება ყველაზე კარგად დაცულ ტერიტორიებზეც მაგრამ ну ალბათ ჩვენთან უფრო მეტია და ღრმა არის ამის პრობლემა რა ხო ну ერთია რომ შეიძლება ყველგან ხდებოდეს და მეორეა რომ ეს ყველგან ხდება 2% შენთან მაღალია სამრავლო წარმოვიდგენია რომ შეიძლება რაღაც სახეობები უბრალოდ გაგიქროს ხო დაცულ ტერიტორიებზე ხო არ ვიცი ჩემი შეფასებით ეხა ბრაკონიერობა რა თქმა უნდა ალბათ ახდენს გავლენას რაღაც სახეობებზე მაგრამ გონი არ არის ხა ისე რომ რაღაც ახობა გადაშენდეს ბრაკონიერობის გამო დღეს. არ ვიცი არის რა ასეთი. არა, ესეთი არ არის, 80-იანი წლები იყო და 90-იანები იყო ძალიან მძიმე, როდესაც ნუ ტყუები ისრო და ხურებში გადიოდა. ეხა საბედნიეროდ ეგრე ნამდვილად არ არის. დღეს უფრო დიდი პრობლემა არის, აი ისე ეკოტურიზმათ აправებენ, მაგრამ აი ეკოტურიზმისგან ძალიან შორს არის და მას იმის გამო რომ დაცულ ტერიტორიაზეა, ეძახიან ეკოტურიზმს, მაგრამ ეკოტურიზმი და მას ტურიზმი ერთმანეთს გამორიცხავს რა, სულ სხვა და სხვა. აკეთებენ მასიურ ტურიზმს, როგორც დაშბაშის კანიონზე გაკეთდა, ხო? და ამას ეძახიან ეკოტურიზმს. ეს უფრო დიდ პრობლემას უქმნის დაცულ ტერიტორიას ვიდრე ბრაკონიერობა დღეს. ესე აა გასაგებია. ეკოტურიზმი შეფუთული. კი. მას ტურიზმი ხო? ანუ ხო, არ ვიცი ეგ როგორ უნდა. მაგრამ ეგეც ან ცნობიერების ამაღლება და რაღაცა ინფორმაცია ან ბავშვებს რო სკოლებში ასწავლენ ბუნებას მაქედანაც იწყება ჩემი აზრით, რომ ის ბუნება ის კი არ იყოს რაღაცა გაკეთილი გაიარო, რომ ადამიანები გაიყვანო ბუნებაში, შეახო, ყავდეთ თვითონაც რაღაც ცოცხალი არსება და ურთიერთონ და ასე შემდეგ, ანუ ეგ ბუნება რო რაღაც პირველად დასაწყისში ახსენე, რომ ეს რო ერთიანად არ ერთი ეკოსისტემა მაგის განცდა თუ არ გაქვს, მე ხდები მომხმარებელი რა. ანუ ეგ დაართულია ხა ჩვენ კი რაღაცა კოგნიტურა შეიძლება სხვაგან მართ, მაგრამ ჩვენ შეიძლება ყოფილიყავით იქ და უბრალოდ სადღაც ალბათ იმ გორილასა იყოს ჩვენს გადავუხვიეთ იქით, რომ აა დავაკვირდი, აა მე რა ბევრი აა თქვი და მივხვდი რომ ის კურდღელი იქნება, მელი იქნება, რაც იქნება, ანუ ფორმით კი სხვა, მაგრამ ციცოცხლე ვერ დაიგივე და ჩემ გზას ისეა დამოკიდებული როგორც მე მასე რა და მაგის gara შეგონთ ახლა განათლებაზე მივდივართ ისევ რა რომ განათლება და ცნობიერების ამაღლება თუ არ მოხდა აზრი არა აქ იქ გინდა დაკიდე რა შეიძლება პიკნიკი თუ არ შეიძლება დავევა თუ სროლად უხმაური არ ვიცი ჩემი დაკვირვებით არ მუშაობს ეგ რა ანუ იქ რომ მიდიხარ უკვე მზად უნდა იყო იმისთვის ასაც იძახი და არა იქ რომ ნიშნები რაღაც რუკაზე რო წერია რომ ესე უნდა მოიქცე მაგას არ ვიცი ვინ უყურებს ამ ფხაროც ეგ კულტურა მაგრამ აი შენ კითხავს რომ დაუბრუნდეთ რა რამ კლევისას რამდენად ახდენ გავლენას ობიექტზე ხო? და წარმოიდგინე, კლევისასაც შეიძლება მოახდინო და ერთი ადამიანი ხარ, ზი ხარ, ბინოკლით აკვირდები და თუ ის მგელი
მაგათაც ხედავს რომ შენ იმის არეალში ხარ, ის ხანერად იქცეოდა. ეხა შენ წარმოიდგინე, ჯიპტური რო არის დაცულ ტერიტორიაზე და ყოველდღე რო არ წყდება და მე რე ვიღაცები ამ ბილიკიდან რო უხოვენ და ყველა თავის გზაზე მიდის, რამდენად ცვლის ყველაფერს. ამიტომ ხო, ეს უნდა იყოს აი ერთ-ერთი დიდი რაღაც რაც გვაქვს, ხო, კულტურასთან ერთად, კულტურულ მემკვიდრეობასთან ერთად, ეს არის ბუნებრივი მემკვიდრეობა, რომელიც კულტურულს აღარ განმეორდება, ხა თუ დაკარგე რაღაცა ოპიზრის ნამუშევარი, ოპიზრების ნამუშევარი. ხო, ცოტის ხო, თუ დაანგრევ დამთავრდება ამ ამბავი და მოჩა. ხო, აღარ განმეორდება, ხო, იგივეა აქაც რა, რაღაცას რომ მაგოდეხის ნაკრძალს რომ მოსპოფ აღარ იქნება და მორჩა რა და კიდე სვეტის ხოვილი და კიდევია და კიდე ეს ერთეგივია. ხო. გლები ახსენეთ და გლებზე ბევრი ინფორმაცია შენგანაც გამიგია სანა Facebook-ზე ვიყავი და რაღაც ისე მითის ის რომ გავაკეთეთ რაღაცები ადამიანები რომ ხოცავენ ესენ გლებს რომ იძახია რომ რაღაც რო არ შემიჭამოს პრევენციულად რომ კლავენ რომ იძახია რომ ჩამოვიდა და გამიჩანაგა ანუ ეგ მანდა სიმართლე და ტყუილის ად არის რაღაც მაყურებელს და მსმენელს რომ უთხრათ რომ რაღაცები იცოდნენ ანუ რაღაც ინფორმაცია არ გვაქვს რა როგორც მგელზე ისე გველზე და აი 1000 რაღაცა შემიძლია რომ ვიღაცებისთვის უბრალოდ ანუ თავისი ფობიიდან თუ ასე შემდეგ მიდის იქამდე რომ აი უბრალოდ ჩანაგებს ან და იზიზღება რაღაც აი გელების განჩეხვა Yellowstone-ში განადგურება რაც გამოიწვია. ხო, რაღაცები აი რაღაც თავარი რა შეიძლება ვთქვა ისეთი რომ ადამიანებმა იცოდნენ რაღაც წესები ან რაღაც ინფორმაცია რომ ეს მგელი თავისთვის ხოროს ჩვენთვის და არა თუ თავისთვის ძალიან დიდ მადლობას უნდა უხდეთ ისეთ რაღაცას აკეთებს ეკოსისტემაში და რა დროს მოდის ჩვენთან და რა დროს უნდა მოიქცეთ ასიანი ისე აი რაღაც მოკლე. ხო, აი სხვა შორს ნაკრეში რომ მივედი ჩემი სამშო მაშინ იყო ადამიანის მტაცებლის კონფლიქტი. ნუ ესეც ზოგადი სახელი ერქვა, მაგრამ კერძოდ იყო ცხვრის და მგლის კონფლიქტი. და 6 წელი ვაკეთებდი მე პირადად ვაგროვებდი ამ ინფორმაციას და მე მთელი გუნდი მუშაობდით იმაზე, რომ აქედან რაღაც დასკვნები გაგვეკეთებინა ამ პრობლემაზე. და ნუ რაღაცა ესე არსებობს რა წინასწარი დემონიზება მგლის, ეს არის მოცემულობა. იქაც კი აი მე უკვე მქონდა რაღაც სამუშაო მაჭახელას ეროვნულ პარკში, სადაც მგელი არ არის საერთოდ. და როცა ვაკეთებდით ადამიანების განწყობების კვლევას, აღმოჩნდა რომ უფრო მეტად მგელზე არიან აგრესიულად და უარყოფითად განწყობილები ვიდრე დათვზე, მაშინ როცა იქ მგელი საერთოდ არ არის და დათვი ყველა ოჯახში შედის და ფუტკრის კებს აზიანებს, იქ თხილის პლანტაციებს, იქ საქონელს, მაგრამ მგელზე აქვს ეს რა და მიტოსთან თაფლი და აქვს. ხო, ძველი ანეკდოტი სერიოზს. ну а ის უკვე ცოტა აუხსნელია, ну არის იქ ვერსიები რომ ეს გამომდინარეობს ზღაპრებიდან, თქმულებებიდან, მითებიდან. არც არა ეს ყოფილა იბგელი რაღაც ველი. არა, ну გელი შეიძლება იყოს, მაგრამ იქაური ლანდშაფტი მგლისთვის ძალიან ცუდია. ამიტომ ეხა შემთხვევით თუ მოხდება გზად გაივლის, შეიძლება იყოს კი არ არის გამორიცხული, მაგრამ ზოგადად გელი პრობლემა არ არის იქ. მაგრამ ну ესე ადამიანები ვართ ესე განწყობილი ბავშვობიდან ალბათ. ალბათ ეს მართალია, რომ მითები და ზღაპრები ახდენენ გავლენას. და ეს მოცემულობა არის, ასე თუ ისე. მე ამას როცა ემატება ის, რომ რეალურად ხა გადის წემსი და ყოველდღე არსებობს იმის რისკი, რომ გელი დაესხას თავს. მე შეიძლება თვითონ იზარმაცოს ცოტა სხვა რედატოს უყურადღებოთ და თვითონ ხარ დაიბრალებს და ისე მგელს უნდა დააბრალოს და საბოლოო ჯამში გამოდის ის, რომ აგრესია მატულობს და მატულობს. Ну, ამასთან ერთად არიან ისეთი წემსებით, რომელთანაც მიუსულვარ, მიკითხავს და უთქვამთ, რომ აბა როგორ გვინდა კაცო ეს იმისი წილია, იმიტომ რომ იმის ტერიტორიაზე მოვედით. ძალიან ბევრისგან გამიგია ეს რა, არის ეგ დამოკიდებულებაც, რომ ეხა რაღაც 1000 სული თუ ყავს და 10 სულს თუ ერთ წელიწადში წაიყვანს, ну, არა უშავს. დაბაჟო. ხო. იმისი იყოს ხარკია. იმისი იყოს, მაგრამ უმეტესობას მაინც უფრო გარდა ფინანსური ზარალის არის ემოციური რაღაცა. შენ წვალობ ბატკანს დი და ამ დროს გელი მოდის და ყავს რაღაც ეგ მომენტიც არის და უფრო მეტია აგრესია ხოლმე და თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ რო კლევა ჩავატარეთ, მრავალი წლის საშუალო აღმოჩნდა რომ პროცენტ ნახევარია დანაკარგი ცხრების. ანუ 1000 სულიდან წელიწადში 15 სული მიყავს მგელს. რაც არ არის იმხელა როგორადაც თვითონ წარმოაჩენენ. მაგრამ არც ცოტა არ არის ხა 15 სული ცხარი. 1000-დან 15 უზარმაზარი დანაკლისია. არა ეხა სარკაზმი როი. მაგრამ არის ძალიან მარტივად თუ რაღაც ცოტა მოინდომებენ და რაღაც მეთოდებს შემოიღებენ.
ძალიან მარტივად შეიძლება ამის კიდე დაბლა ჩამოწევა, ისე რომ უმტკივნეულო იყოს. ეხლა მაშინ გელი უნდა გააქრო საერთოდ, ხო? და ეხლა ეგრეც არ გამოვა. ეს არის ბუნება, შენ მიდიხარ, ბუნებრივ საძოვარს იყენებ, ეს არ არის შემოსაზღვრული და ხელოვნური საძოვარი და ასე თუ ისე ეს დანაკარგი გეკნება. ისევე როგორც ვენახი ისეთყვება, ხო? და ამისთვის არსებობს დაზღვევა. შეიძლება დაზღვევა დაინერგოს ცხრის შემთხვევაში, შეიძლება უკეთესი ძაღლები ყავდეს, შეიძლება უფრო ყურადღებით მიუდგეს მწემსი და ამაში ხშირად ცოდავენ ხოლმე თვითონაც. მერე გელზე წმინდა ხელს, მაგრამ ფაქტია. და ეს ესეთი მდგომარეობა ეხლა რა. კი და ვიცი რა, ორი მომენტი არის, ერთი არ მინდა რომ გამოგჩეს ის, მე მაგალითად ახლა ნუ ბუნების დამცველი და ცხოველების მოყვარული და რა თქმა უნდა ახლა ნადირობის წინააღმდეგი ვარ და ყველანაირი მკვლელობის, მაგრამ უნდა ვაღიაროთ რომ თუ ვთქვათ მგელი მოდის შენს ფერმაში და ვთქვათ ტაცებს და შენ ხედავ მას, ნუ და ესროლო ახლა მაგო ორი ვარი, ახლა შენ ტერიტორიაზე შენ მოდის და შენ ხო შენ ზარა, კი ხო, ანუ აქ ორი აზრი არ მინდა რომ ვინმე ვთქვათ მაყურებელმა ან კიდემ სმენელმა ჩათვალოს ის რომ ეს ტიპები ახლა მოვიდნენ და ლაპარაკობენ, იცი რა მგელი არ მოკლათ რაღაცა ეს, ნუ არა ეგ რა სიცულელი, ახლა ვიღაცა რომ მოდის მოძალდა ტებჭყალებში და შენი რაღაცა მიაქ, რა თქმა უნდა აქ ლაპარაკი არა. ხო, რა თქმა უნდა. ეს ერთი მხარე არის, რომელიც ძალიან, ხო, მაგრამ ამ ბევრმა არის ის, რომ მაგის უფლება აქვს და ამბობენ რომ კანონი გვიგრძალავს და ეს კიდე უფრო უსამართლობის გრძნობას უჩენს, საიდანაც მე აგრესია გამოდის. და ეხლა სულ არ მინდა რომ მისი, რა ქვია, შეთქმულების თეორიაში წავიდე, მაგრამ ერთ-ერთი სიმპტომატური მაგალითი არის ეს და სხვა ბუნებრივ რესურსებზე კიდე უფრო მწარეთ ჩანს ხოლმე, როდესაც გითხები რომ კი, მაგრამ საიდან იცი და რაღაცა როგორ არა ვიცი რომ ეს ესეა და ამას ევროპა გვაძალებს ჩვენ და ეს არის ყველაზე უფრო ესეთი. აი ევროგაერთიანებაში, ევროპაში რო გვინდა იქ არის რაღაცა დირექტივები რომლებიც ამას და აქ ძალიან დიდი როლი აქვს სხვა შორის სამთავრობო კლერკებს, რომლებიც თვითონ თავიანთ საქმეს ვერ აკეთებენ, რაღაცას დააბრახებენ და ადგილობრივი ადამიანი რო ეკითხება რომ ეს რატო? ო, იმიტომ რომ ევროგაერთიანება მესე მოგთხოვა რა და მორჩა მკვდარია უკვე ეს იდეა, ხო? და უკვე მერე შენ გჭირდება გარემოს დაცვითი ტიპი რო ხარ და NGO-შნიკი რო ხარ და რო გინდა რო ბიომრავალფეროვნება უნდა მიიღოს, მერე გჭირდება წლები რო ამოძირკო ეს თავიდან და ძალიან ძნელია მით უმეტეს, როდესაც ბჭყალებში მათი გადასახედიდან მავნე ცხოველზეა ლაპარაკი, ხო? ცხოველი რო მავნე არ არსებობს, ვიცით, მაგრამ ნუ ზარალის მომტანია, ხო? და მით უმეტეს მათი мама papa მიჩვეულია საბჭოთა დაზღვევის სისტემა, სადაც ხელს შეაწმინდავდი მგელს და პრემიალური სისტემა იყო და 100 მანეთი მაშინ დიდი ფული იყო, თუ ჩაბარებდი ტყავს 100 მანეთი იქნებოდა და ეხლა ვეღარ გაიგო ამ ხალხმა, ცოტა ცუდად გაუნდის რომ დამთავრდა საბჭოთა კავშირი, აღარავინ აღარ მოგცემ შენ $100 მგლის ტყავში, ხო? ხო, რა ქვეყანა დაანგრიეს და რაღაც ისურლელები და ამიტომ არ არის ეგრე რა, ძალიან ბევრი არის სამუშაო მაგ თვალსაზრისით და ძალიან ძიმეთ არის მდგომარეობა, მაგრამ მაინც ოპტიმიზმით, რატო ვარ, ციგან წყობილი მე არ ვიცი ახლა ვთქვათ რა მოხდება მგელთან მიმართებაში, მაგრამ ზოგადად გარემოს დაცვით ქცევაზე თუ გვაქვს ლაპარაკი, ახლა მაინც გონი იმარჯვებს სამყაროში და ჩვენ გონიერი ხალხი ვართ, თუ დავრჩით რა თქმა უნდა სულ რაღაცა ციცე ჩასად და დასათვლელები ვართ, მაგრამ ეთნიკური პოპულაცია თუ გადარჩა ან კიდე საქართველოს მოქალაქეების. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ოდესღაც იყო ძალიან სერიოზული ტრადიცია და რომლის დარღვევა არ შეიძლებოდა, როგორიც არის მაგალითად სარზე გასმა. სარზე გასმა ხო იცით რა არის რა, ადამიანის უკანალი ჩამოცმა სარზე, ხო? მე-19 საუკუნეში იყო ტრადიცია ძალიან სერიოზული და მკაცრი ტრადიცია და იმას თუ არ დაიცავი, იყავი პიდარასტი თუ ხელს არ მოჭრიდი მტერს, ხო? და ნუ ალუდა კეთელაური ვიცით. ანუ რაღაცეები იცვლება და დღეს ადამიანები აღარ აცვავენ ერთმანეთს სარს და აღარ ხდიან ცოცხლა ტყავს და აღარ აჭრიან კლავს. ეხლა ეს რა თქმა უნდა მეტაფორული მაგალითი არის, მაგრამ პროგრესი მაინც არის და ადამიანები წინ მივდივართ. დადგება ალბათ რაღაცა მომენტი ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც აღარ დაგჭირდება ამდენის ლაპარაკი, რომ გიორგი ცინცაძე მყავს მაგაცი, რომელიც სული მეორეს ხოლმე ძალიან იმათ რა ქვია მოკრა ყური სოფელში, რომელიღაცა სოფელში, კახეთის რომელიღაცა სოფელში, ესა რა ქვია, პაპაო შვილსო ელაპარაკებაო, რომ ესა რა ქვია, ნუ კლა პაპა შაშვსაო ეუნევა და რატო აღარ იქნება და ჭამე მერე დანივრული და აი ამისი თქმის ის რო არ გექნება რა ქვია, ხო, ეს რო გაცუდდება ესა, აღარ იქნება და ჭამე მერე დანივრული, ეს რო აღარ იარსებებს, ხო, აი მაშინ დადგება ალბათ კარგი მომენტი და იმედია რომ იმ დროისათვის
იქნება მგელი და უდაბნოში არ ვიქნებით რა. იმედი. ხო, მაგრამ ერთი ის რამე და დაუსტება, ეს მგელი როდის ჩამოდის ოფელში? ეგეთ შემთხვევები ხო არის კიდე რა. ეგეც რო დაუსვოთ ან წყემსები და რო გადიან და იქ რო მიდიხარ ხო, მაგრამ ვიღაცები ხობიან კონკრეტულ ისტორიებსაც ჯერა რო რაღაც ამთარში ეხა უფრო როგორ ხდება ხოლმე ჩამოდის და ეგეც რო აუხსნათ რა შემთხვევაში ხდება ან რატო ხდება, ეგეც ინფორმაცია ვიღაცას კონდეს რომ ან მზად როგორ იყოს და ან რატო არის რომ იცოდეს და მე შეიძლება სხვანაირად შეხედოს რა. კი არის ეს შემთხვევა ხო, შეიძლება მგელი ჩამოვიდეს როცა საჭმას ეძებს და ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე უფრო ან დავიწყოთ იქიდან რომ მგელს ადამიანთან და იმის ძაღლებთან ან თოფთან შეხება ძალიან არაწყობს რა, იზოლებული თუ არის მერე უწევს. ეხა თუ მგელს აქვს რაღაც იმ ხელა კურციკების რაოდენობა, საიდანაც გამოარჩევს ისეც რომელსაც დაიჭერს და იმ იმით გავაიოლოს, აღარ შემება ძაღლებს ხო და ციტოცხლის რისკში არ ჩაიგდებს საფრთხეში. ხო და არიან ისეთი მგლები, რომელსაც არ შეუძლიათ ნადირობა და უფრო ხშირად ალბათ ესეთი მგლები მიდიან სოფელში, მაგრამ ესეთებიც ხდება, შეიძლება ახალგაზრდა. მე მინახავს ახალგაზრდებს სოფელთან ძალიან ახლოს. ჩვეულებრივი ამბავია რა. უბრალოდ გონი ზედმეტად აშუქებენ ხოლმე ამას და მერე იქმნება ილუზია იმის, რომ აი ეს ხდება ძალიან ხშირად. თუ დააკვირდებით ესეა ხოლმე, რომ რაღაცა უცებ მიყვება მსგავსი ნიუსები ერთმანეთს, იმიტომ რომ რაღაცა აქვს რა, ამ ხალხი აზიარებს, იმიტომ რომ მგლები შემოვიდნენ სოფელში, ესე შემოგვესიენ ესე და ამას ხალხი ძალიან იტაცებს ხოლმე და უფრო მეტი ხმაურია ვიდრე იქ რაღაცა ტრაგედია მოხდა რეალურად. მე ერთი კვლევაც კი მახსენდება, სპეციალურად მაღაზიაში იყო, სანამ თემო დაიწყებდა ჩვენთან მუშაობას, ნათია კოპალიანი ვახსენე, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი და დიდი ხანი ნაკრესის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ნათია და ზურა იკვლევდნენ ზუსტად აი ამას და შემდეგ იოდნენ სოციოლოგიის გენეტიკური ანალიზი იყო ახალი შემოტანილი საქართველოში და მარი მურცხოლაძე ჩვენი მეგობარი რომელიც ახლა ჩვენი ასე თქვა თანამშრომელი იყო მაშინაც, ნაკრესმა ძალიან ბევრ ადგილას გაიდგა ფსოგი და თავისი ხალხი განვავრცეთ და მარი აკეთებდა გენეტიკურ ანალიზს ნათიასთან ერთად და მოკლული ასე თქვა მგლების იმას იღებდნენ რა ქვია ქსოვილებს და მერე ანალიზს აკეთებდნენ. თუ არ ვწდები, აღმოჩნდა რომ იქიდან ძალიან დიდი რაოდენობა ძაღლები იყვნენ, გაველურებული ძაღლები იყვნენ. და ნუ და იმას მერე ვეღარ ამოიღებ იმის თავდა ხო, რომ გელი არისო, ხო? და ძალიან ხშირი შემთხვევები იყო, ეხლა მე აღარ მახსოვს სტატისტიკა ამისი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ბრალდებოდა მგელს ისეთი რაღაცა, რა ძაღლის მიერ იყო გაკეთებული რა და აი წალდიდობა რო იყო 2012 წლის, იმიტომ რომ თუ 14 იყო ხო? ხო ხო ხო. იქ ხო მეორე დღეს ის მოხდა რომ ვებხმა ადამიანი დაგლიჯა და როგორც კი ეგ ამბავი გავრცელდა რომ ვებხმა ადამიანი დაგლიჯა, მახსოვს რომ ზედიზედ რამდენიმე დღე ყველა თავის უბანში წერდა ვებხვი როგორ ნახა. კი. იმიტომ რომ ეგრე ადამიანის ეგრე მუშაობს ადამიანის გონება რომ ეგ ვიღაცამ თქვა და მე ზოდეს რაღაც აკატამყავს ნანახი რომელიც შეიძლება ვებხვი იყოს თუ რაღაცა. ახლა ვეცით რა, ხა არც ერთი კარგი ამბავი ნაკრესის გარშე არსებობს და არც ერთი ცუდი ამბავი ნაკრესის გარშე არსებობს. ანუ ნიდან ვიცით ეს ისტორია, იმიტომ რომ ზურა დირექტორი იყო და ეხლაც არის ნაკრძალის და ნათია და ზურა ის ადამიანები იყვნენ, რომელსაც ეს წყალდობაში მოყვნენ. იმ ღამეს და ამერიკა ზურა შიგნით შევედით ის კატასტროფები ჩემი თვალით ნახე და ბეჟანი იყო ის ადამიანი, რომელიც გამოიძახეთ ბორჯომიდან, ჩამოვიდა და დილის 6:00-ზე დააძინა ის ჰიპოპოტამის ცნობილი ამბავი, ანუ ბეჟანის ნაკრესი და ასე ვთქვათ ჩვენი გმირი. ანუ ამ თვალსაზრისითაც ეს ნაკრესის როლი ახლა წამოუწიე წინ რა თქმა უნდა იმას ხენი ხო, მაგრამ მე 4 დღის განმავლობაში მე და ზურა დავდიოდით ხან გარდაბანში და ხან იმაში, სადაც საიდანაც რეკავდნენ რომ დაწყებული ვებხვი და ნავთარებული ავთრებით რო არიანო და მხოლოდ იმიტომ რომ არ განმეორებული ყო მსგავსი რაღაცა რო დაგვეწყნარები და ხალხი დავდიოდით ყოველ ღამე. რა თქმა უნდა არავინგენა არ არის. არავით არის რა აფთარი რა ვებხვი ახლა გარდაბანში რა უნდა ვებს, ან წარმოიდგინეთ ახლა თბილისიდან გმირთა მოედნან ვებხვი წავიდა და მოხვდა გარდაბანში. ხო, თან რო ვეუბნებოდით რომ არა შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველა ვებხვი დახოცილია, სიტყვაზე არის 5 ვებხვი, აქიდან 1 ტრაგიკული ამბავი მოხდა და 3 მკვდარია, 1 გალიაშია პირობითად ამბობ, ხო? ანუ ვერანაირად ვერ მოხდებოდა ახლა არც განდაბაში და ვერც მარნეულში რა, ანუ შანსი არ არის. Ну, არა. და მე რა მედიას ახასიათებს კიდე ესეთი რაღაც რა.
დაიწერება, რომ გელი ინგლები შემოისინა სოფელს და ქალი დაგლიჯა და ეს გელი მოკლეს. მე რა აღმოჩნდება, რომ ძაღლია, მაგრამ მაგას აღარავინ წერს, რომ ძაღლია. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგ უის, ხო. თან ნიშნულოვანზეც არავინ ლაპარაკობს, ეს თუნდაც ნამდვილად გელი რო ჩამოდის. ამის უმეტესობა შემთხვევაში თუ რაღაც სასწაულიან მოხდა, არის ეკოსისტემის ცვლილება, ხო, სადაც იყო ფლორის და ფაუნის. იმ გელს ან საჭმელი აღარა აქვს იმ ტყეში, ან გაუჩეხეს ტყე, სადაც იყო, ან არ ვიცი, ვიღაცამ ხმაური არის და იმიტომ თორეს ვებხვიც ახლა ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ბოლო ხანებში. ეგეც ნამდვილად ვებხვი იყო თუ რა იყო, მაგრამ ინდოეთში უფრო და უფრო გამოდიან რაღაც ტერიტორიებზე, იმიტომ საჭმელი აღარა აქვს. შიგნით იმ урბანიზაცია რო დაიწყო რაღაც ტერიტორიები დაკარგეს და ეხლა ვებხოს უწევთ გამოსვლა. ამაზონშიც დაახლოებით იგივე ხდება, ეს ბოლსონარო რომ მოვიდა და რაღაც ძალიან დიდი ის ხო დაიწვა ჯერ და მერე გაჩეხეს და ის იცვლება ეკოსისტემა და იქ რო არსებები იყვნენ სადღაც უნდა წავიდნენ და რავი გადადიან მერე დასახლებულ ტერიტორიას უახლოვდები ალბათ ნანალა რა რა უნდა გააკეთო შიმშილი თავს ხარ მოიკლავ თავს რო იკლავს ხო აი ერთი გველებზეც გითხარი ეგეც ვიცი რომ კიდე ძალიან ისეთი გაბუებული თემაა რომ აი ყოველ ზაფხულს ისე თბილისში გველები შემოგესმინენ ზოგს გველი გონია კიდე ის არ ვიცი გველხოკერა ხო აი ზოგს და იმასაც ეძახიან ხვლიკის სახეობა როა და თავები დაჩეჩქულს პოულობ ხოლმე როცა ეგეთი უწყინარი არაფერი არ ვიცი ანუ ეგეც რო უთხრათ რა სად არის როგორ არის და რატო არ არის ეგეთი საფრთხე როგორცაც წარმოაჩენენ ან თვითონ ან ისევ რაღაც მედიაში როა ხოლმე რა აი ნუ ძალიან კარგი მაგალითია არსებობს Facebook-ზე ჯგუფები სადაც არის რაღაც რეპტილიები საქართველოსში არის საქართველოს ველური ბუნება რაღაც ჯგუფები და სადაც შეიძლება ანუ თუ ნახავ რაღაც ქვეწარმავალს გადავალ სურათი ატვირთო და მე ეგ გეუბნებიან რა არის მანდაც კარგად ჩანს რომ ადამიანების უმრავლესობას ყველა გველი პირველ რიგში გონია გიურზა შეიძლება ძალიან არ გავდეს, მაგრამ პირველ რიგში გიურზა გონიათ და ნუ ადამიანი ალბათ ესე განწყობილი რა, რომ რაღაც რო დაინახავს, უი მე გიურზას შევხვდი და მე გიყვება როგორ შეხვდა გიურზას და რამხელა იყო და რაღაც, მაგრამ მე რო იმ ადამიანსაც უსმენ და ამ გვერდებზეც ადამიანების ქცევას ვაკვირდები, უკვე ამ პრიზმაში ვატარებ რა და რაც ცოტა სკეპტიკურად უყურებ ხოლმე და არ ვიცი იმედია სახეზე არ მეტყობა, მაგრამ თავს კი უქნევ, მაგრამ მგონია რომ ნუ კაი შეიძლება იყო გიურზა, შეიძლება არ იყო. ის მიმტკიცებს რომ გიურზა ნახა. და ხშირ შემთხვევაში ყოფილა ხოლმე ესეთ შემთხვევა რომ ადამიანი რომელმაც უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ბევრჯერ აქვს გიურზა ნანახი, იმასაც კი ეშლება ხოლმე რა. კი. რავი, ალბათ მეც მეშლება. ერთი კი, კი და ხა გველზე იცი რა. აი ხა ორი მაგალითი მინდა მოყვა, ხა კობა დარჩენშვილი ყავს, კაი მეგობარი არის ჩემი Facebook-ისა და ნუ მეუნეო რომ ლევანო აი ეს რა ქვია, აიმისთან საშინელი გველი გაჩდაო ჩვენთანო, მაგრამ რა ქვია, აღმაშენებელზე, ნუ ეს არის რა ქვია, ანკარა არის, ჩოვლებრივი ანკარა და ნუ ძალიან შეწუხებული ლები არიანო და ნუ ვეუნები რომ ნუ გადაეცი რომ ანკარა არის რაღაცა და მე კი ვიციო მაგრამ ნუ ხალხი ძალიან ნერვიულობს ხა ეს კულტურის ნაწილია იმიტომ რომ ჩვენი იუდეური კულტურის ნაწილი არის თორე ხა ინდოეთში მაგალითად გველებზე პრობლემა არ აქვს ანუ მაინც ის არის ხო ეს რა თქმა უნდა აქაც სამუშაო ძალიან ბევრი არის და პირველი რეაქცია რაც ამ ხალხს ჰქონდა რომ ხომ არიციო ლევანსო დაუკავშირდიო კობას უთხრეს რომ ხომ არიციო ვინმე სანეპით სადგური რომ მოიწეს და გაწყვიტოსო ხო რა თქმა უნდა არსებობს ალბათ რაღაც სამსახური რომელიც მივა იქ რაღაცას შეასხურებს რომელიც აბსოლუტური სისულელი არის და არ არსებობს არავითარი საბურავის დაწვა რომელიც ესეც აბსოლუტური მითოლოგია არის სისულელი აბსოლუტურად სისულელი არის ეს რა თქმა უნდა და უბრალოდ არ არსებობენ ადამიანები სამწუხაროდ ალბათ ჩვენი საქმეა მაგრამ ჩვენ ცოტა ვართ ხო ვიკობას მიწერო რომ იცი რა მითხარი სადახარ მოვალ იქნება დავიჭირო და თქვა გადამიიღე შენ ვიდეო რომ ხელში მეჭირება და ბავშვებს და ყველას უთხრა რომ ეს არ არის ის საშიშოება მაგრამ ну განათლება ზოგადად რა თქმა უნდა ну საჭირო არის ეხლა ხო არ შეიძლება რომ თქვა არა და ვერ დაადანაშაულებ ადამიანს როდესაც ну სადღაც რეალურად საშიშროება არსებობს ხამიანი გველისა და ну უცებ რაღაცა იჩითება შენ გვერდზე ეხლა ხო მაგრამ ამისათვის არსებობს მუშაობის ну ის ფორმა რომელიც ალბათ მისაღებია და სამყარო გაიარა ეს ხო რაღაც ნორმალურმა სამყარომ ხა რა ვიცი ეს მომწონს ხო მაგაზე უნდა უთხრა სახლის გველია ეგ და ხო და მეორე მითოლოგიას როდესაც ვლაპარაკობთ აი ამ ცუდი მითის გავრცელების ამბავი 90-იან წლებში ჩვენ როდესაც გლებზე ვმუშაობდით ხო მაშინ ძალიან შედარებით პატარა ვიყავი და ვმუშაობდით ერთი გარდაცვლილი არის ადამიანი უკვე აღარ მინდა მისი სახელი საგვარის დასახელება მაგრამ რაღაცაზე გაბრაზე და იასონ ბადრიძეზე ჩემ პროფესორზე და ჩემს უფროს მეგობარზე რომელმაც დაარსა ნაკრესი და საიდანაც ყველა მოვდივართ ხო გაბრაზე და მასზე მგლებზე რომ მუშაობდნენ რაღაც აი სუფთა
comunisturi sigur a fost, dar da, abralor am văzut amân, iar sunt mai multe oameni care te-au îngălbit să cartă la ochi. Ah, îți spui, nari, să. Rogur arvici, ticăt să. Rogur arvici. Ah, ra, ra, ra. Dar lii concretul i-a dat mie nici o mere imadă mie, zic că climatizarul Magram, ეს იქით იყოს ეს საქმე დღემდე მოყვება ეს ჭორი. Რო წითელი მგლები და ესა და ხო, ანუ და რომელიც არ არსებობს ბუნებაში ეგეთი რამე არ არის, მაგრამ ადამიანები მიდრეკილები არიან, რო ესე იგი ეს დაიჯერონ. Მე ნათია, ზურა, იასონი, რა ვიცი, თემო, ყველა ბეჟანი, გიორგი დარჩეს, ანუ ყველა ხო გატანჯულები ვართ 30 წლის განმავლობაში. Ვერ ვძვით ამას და სადაც არ წახვალ შენ იცი მგლებზე რომ მუშაობ ვიღაცები რომ იყვნენ რომლებაც წითელი მგელი შემოიყვანეს და ნუ ახლა უნდა ხო არ ეთქვი რომ მე ვარ ის რომელმაც შემოიყვანეს და რომ გაგხლიჩავენ შუაში რა ოღონდ არ არსებობს შანსი არ არის ამისი ამოძირკვის სანაობა თაობები არ ამოიძირკვებიან რა სანამ ჩაწერას დავიწყებდი და თქვენ მოხვიდოდით ის რაღაცა urban legendi legenda როგორ ესე თურქეთიდან კობრები გადმოიყვანეს და საქართველოში დაყარესო ეგ მე არ გამეგო მაგრამ ძალიან მაგარი ლეგენდაა რომ საქართველოში კობრები გაუშვეს თუ რა ხო კი არა კატასტროფული რაღაცები ხდება ხოლმე იცი რა ეს ესეთი ველურბუნებასთან დაკავშირებული ესეთი ლეგენდები კი ძალიან ცუდია მაგრამ უკვე ამ პანდემიურ და პოსტპანდემიურ პირობებში ცოტა ჩაიჭოჭა უკან ახლა ნელა ისევ მოდის ოღონდ ამას არ ეწირებოდა ადამიანები მაგრამ ხო გეუბნებით 17000 ექსტრა ძალიან ცუდი სიტყვა მაგრამ ექსტრა მკვდარი ყოს 17000 ადამიანი არ უნდა მოკვდარიყო საქართველოში და იმ პრინციპის და იმ ლოგიკის გამო რადგან ახლა ვლაპარაკობთ რა აი ზუსტად მაგის გამო მეტი კი არაფერია ხო იმიტომ რომ ვიღაცა გამოვიდა და თქვა რომ ზარს თუ დარეკავ ბაქტერიები დაიხოცებიან ვინც არის ქრისტიანი მართლმადიდებელი იმას პანდემია არ მოერევა ოღონდ მე თვითონ კინაღამ მოკვდა ხო გვახსოვს ეს ისტორია ოღონდ კინაღამ რომ მოკვდა მე ის აღარავის აღარ ახსოვს მაგრამ პირველი და თქვა მე ახსოვთ და ამიტომაც იყო პრინციპში როდესაც მე გადავწყვიტე რომ ეს არის რა ქვია ნუ მორჩა თქვა ჩემი ერთი ცხოვრების ეტაპი რომელიც ნაკრესი იყო მე მორჩა მეორე ეტაპი რომელიც National Geographic იყო და თავიდანვე რომ ვახსენე რომ აი ციური დეი და პირობიტი და ეს არის ჟორა ბიძია რომელსაც გიადვალი მეუნება რომ არა ზეზვა და მზია უნდა დაარქვა ის უფრო რადიკალური ხო მაგრამ უფრო რადიკალური სინიზმი არის ამაში და ხო ვეთანხმები გიას ხო ეს არის მაგონთ ზეზვა და მზია არ არის ის ადამიანები რომლებიც დაასაცინები არ არიან ის ადამიანები პირობიტი ადამიანები რომლებიც დაექვემდებარებიან ხო იმიტომ რომ 10% ყოველთვის არსებობს რომელსაც ვერ გადაარწმუნებ რომ ჩიპი არ არის იმაში რა ქვია აცრაში ხო ეს 10% ყოველთვის არის ინფოს გვერდზე იდგება და ეს სამწუხაროდ უნდა დაივიწყო მაგრამ სამაგიეროდ არსებობს რაღაცა დიდი რაოდენობა პროცენტისა რომელიც ფიქრობს რომ შეიძლება არსებობდეს ჩიპი მაგრამ მასთან თუ იმუშავე გონიერი ადამიანია და ცოტა ხანში შეიძლება ვთქვათ სხვანაირად დაიწყოს ფიქრი და აღარ მოჭრის მკლავს და ამისთვის არ არის საჭირო რომ იყო ალუდე ქეთელაური და შენ შეეწირო ხო 21 საუკუნეა რა და ამ კუთხიდან ცოტა ოპტიმისტურად თორ განწყობილი ძალიან კაი ერთი ადამიანებზე კიდე ერთი კითხვა მაქვს რომ ერთი ეგეთის გამიგია რომ როცა მოგზაურობს ქვეყანაში ძალიან ბევრ რაღაცას იგებს ინამდვილეში თავის შენ ქვეყანაზეო და აი რაღაც ამდენ ცოცხალ ორგანიზმზე დაკვირვებით ადამიანებზე რას ვიგებთ ან რა გაიგეთ თქვენ პირადად ორივეს გეკითხებით იმიტომ რომ რაღაცა ფაქტია რომ საერთო მოდელია მაგრამ უფრო მეტი თუ გაიგეთ ჩვენ ვეთავზე ანუ რაღაც გონიერ ადამიანზე როცა აკვირდებით ვიგივე მაინუს თუ გეუს თუ აა კულტურებზე რა გაკლაპარაკი არამედ ჰომო საპიენსზე ადამიანზე გთხოვთ ა, მარტო. ყოველ დღე. არა, რა. გახსენდება რა? ამახსენდება, ხო, არაფერი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრი რაღაცა არის გავსი. მე მაგალითად მოგზაურობების ხო სხვადასხვა კულტურების შედეგად ჩემთვის ხა ძალიან ესეთი ისევ როგორც ყველასთვის ხო, მაგრამ შეიძლება ჩემთვის ზედმეტად სენსიტიური არის ეს ბონდინგს, როდესაც ამბობ, თქვათ, მეგობრობის ფიზიოლოგია.
ara culturali natili, aramet ai ise rogor tsxovelebshi, ise rogor adamianebshi, kho tsarmoisheba chven shoris ragatsa bondingi ara, rotsats maratsa megobroba kviat, makatsoba dakaloba araknishloba, gavaertianot pirobitat megobrobashi, kho. Teli tsxovreba gavizarde im kulturashi, rotsats fikrobdi ro, tvkat es megobroba aris, nu primati qualaprisa da chvenneri megobroba, tvkat aravin aritsis. Aghmochta ro kulturuli kutkhit, aghmochta ro arsobes sva kulturebi da თუნდაც განვითარებული კულტურები, რომელსაც არანაკლები მეგობრობა აქვს, გააჩნი ამას როგორ წარმოადგენენ და რამდენად გაპიარებული ერთი ჩემ მეგობრის, რა თქმა უნდა, ეს არ იყოს ციყვი იგივე ვირთხა, просто კაი პიარი აქვს რა, იმას რა ქვია, ციყვსო, თორე აბსოლუტურად ვირთხას გავს და რო დააკვირდე რეალურად ვირთხა. ანუ პიარის ამბავი უფრო არის, მაგრამ ეს კულტურულ ნაწილს რო თავი დავანებოთ, ხო? ადამიანზე რა ცოტა კი არ შემეცვალა აზრი, მაგრამ რაღაც სხვა წარმოდგენები რაც შემექნა არის ის, რომ ველურ ბუნებაში და თუნდაც ჩვენ ახლო სახეობებში, ხო, ყველაფერი არის ძალიან ავთენტური და მორალგაცლილი, რომელიც არც უდი გაგებით არ ვამბობ რა. Tumca, ratkomanda, megobrobats arsebos, qualaperi arsebos, ertmanetis gadna, praktikulat qualaperi, rats chven gvakhasiatebs, matats akhasiatebs. Sokhon tes araris kulturis mier sheftuli ragatsnairat. Ai konceptsia umaduroba, rats magalitat chven gvak, kho, ik eseti rame ar arsebos. Miukhedavat imisa, ro ai fiziologii revolutsiur donaze, es qualaperi aris marto adamianis es ari, rakvia. Kho, konstruktsia sheileba as ikos. Ki, ki, ki. Anu, ai pasukhi kitvaze ra aris itsi, ro chemtvis ro ragatsebis aghmochena khdeba, romelis ik ar aris, rats kultur урасари და მასახასიათებელი და not always good როგორც იტყვენ რა არც თუ ყოველთვის კარგი კულტურის მიერ მოტანილი რაღაცები თუმცა ძალიან ბევრი რაც გამოგარჩევს ეგ არის ხო აი ამეების აღმოჩენები უფრო არის ჩემთვის საინტერესო და ეს similarities რასაც ეძახიან რაც მსგავსებები ხო ხა მგილს და ადამიანს შორის რაც საუკეთესო თვისება შენ შეიძლება ჩამოთვალო ადამიანში ისეთი ავთენტური ძალიან კარგი ხო ყველაფერი შეიძლება გადაიტანო მგილზე მეგობრობა დედობა მამობა მკლები ფანტასტიკური მამები არიან სხვათა შორის ოჯახის სტრუქტურა ერთმანეთის გატანა დახმარება თუ ზაღლებშიდას კი ნანახი გვაქვს ხო როდესაც ვთქვათ 2-3 ზაღლი ვთქვათ ერთმანეთს რო იცავს და მესამე მომხდოს ანუ ყველაფერი ესენი არსებობს მაგრამ აი რაღაცები და ერთი მომენტი რომელზედაც სულ ყოველთვის აღმომიჩენია ხოლმე მაგალითად ჩემ პერსონალ და მე ყოველთვის პერსონალური მაგალითებიდან გამოდიოდი ხო იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობები და რაღაცა თქვა შეიძლება ცოტა უფრო ზედმეტად გადაყოლაც კი ადამიანებზე რა და არ შემხედრია არასოდეს ადამიანი რომელსაც ჩემ გარშემო რომელსაც ჩემს მიერ მიწოდებულ ბენეფიტზე უარი ეთქვას. არ არსებობს ეგეთი, რაც მე ძალიან מחარებს. ოღონდ აღარ გავაგრძელებ და მას მეორე მხარეც აქვს რა. და რაღაცები რაც ცხოვთა სამყაროში არ ხდება. ის ან ავთენტურად უარს ამბობს შენს მიერ მიწოდებულ ბჭყალებში იმაზე რა ქვია ქართული ხალხური მისი არ იყოს ბალახზე. ხო, არ ხდება ეგეთი რაღაცები. კულტურა მოიტანა რაღაცები, როცა შენ ბენეფიტებს შეერინგს აკეთებ, ხო? და შენ ემოციასელი უკან. და ეს ემოცია არ არის, ეს მარტო ადამიანებს ახასიათებს ესეთი რაღაცები. ამიტომ ძალიან ფილოსოფიაში რო არ გავიჭრედა, რომ დავაკონკრეტო, ხო? ვერაფერს ვერ ნახავ ცხოვრთა სამყაროში ჩემი აზრით, ისეც რაც ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ ჩვენთან ნახავ ისეთებს, რაც იქ არ არის და ეს not necessarily რო იყვენ good რა ეს ახანდახან უმრავლეს შემთხვევაში არის თუმცა ომები იქაც არის შიმპანზეებშიდაც არის ერთმანეთს გადაჯეგვაც არის გენოციდებიც არის ყველაფერი არის ყველაფერი არის მაგრამ აი კულტურის რაღაცა ნატიფი რაღაცეები რომელიც შენთვის საწყენია იქ საწყენი არ არის არ ხდება უბრალოდ ესეთი რაღაცები რა ხო მაგრამ ეგეთი რაც სამართლიანობა ხო არსებობს ეგეთი ადამიანური მაგრამ აი მე როგორც ვიცი და რაღაც დაკურობები მიწარმოებია მაიმუნებზია მაგალითად რომ ძალიან ახშფოთებიან უსამართლობის გამო ეგ სამართლიანობის აღქმა თუ უსამართლობის გამო ახშფოთება სხვა რაღაცა მაგალითად მე არ ვიცი იცი ეგ ძალიან საინტერესო რამე არის არ ვიცი რამდენად შეიძლება მაგას სამართლიანობის გამო ახშფოთება და არ ხო და მათი ხო მათი გაგება სამართლიანობის რა არის ეხლა იმ მე იქიდანაც
შორსაო რომ აი და მაინც ცხოველებს არ გააჩნიათ კულტურა. აქვთ კულტურა, ანუ კულტურის რაღაცა გარკვეული ჩანასახი, იმიტომ რომ თუნდაც ეხა პარადოქსულ რაღაცას გეტყვით და შეიძლება არ დამიჯეროთ, მაგრამ ეგ ეგრია და ეს ჩემი აღმოჩენილი არ არის, ამას ჯერ კიდე იასონ ბადრიძეს მთელი არა მარტო მისი არამედ სოფლიო თეორიას ამას ამტკიცებს. მაგალ განვითარებულ სოციალურ ცხოველებში, მაგალითად როგორიც არის მგელი, ხო, მტაცებლობის ინსტინქტი არ არსებობს. Ანუ მტაცებლობის ინსტინქტი როგორც ასეთი არ არის. მას ჭირდება დასწავლა. მგელი რო იბადება, მას აქვს მხოლოდ დადებითი რეაქცია სისხლზე, მაგრამ მან თუ არ ისწავლა ნადირობა და თუ მას არ ასწავლეს გაშუალებული დასწავლით მისმა მშობლებმა და ჯგუფში, თუ არ სოციალური იმის ნაწილი თუ არ იყო და გაშუალებული დასწავლით თუ არ მივიდა, ის ვერ ინადირებს, ვერ ასოდეს და იქნება პრობლემატური ადამიანისთვის ყოველთვის და ასე შემდეგ. ძალიან პარადოქსული რაღაცა, მამაგრამ ეს ნამდვილად ასეა. ეხა რის თქმა მინდა იცით, რომ ამ გაგებით რაღაცა ტრადიციები არსებობს თაობათა შორის, მათ შორის ისეთ ინტელექტუალურ ცხოველში როგორიც არის მგელი და ამას შეიძლება რაღაცა დონეზე კულტურის ჩანასახიც კი დაარქვა. ცხადი ეს არ ნიშნავს, რომ ხამ მგელი დაждდება და იმას რა ქვია როდენის იმას გამოაქანდაკავებს, ხო, ან კიდე ვთქვათ ხელოვნურ ინტელექტს შექმნის, მაგრამ რაღაცა შენახცახები არის და ამას თავისი ევოლუცია ჰქონდა და მივედმერე ცესკლამდე და მერე მივედით იქ სადაც მივედით, ხო? ანუ ამბავი მაინც მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენთან რაც ჩვენი განცდა სამართლიანობისა რაც არის, მაინც არის ისეთი მკაცრად კულტურის მიერ დეტერმინირებული რამ, რომელიც გაშუალებული დასწავლით მოგვეცემა და მე უკვე არ ამგონია, რომ ცხოველთა სამყაროში ისეთივე აღქმა იყოს სამართლიანობისა, როგორც მაგალითად ადამიანებში, ხო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხა რომის სამართალი იქნება თუ დემოკრატია იმისი საბერძნეთისა თუ მანამდე ეგვიპტეში რა ხდებოდა კიდე გაცმარიცის, მაინც ძალიან ავთენტურად ადამიანის არის და გამიკვირდება. მიხედავთ იმის რომ არ ვიცი, ახლა ყველაფერი კი არ ვიცი მართლა, ხო? ასე კი მგონია რომ ყველაფერი ვიცი, მაგრამ რეალურად ხო არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. არ წამიკითხავს, ამიტომ შეიძლება რაღაცა სერიოზული იყოს, ახლა რასაც შენ ამბობ, ხო? მაგრამ არ გამიგია და ძალიან გამიკვირდებოდა, რომ თუნდაც შიმპანზეებში ხდებოდეს ის, რაც არის. შეიძლება ეს რაღაც ურბანული კი არა, ნუ ესეთი ლეგენდარული ამბავია, შეიძლება არასწორი ინტერპრეტაცია რაღაცა ძალიან საინტერესო კვლევისა. ეგეც არის, ხო? ხანდახან შეგხვდება ხოლმე იმისთან რაღაცეები, ესე რომ ჩაიძიები, ჩაიბიები და მე აღმოჩნდება სულ სხვა რაღაც არის, მაგრამ ძალიან სიდკლევა არის რა. აი წინა კითხვაზე როგორი პასუხო რა, აი ცხოველებთან თუ შემჩნევია ისეთი რაღაცა, რითიც მეტი გამიგია ადამიანებზე, ეს არის ხოლმე ფოტოს გადაღებისას მაქვს ხოლმე ესეთი მომენტი რა. დაუშვათ თუ საფარში ვზივარ, ან საფარის გარში, მაგრამ ესე მოყუჩებულში და ვთქვათ ფრინველებს ან ამე გელს ველოდები, ყოველთვის არის დაზვერვა. ორბირო ვიღოთ, შორიდან გზვერავენ რა და ნუ რა თქმა უნდა არგენდობა, იმიტომ რომ უკვე აღიქვა ადამიანად და იცის რა საფრთხე ხარ. ამ დროს მინახავს რომ ახლა ტურად შეიძლება იყოს, ხო? საფრთხე ორბისთვის და ლეშზე, როცა ორბები შედან ტურას დაინახავენ, პრობლემა არ აქვს, სანამ იმ ადგილამდე არ მივა, როცა ტურა შეუძლია მიწუდეს და რამე დაუზიანოს, ხო? მაგრამ ადამიანზე იციან შორიდანაც საშიშია. და არა, როგორც კი გამოჩდები, მაშინვე ეს გამოცდილება აქვს და აი მან მე უფლება ხოლმე ის რა კრინჯვას რო ეცემიან, რომ აი რატო ვიღაცა სირცხვილის გრძნობა ხო? მე რატო ბრალდება იმისი? რა, აი მე მინდა რომ ხანახან ზოგი ცხოველი ისეთი ამფრინველი რომ იგინდა რომ ჩაბუჯნა მოეთერო და ორობს აკოს ეს დაიჭირო და ის გამო, როცა ესე არგენდობიან შენ იცავს ეს ფერს და ამალ. ალბათ ცხოველების თავიანთ თავზე მაგას ფიქრობ, რომ ვიღაც გლის გამომერა და ვაშა. ვიღაცა გარეული ძაღლი, რომელმაც დაკმინა ვიღაცა პატიოსანი ბებია და ეხა გლები არევასება და მე რაშუაში ვარ, ხო? ეს ბებოს ფორმაში რომ ხო, ყოველთვის ამ ხშირად წერხომე რა ფოტოსთან ერთად, აი ორბებზე მაქ ეგრო, როცა საფარის გარეშე თუ ვზივარ და ვზივარ ისე რომ აი ადამიანად არ აღიქვებები რა, აი მოკუზული წინ კამერა და რაღაცა გროვა ტანსაცმის, ხო? და შემდეგ ეს კამუფლაჟი გაქხოლმე ამ დროს, არა. ნუ ზოგჯერ მაქვს. და ესე რომ ზიხარ სადღაც გამოიფრენს ისე რომ არ აქედან ხე, აქედან ხე, შუაშია ფანჯარა რა და გამოიფრენს თავისთვის ძალიან ახლოს და უცებ დაგინახავს, მაგრამ ვერ მიხვდა. ვერ მიხვდა რა რა ხარ. და ამ დროს გონია რომ აუ გამაზე კადრი რა, გაიფრინა და მორჩა.
და ამ დროს მობრუნდება, რომ შეგამოწმოს ეს საშიშია, ამ ადგილს მოვერიდო თუ არა, იმიტომ რომ მითუმეტეს თუ საბინადროსთან ხარ ახლოს, იმას უნდა გაიგოს შენ ის რა არის და შენ თქვიტყრია რაღაცა თუ იმ ადგილს უნდა მოვერიდოს და აუცილებლად ერთ წრეს გააკეთეს, მოვა და გაკვირდება, რომ იდენტიფიცირება გააკეთოს და აი ამ დროს არის მაგაზე ხო ძალიან სიმპტომური რაღაცა თქვი და ზურაგური ელიზეს გასაუბრება მახსენდება ორბთან ერთხელ წევართ იმაში ლაგოდეხში ესე და ველოდებით და ეს ორბი მოფრინავს გადაგვიფრინა მაშინ ისეთი კარგი აპარატურა არ ქონდა და დაარტყა წრე და წამოვიდა უნდ ქვემოთ იმიტომ რომ თქვა კარგად ვერ გაარკვია რა არის რა და რომ მოდი ახლა ჩვენ ბინოკლებიდან უყურებთ და ეს რომ მოფრინავს და თავი გადმოწიეს ანუ თავთან კარგად დაგხედა და ზურავზე ლეში შენ ხარ უპასო ხარ იმან ის დაფიქრეთ ხო ლეში და ხო და ლეში შენ ხარ ხო და ძალიან ჩუმი ლეში შენ თვითონ ხარ ისე რა კიდე ნდობაზე ეგეთ დაკურება მაქვს ხოლმე რაღაც ქალაქებში ევროპაში არის ნდობაზე რაღაც აი რა ვიცი ციყვები ისინი ადამიანებთან ისე მოდიან და სადღაც ფაქტია რომ სადღაც კლავენ კიდე და ეგ რაღაც რამდენ თაობაში არის თუ როგორ ხდება რომ რაღაც ადგილებში ეგრეთი ახკმა მაქვს რომ რაღაც ბევრი თაობა თუ არ ერჩის მერე ესენი ხდება რომ ადამიანი არ არის საშიში ბევრი თაობა რომელი ადამიანის თუ ციყვის ადამიანის ხო და რაღაც ერთ თაობაში შეიძლება იყოს ეგ თუ ძალიან ბევრი ჭირდება რომ ისე გვენდნენ რა იმიტომ რომ ალბათ აკუპროლევანის პასუხი ნახევარ თაობაში ადამიანის შეიძლება ხო იცი რა მან როგორი მომენტი ახლა ციყვა თუ არის ლაპარაკი ხო ციყვი ძალიან სწრაფად ვირთხას აქვს უბრალოდ კაი პიარი აქვს მაგრამ ვირთხაა რა იმიტომ რომ ვირთხასავით მრავლდება და ძალიან სწრაფად ბიზაშვილები არიან და სწრაფად მრავლდება შესაბამისად შენ თუ ეს თეორიული მოდელია ეგა შენ თუ აი მოახერხე ისე უცებრო ვაკის პარკში აგრძელი და ყველა შეუშვი ანგელოზი და ნუ არავინ არ ერჩის და ვაკის პარკში სხვა შეიძლება ძალიან მეური ციყვია ოღონდ ყველა გარბის განსხვავებით თიერგარდენიდან სადაც ზიხარ იმაში ბერლინში და ხელსგაშლი და 100 ციყვი რაღაცას გიშვება ხო და შენ წარმოიდგინე ხოლმე იდეალური სიტუაცია, როდესაც ანგელოზად იქცა მთელი თბილისის მოსახლეობა და ყველა იმას შვებს. მართალია, мама და დედა ციყვი მაინც ხოლმე ბოლომდე სკეპტიკური დარჩება, მაგრამ იმათი შვილიშვილი უკვე ფეხებს და რომელიც სწრაფად ხდება, ნუ 2 წელიწადში. 2 წელიწადში ეს პრობლემა აღარ იქნება. და ეს მე რაი ზუსტად გაშვალებულ დასწავლაზე რო გვაკლაპარაკი, ხო? ვიღაცა ხედავს ა ციყვებში ხა ის არ არის როგორც მგლებში ხო ხა ესეთი ნატიფის სული არ აქვს ციყვებს მაგრამ ხო არა ინტელექტი აქვს ვაჩერეს მაგრამ ნუ ისეთი არა როგორც მგლებს ხადია რა მაგრამ მაინც ანუ მგლებში თუ ვთქვათ мама და დედა მიზანმიმართულად ასწავლის თავის იმას რა ქვია ლექს რაღაცებს ახლა ციხში ხა მაინდამაინც ეს დასწავლება ერთხნ მაგრამ დასწავლა ხდება სხვანაირად რო უყურებს მისი მეზობელი რომელიც მოვიდა და გაბედა და ჩემ ხელიდან აიღო მიუხედავად იმისა რომ ის მესამე თაობა არის და მე მეორე ვარ მე ფრთხილად მოვალ, ერთხელ ავიღებ, ორჯერ ავიღებ და მესამეჯერ უკვე თამამად მოვალ და მე სხვები ხედავენ ამას და ანუ იდიოტები არ არიან რა და ეს მარტივად აღმოსაფხრელი ამბავია. ძალიან მალე ციყვებზე თუ არის ლაპარაკი, ფრინველებზე კიდე უფრო სტრაფად ხდება და საერთოდ პატარა ცხოველებზე, ანუ urban wildlife-ს რასაც ეძახიან, რაც უამრავი ყავს თან, ჩვენთან და ერთი სხვა შეეს პროექტი მაქვს, რომელიც არ მინდა ახლა თქვა, იმიტომ რომ რა გასაფრებულები. კი. არა შენ იცინე და რაღაცები რაც წამომწდა მე სულ წინ დამხვდა რა და ჩემი ის არის რა ქვია სიზარმაცის ბრალი არის რა თქმა უნდა მაგრამ მაინც მაგრამ ეს რაღაცა პროექტები არსებობს რომელიც აი urban wildlife-ს რაც ეხება ძალიან საინტერესო არის და ძალიან კარგია და მე 2 წლის მერე შედეგები რომ მექნება მე მოვალ თქვენს აყვავებულ პოდკასტში და უკვე იმებით გეზოთ დაგელაპარაკებით აი ფრინველებმაც შეიძლება ძუძუმ წოვრებმაც იციან ისიც, რომ სადღაც შეიძლება იციან, რომ უსაფრთხოა ადამიანი, მაგალითად ესპანეთში, სადაც ლეში ჭამიებს, რესტორნებს უწყობენ, ამ ხელოვნურად აჭმევენ საჭმელს, რომ ეგ ბიზნესიც არის, იმიტომ რომ ბევრი ტურისტი მიდის იქ ამების გადასაღებად და ეს ორბები უკვე ისე არიან, რომ მანქანა რომ მიდის ლეშით, ხო, მანქანაზევე ჯდებიან, არაცილებს. არელოდები ხო. ხო და ის ორბი შეიძლება მიგრაციისას, იქ რო საჭმელი აღარ იყოს და წავიდეს, სხვაგან სხვანაირად მოიქცეს რა, იმიტომ რომ იმ ხო ან ისევე მოიქცეს და თავი დაიღუპოს მაგით. Ну, ამას ბუნებრივი გადარჩევა ქვია. ეხა აი შალკარპატები, ხო? ყველგან თელსოფლიოში, სადაც არიან გავრცელებულები, ცხოვრობენ მაღალ ხეებზე. არწივის ხეობაში ცხოვრობენ კლდეზე, ესპანეთშიც კლდეზე. Ну,
იგივე რო მოუწიოს და აქედან წავიდეს. იბერიო კავკასიურები არიან, ბრატ, ეგრე არ არის საქმე რა. ხო, რაღაც თან შავი ყარყატია. მაგრამ შუტი მახსოვს, რომ რაღაც საქართველოს ვიცილებდა ეგ ერთ რაღაც ნახე, არ ვიცი რამდენად ის. ხო, რაღაც ეს საქართველოსი არ მიფრინავდა, როცა ეს ყველაზე მოკლე ის იყო, რომ ეთქობა, აი, სუესუე. ხო, რა და სხვა რო ესენი. რაღაც დისნეის კარტონი მახსენდება, რაღაც ის რომ მიფრინავს, რომ ეს როიან და ეს იხვები რომ ჩამოვარდება მეორე და მთელი სეზონი რო კურნალობენ, ხო? ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ძალიან კაი საუბრისთვის, იმედია თავი არ შეგაწყინეთ. პირიქით, პირიქით და შეიძლება მეც კონტრპასუხი გითხრათ ერთი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, ასე ვთქვათ, ინტერვიუების, პოდკასტების რაღაცა და არა მარტო აქ, არამედ უცხოეთშიდაც კი. ხო, მართლა გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ ძალიან მესიამოვნა თქვენთან ყოფნა და მე საქართველოში მაგალითად არ შემხვედრია ასეთი კარგი ინტერვიუერები, იმიტომ რომ ერთი მხრივ ალბათ ეს ეხა მე როგორც დამკვირვებელი ისე გეუბნებით, როგორც ადამიანი, რომელიც უყურებს პოდკასტებს ან კიდე ინტერვიუებს, ხო? და ასე მგონია, რომ თქვენი პოდკასტი ძალიან პოპულარული იქნება, რატო იცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ აქტიური თანამოსაუბრეები იყავით ჩვენი, ერთი პარადოქსული რაღაცა პარადოქსი მიყვარს. ეს პარადოქსული რაღაცას გეტყვით, რომელიც შეიძლება ბევრმა ვერ გაიგოს. თქვენ არ ჩანხართ. ანუ თქვენი სტუმარი არის ცენტრში. ხო? ოღონდ ეს არის მთელი ხელოვნება და ვითომ ეხა ვიღაცას გონია რომ მე და თემო და მე უფრო ალბათ დიდი ბოდიში უფრო მეტად ჩავდით, მაგრამ რეალურად თქვენ უფრო მეტად ჩანხართ, იმიტომ რომ აქ ჩანს აი მთელი ამ პოდკასტის კულტურა, გაიგებით რა. როდესაც ძალიან ჭკვიან კითხვებს სვავ, ასლი ადამიანს ლაპარაკს, მიუხედავად იმისა, რომ 2 საათია და შეიძლება დაიღალოს და შეიძლება ვიღაცამ კათიშოს კიდევაც, მაგრამ შორტები არსებობს 21 საუკუნეში, მაგრამ მე ასე მგონია და იშვიათად შევწარო რა ადამიანებში და მათ პროდუქტებში, რომ მე მგონი თქვენ ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, თქვენს პოდკასტს ძალიან კარგი მომავალი აქვს, თუ რა თქმა უნდა, ფინანსურად მხარდაჭერილი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმეში. სილის სამბავი დღეს პირველად გავიგე. შეიძლება ჩემი ბრალია, შეიძლება თქვენი ბრალია. არა, ჩემი ბრალია. კი, ჩემი ბრალია აქვს. მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ეგ არის ადამიანის პოპულარულ ენაზე მეცნიერების გაგება და პირველი ნაბიჯების გადადგმა თვალებს გახელინებს, იმიტომ რომ ცხოველები ის wildlife ცხოველები კი არა, ძაღლთა კატა ვერ გაურჩევია ადამიანს სახლში და ქუჩაში, როგორ უნდა მოიქცეს. მაგიდან დაწყებული ვაქცინა იქნება თუ რანიშობა ყველაფერი დედამიწაზე რომ ბრტყელი არ არის. თუ საკუთარი თავი ვერ შეიმეცნე ამ სამყაროში და რაღაც საკუთარი თავი მცირედით მაინც ვერ იპოვე, ძალიან რთული არის მერე სხვა რაღაცა მოთხოვ იმ ადამიანს. შენს უდიდესი წარმატებები ფოტოგრაფიაში, საოჯახო ბიზნესში და ყველაფერში და ჩვენ ეგეთი პირობა გვაქვს ხოლმე, რომ ის სტუმრები ყოველთვის თხოვთ, რომ მეორეჯერ მოსვლის შეთანხმები დაგვემშვიდობდნენ, რომ როდესმე დადგება ეგ დღე, რომ თქვენ ყლა უნდა იყოთ ჩვენი სტუმრები. ცალცალკე ან ერთად. მე მგონი თქვენდა ცალცალკე ალბათ ერთად, იმიტომ რომ ეს ორგანიზაციაში ვიქნებით და ძალიან სიმპტომატური რაღაცა თქვი, იმიტომ რომ ალექსი არის ჩემი მეგობარი, რომელიც მარკეტინგის სპეციალისტი იყო და აქ არის ახლა არის თუ არა არ ვიცი და იმან მირჩია, რომ რაღაცა იმ სლოგანებს და რაღაცებს დაანებე თავიო და შენ რა სიმპტომატური სიტყვა თქვი, ხო? აუცილებლად იყოსო seed. Popular science, პოპულარული უნდა იყოს რა და ხო, popular science, people და ეს უცებ ჩამჭა და მე და ბაჭი ვალიშვილი ჩემი მეგობარი რომელიც მისთანაც ერთად ვაკეთებთ ახლა ამებს, აი სულ ამაზე ვართ ჩაციკლული და ესეც ახლა ამ ციკლის ნაწილი გახდება და რომ popular science რა, იმიტომ რომ სხვანაირად ციური დეიდას და ჟორა ბიძიას ვერ გადმოვიყვან ჩვენთან, ხო? ეგრე მუშაობს დღეს, ძალიან მცირე დრო გაქვს და მცირე დროში უნდა გააგებინო რაღაც და იმ მცირე დროში პოპულარული ენა რა ირჩიე? პარადიგმა არის გარკვეული. დერიდას აღარავინ წაიკითხავს სამწუხაროდ ესე. უნდა მიიყვანო სადღაც ერთ წელში რომ წააკითხო. რატო გამახსენდა დერიდას ის მაგას. მადლობა, მადლობა. რასაც აკეთებ, რასაც გამიკეთებიათ, ჩვენ მაქსიმალურ პოპულარიზაციას გაგიწევთ, იმიტომ რომ ერთმანეთის გლებს თუ გაქვს ერთმანეთს მართლა ადამიანებით, მე მგონი უნდა ჩავერთოთ ისე მაგ ადამიანურ ქცევაში. მადლობა სტუმრობისთვის, თქვენ ჩვენ საქმეში. რა მიყვარს მომეც ჰარტოკების და იმების მე რო არის ხო? აისურებით გავთ. მოკლედ მადლობა. გამოგვიყურებთ. ცალ-ცალკე და უკვე ერთად როგორც აღმოჩნდა და უკვე შეთანხმებული თქვართ ამ საერთო საქმეში და ძალიან დიდ წარმატებას უსურვებს ისაც, იმიტომ რომ ყველა საერთო წარმატება იქნება. კარგად ხალხო, მადლობა ყურებისთვის, შემდეგ პოდკასტამდე. აბაჰეთ. აბაჰეთ.